გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი დილა. მშვიდობის რვაივნისის საქმიანი დილის ეთერს ვიწყებ BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად ტელევიზორზე. ველოდეთ და არაო პარასკევის ნაცვლად საქართველოს ფინანსთა სამინისტროსგან კორექტირებული წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტი პარლამენტში დღეს უნდა შევიდეს. ბიუჯეტის პროექტის მოლოდინში მყოფ დეპუტატებს მთავრობა ეუბნება, რომ ისინი რეგლამენტს არ არღვევენ და არსად დაუგვიანიათ. მთავრობის მიერ გადასახადის გადამხდელების მხრიდან ახლად გაფორმებული იპოთეკური სესხების სუბსიდირებასთან დაკავშირებული დადგენილება ჯერ ძალაში არ არის და საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელის ინფორმაციით კომერციული ბანკების მიერ იპოთეკების სუბსიდირების პროგრამის ფარგლებში მომხმარებელზე სესხების გაცემის პროცესი დადგენილების დამტკიცების შემდეგ დაიწყება. ამასობაში TBC-მ ბოლო 3 თვეში 560 მილიონის ბიზნეს სესხები გასცა. ამის შესახებ ვახტანგ ბუცხრიკინძე Forbes კვირას ეთერში ისაუბრა და მისი ინფორმაციით TBC ბანკი მოქალაქეებისათვის სესხებზე 3 თვიანი შეღავათების შეთავაზებასაც აგრძელებს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორის ინფორმაციით საერთაშორისო ფრენებისათვის საქართველოს ცა მიმდინარე წლის 1 ივლისიდან იხსნება, მაგრამ პრემიერმა თქვა, რომ ქართველები ვერ საწავლენო. გიორგი გახარია სამშობლოში დასვენების სწავლებას დაგვპირდა. და მაინც თუ ვინმეს ფეხი წაუწდა და სადმე წასვლა გადაწყვიტა, საქმიანი დილას ეთერში გაგაცნობთ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დადგენილ მოთხოვნებს და რეკომენდაციებს, რომელიც რეგულარული საჰაერო მიმოსვლის აღდგენის შემდგომ იმოქმედებს. რა წესები უნდა დაიცვან მგზავრებმა? ყველა დეტალში გიორგი მოლოდინაშვილი სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორთან ლევან კარანაძესთან ერთად გაგვარკვევს. მოგვიანებით უკვე მარიამ ადამია გვაჩვენებს, როგორ მუშაობს და იმუშავებს ჯორჯიას ოპერაციის ცენტრში თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტები სწორედ ახალი წესების შესაბამისად. ამასობაში საქართველოში ჩამოსულ სტუმრებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ქუთაისის მიმართულებით ეგრეთ წოდებული შატლ ავტობუსები უნდა მოემსახუროს. ჯერ კიდევ გაზაფხული და ნასამოქმედებელი და კორონავირუსის გამო გაჩერებული პროექტის აღსრულების ამბავზე პრემიერმა იმერეთის რეგიონში ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან გამართული შეხვედრის შემდეგ ისაუბრა. მოკლედ, საჰაერო რადიუსთან შოთა რუსთაველის აეროპორტში ჩამოსულ სტუმრებს ქუთაისელების მასპინძლობა აუცილებლად დასჭირდებათ. ავიაციის მუშაობის განახლებული წესების თანახმად 3 საათზე ნაკლები ხანგრძლივობის ფრენისას გზავრთა კვება იქნება აკრძალული. მაგდონალდსიც მზად არის, რომ ქუთაისში, ისე ყველა ფილიალში მთელი საქართველოს მასშტაბით უკვე დღეიდან რესტორნებმა უმასპინძლონ სტუმრებს ახალი რეგულაციებით და უსაფრთხოების წესებით იხსნება მაგდონალდსის რესტორნები. საერთაშორისო ფონდ კურაციოს ფარმაცევტული საშუალებების ფასწარმოქმნის მექანიზმები მოსახლეობაში მედიკამენტებზე უკეთესი ხელმისაწვდომობის დიალოგის შედეგების შეჯამების თანახმად 2017 წელს საქართველოს მოსახლეობა მედიკამენტების შესაძენად საკუთარი ჯიბიდან 983 მილიონი ლარი დახარჯა. რატომ არის სწავლები იაფი თურქეთში ვიდრე ჩვენთან? რა გზები არსებობს საქართველოში მედიკამენტების ფასების შესამცირებლად და რა რეგულაციით შეიძლება ხარისხის და ფასის ერთდროულად გაკონტროლება? ამაზე მამუკა ბრეგვაძესთან PSP-ის ოპერაციების დირექტორთან ვისაუბრებთ. საქმიანი დილას ეთერში დღეს ერთ ძალიან საინტერესო კონცეფციის კომპანიაზე მოგიყვებით. ჩემპიონების სახლის დამფუძნებლები ცნობილი ქართველი სპორტსმენები არიან. პარალამპი პარტელიანი და ავთანდილ ჭრიკიშვილი. პროექტის შესახებ კი საოპერაციო სისტემაზე ოთარ ხაჭაპურიძე ჩემპიონების სახლის მარკეტინგის სამსახურის უფროსი გვეტყვის უფრო მეტს. მშვიდობისა, ნორშაბათის საქმიანი დილა იწყება და მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად პირდაპირ ძალიან ბევრ საინტერესო თემას სიახლეს და რა თქმა უნდა სტუმრების მასპინძლობასაც. დილა მშვიდობის ყველას, 8 ივნისია. იქოგება მორიგი საქმიანი კვირა, ყველას ბარაქას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ღიმილს გისურვებთ.
იგოგება საკმაოდ რთულ ვითარებაში, რთული ვითარება არის ჩვენს გარშემო სამეზობლოში. მოხარული ვარ, რომ ამ თემაზე უკვე საუბრობს ყველა, რადგან ყურადღება მისაქცევი ყველა დეტალი. იდეაში სამეზობლოში ჩემთა სამწუხაროდ არც ჩანს კლების ტენდენცია, მეტიც სამწუხაროდ და განსაკუთრებით ბოლო 2-3 დღეა საკმაოდ დიდი მატება არის ინფიცირებულთა ყველაზე შედარებით სტატისტიკით წარმოდგენილ აზერბაიჯანში 7 ივნისის მონაცემებით 7240-მდე დადასტურებული შემთხვევა, საიდანაც 4000 არის გამოჯანმრთელებული, მაგრამ 84 არის გარდაცვლილი. აქ ყველაზე დიდი პრობლემა არის ის ნამატი, რაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ერთბაშად დაფიქსირდა აზერბაიჯანში. არ ჩამცხრალა ვითარება სომხეთში, სადაც პრემიერ-მინისტრის ცნობით განიხილავდნენ შესაძლებლობას მსგავსად აზერბაიჯანისა დაებრუნებინათ საკარანტინო ზომები. თუმცა პაშინიანმა და მისმა კაბინეტმა ჩათვალეს, რომ ეს კონტრპროდუქტიული ნაბიჯი იქნებოდა იმ ფონზე, რომ არც მალავს სამწყობოები არათუ ვერ იტევს დაინფიცირებულებს, არამედ ვერც ემსახურებიან სრულად ინფიცირებულებს და ამის გამო ერთ-ერთი პრესკონფერენციისას აღიარეს კიდეც, რომ 2 პაციენტი სწორედ რეანიმაციაში ადგილის არ მქონების გამო გარდაიცვალა. იგი თვლის, რომ საჭიროა უფრო ანტიკოვიდ მოძრაობა და საზოგადოების გაერთიანება COVID-ის წინააღმდეგ ბრძოლაში და ეს იქნება უკეთესი გამოსავალი. დადასტურებული შემთხვევების მიხედვით 13130 არის დაინფიცირებული, გამოჯანმრთელებული ჯერჯერობით მხოლოდ მე-3-დია 4014. სომხეთში გარდაცვლილთა რაოდენობა უკვე 200 ადამიანია. რუსეთის ფედერაცია 467,673 დადასტურებული შემთხვევა, აქედან 226711 ადამიანია გამოჯანმრთელებული და 6000 უახლოვდება გარდაცვლილთა რაოდენობა. რაც შეეხება თურქეთს, ახალი კორონავირუსით დაინფიცირებულთა შემთხვევები აღრიცხულია 170,000-მდე, საიდანაც ინფიცირებულთა უმეტესობა უკვე 135,000 გამოჯანმრთელდა და თურქეთში აფიქსირებენ 5000 ადამიანის გარდაცვალებას, ამასთან თურქეთში უკვე თითქმის 1 თვეა შედარებით კლებადი არის შემთხვევების რაოდენობა და ტენდენცია ჩვენ მაქსიმალური სიფრთხილე გვართებს იმ ვითარებიდან გამომდინარე რეალურად რაც ხდება სამეზობლოში მეყოვას ჯანმრთელობას უსურვებ. რაც შეეხება საქართველოს, დღეიდან საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით არც მეტი და ნაკლები კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების კიდევ ერთი ნაწილი იხსნება და საქმის კურსში უნდა ბრძანდებოდეთ, რასთან გვაქვს საქმე. მაგრამ ასევე სავალდებულო რჩება რამდენიმე შესასრულებელი მოთხოვნები და არ უნდა აგვერიოს. დღეიდან შესაძლებელი იქნება მიკროავტობუსებით და ავტობუსების მგზავრთა საქალაქთაშორისო გადაყვანა. ანუ ეკონომიკური საქმიანობა ასევე დასაშვები ხდება რესტორნებში, ბარებსა და კაფეების დახურულ სივრცეებში, ანუ იხსნება დახურული სივრცეები. და ასევე დასაშვები ხდება სავალუტო უკაცრავად დასაშვები ხდება სასტუმროების მუშაობას, თუ ისინი დააკმაყოფილებენ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს, თუმცა იმერეთში მყოფ პრემიერ-მინისტრს არც ადგილობრივმა ნიავმა უშველა და ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან მოკითხვის შემდეგ არაერთ მნიშვნელოვნად დაადასტურა, რომ დედაქალაქში შემოწმებული თითქმის 8 ათეული სასტუმროდან მხოლოდ 15-მა დააკმაყოფილა მოთხოვნებიო, მაგრამ იმერლებმა არ ინერვიულოთ, ეს თბილისში ხდებაო. ორშაბათს დილიდან ალბათ ყველაზე მაგარი სამთავრობო საკომუნიკაციო გუნდი მორიგ სტატისტიკას უწყალობებს გადასახადის გადამხდელებს, რომელთაც აუცილებლად გაგაცნოთ, ღმერთმა დაგვიფაროს. იმ პერსონაჟებს დავემსგავსებთ ნებისმიერი მიმართულებით, რომლებიც იგნორს უკეთებენ ბიზნეს მედიას. მაგაზე არ იდარდოს არავინ, ინფორმაცია არ მოგვაკლდება. დღეიდან ამუშავდება ვალუტის გადამსვლელებიც, თუმცა გუშინ წინ საღამოდან შრომობდნენ იდეაში, მე რაც შემომჩნია და ლარის კურსით საკმაოდ საინტერესო იმედის მომცემ კურსს აფიქსირებენ, დილა უთენია თავის წითელ თუ სხვაფერის ტაბლოიდებზე. ასევე მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ამბავი, რაც მინდა იცოდეთ, რომ ქალაქთა შორის გადაადგილების სურველებმა უნდა გაითვალისწინონ, რომ კვლავ აკრძალულია რკინიგზის და საჰაერო ტრანსპორტის მგზავრთა გადაყვანა. ანუ ქალაქებს შორის რკინიგზა კვლავ არ მუშაობს და ეხლა აეროპორტებზე მუდმივად გაწყვით ინფორმაციას, რომლის გაზიარებისთვის ყოველთვის ღიაა ტავჯორჯიას გუნდი და დღეს მარიამ ადამიანს ექნება 11-ის ნახევრისკენ კიდევ ერთი ჩართვა. აი, რაც შეეხება რკინიგზას, მცირედი გადახვევა, ვიდრე შეზღუდვების მოხსნებზე გავაგრძელებთ თემას, უკვე ტაქსებით და საზოგადოებრივი
ტრანსპორტით, მანამდე რკინიგზაზე. დღეს 2020 წლის პირველი კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები უკვე გვაქვს. დოკუმენტის მიხედვით იანვარ-მარტის განმავლობაში კომპანიის კონსოლიდირებული შემოსავლები მართალია 23.7%-ით იყო გაზრდილი და 122 მილიონი ლარი შეადგინა, თუმცა ამაზე მეტად გაიზარდა თავად რკინიგზის ხარჯები. რის გამოც კომპანიამ წლის პირველი კვარტალი 173 მილიონ 500.000 ლარი ზარალით დაასრულა. რკინიგზის ფინანსური ანგარიშის მიხედვით ხარჯების ზრდის მთავარი წყარო არის კურსთაშორისი სხვაობიდან მიღებული ზარალი. პერიოდის განმავლობაში კომპანიამ კურსთაშორისი სხვაობიდან გამომდინარე თითქმის 199 მილიონი ლარი ზარალი მიიღო. ეს არის სხვაობა დოლარს, ევროს, ლარს, შეიძლება რუბლსაც, არ ვიცი, კონკრეტულად სხვადასხვა ოპერატორები და კონტრაქტორები ყავს რკინიგზას და ლარს შორის. შესაბამისად, ეს თანხა საოპერაციო მოგებამ ვეღარ დააბალანსა და ფინანსურ შედეგებში აისახა 170 მილიონიანი ზარალი. კურსთაშორის სხვაობაში მიღებული ზარალი თავის დროზე საკმაოდ მაღალი ჰქონდა საქართველოს რკინიგზას და ამაზე ღიად საუბრობდა მათი მენეჯმენტი. და ალბათ ამისთვის შესაბამისად მთავრობას და შესაბამის სამინისტროს ყურადღება დიდად არ მიუქცევია. სუპერკოორდინაციაზე რომ აქვს პრეტენზია. სამაგიეროდ საქართველოს მთავრობა აგრძელებს ალბათ მუხჩაუხრელ სპექტაკლს და დაკაპიცებულ შრომას საკუთარი გუნდის წევრების კეთილდღეობისთვის და ლამის ყველა სახელმწიფო აქტივი თუ საწარმო გუნდის წევრებს ოღონდ არ მოაკლდეს კაპუსტა სოციალურ საწარმოდ გადააქციო. ისე სულ მალე სახელმწიფოც ალბათ სოციალური გახდება და ესეც რაღაცა გარკვეული ხნით და ცოტა ხნით იქნება რა თქმა უნდა. კარგი, გავაგრძელოთ სხვა თემები. შეზღუდვების მოხსნასთან და შენარჩუნებულ რეგულაციებთან დაკავშირებით აკრძალულია ტაქსით 3 პირის მეტი გადაყვანა, მათ შორის ერთ-ერთი მძღოლია. მგზავრები ამ შემთხვევაში კვლავ უკანა სავარძელზე უნდა ისხდნენ და ყველას პირბადე უნდა ეკეთეს. საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა მხოლოდ პირბადით არის დასაშვები და ასევე დღეს 8 ივნის კვლავაც სკოლებსა და უნივერსიტეტებში საგანმანათლებლო პროცესი გრძელდება დისტანციურად. თუმცა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს პრაქტიკული სამუშაოების ჩატარება შეუძლიათ ოღონდ შესაბამისი უსაფრთხოების წესების დაცვით. ტრენინგები, კონფერენციები, სემინარები კვლავ ტარდება დისტანციურად და კვლავ აკრძალულია ყველა ტიპის სპორტული ღონისძიება. რაც შეეხება ალბათ მთავარს, ამ დრომდე აკრძალულია და დაუშვებელია 10 პირზე მეტი შეკრება. მათ შორის ქორწილების და ქელეხების გადახდა. დახურულ სივრცეში ყველა პირი ვალდებულია ატაროს პირბადე, აკრძალულია სპორტულ-კულტურული ღონისძიებები, მათი ჩატარება და სპორტული გამაჯანსაღებელი აქტივობები, აზარტული და მომგებიანი თამაშების მომსახურების მიწოდება დასაშვებია მხოლოდ ელექტრონული ფორმით. რასაც არ აკლებენ და ამბობენ არც შემოსავლიანობასაც უჩივიანო, რა ინფორმაციაც მაქვს მე. მოკლედ ინტერნეტი კვლავაც რჩება მთავარი საკომუნიკაციო არხი, საქმიანი შეხვედრები იქნება თუ სხვა ნებისმიერი ფორმით, მაგალითად მედიის საქმიანობაც ამ დროს ინტერნეტის ხარისხზე პირდაპირ არის დამოკიდებული და ჩვენ შესაბამისად იმ კომპანიების კეთილსინდისიერებაზე ვართ დამოკიდებული, რომელთაც მომსახურებასაც ვირჩევთ. თქვენ წარმოიდგინეთ და ინტერნეტის ხარისხზე ჩივილებს ყველაზე ხშირად სწორედ თავადვე ინტერნეტში ნახავთ, ჩვენც ცოტა უფრო მეტის გარკვევა დავიწყეთ, ცადეთ და გამოვითხოვეთ კომპანიებისგან ინფორმაცია, ამ შემთხვევაში სიუქნეთისგან, რომ გაგვეგო რა ზომებს მიმართა ქვეყნის ერთ-ერთმა უსხულესმა სატელეკომუნიკაციო კომპანიამ, რომ გაზრდილ მოხმარებას ხარისხიანი მიწოდებით განკვლავებოდა. კომპანია პასუხობს, რომ დღევანდელი მოთხოვნის პირობებში 30%-ით არის გაზრდილი ფიქსირებული ინტერნეტის მოხმარება სიუქნეთისა. საუბარია, რომ სიჩქარე 120 გიგაბიტი ავიდა 160 წამში და 215%-ით გაიზარდა მობილური ინტერნეტის მოხმარება. თუ იყო საუბარი 4.8 მილიონ გიგაბაიტამდე, 15 მილიონ გიგაბაიტამდე არის გაზრდილი და ამავე დროს მობილური ქსელის განვითარებისთვის კომპანიამ ჩაატარა გარდაქმნები, ეს რასაც სიუქნეთი ჩვენ ინფორმაციას გვაწვდის და ჯეოსელის შეძენის შემდეგ კომპანიამ პრიორიტეტად სწორედ მობილური ინტერნეტის გაუმჯობესება დაასახელა და შედეგისთვის ინვესტიციებიც გაიღო. მარეგულირებლის ანგარიშის მიხედვით, რასაც ჩვენ გადავხედეთ, მაგალითად შიდა ქართლში დაახლოებით 700 კილომეტრიან რადიუსში ჩატარებული ტესტ დრაივის მიხედვით სიუქნეთის მაჩვენებლები საუკეთესოა როგორც ქსელში წარმატებით განხორციელებული ზარების, ისე ინტერნეტის ხარისხის მიხედვით და აი ამავე ანგარიში გამოქვეყნდა კახეთის და იმერეთის ტესტირების შედეგებით, სადაც როგორც უკვე კომპანიაში ამბობენ, შედეგებით თავად მოწონების მიზეზი ნამდვილად აქვს. ჩვენ
დავუთმეთ ამ თემას სიუჟეტი და მოდი ახლა ერთად ნახოთ იგი, რომელიც ნინი ლონგურაშვილმა მოამზადა. პანდემიამ ადამიანების ცხოვრების წესი შეცვალა. ვერავინ იფიქრებდა, მაგრამ სახლში დარჩენა დღეს ერთ-ერთი მთავარი საშუალებაა COVID-19-თან საბრძოლველად. სახლში დარჩენამ კი თავის მხრივ სხვა გამოწვევების წინაშეც დაგვაყენა საზოგადოება. გადავერთეთ ონლაინ, დისტანციურ სამუშაო გრაფიკზე, განათლებასაც ვიღებთ ონლაინ. მოკლედ, საქართველოშიც ისევე როგორც მსოფლიოს სხვა ქვეყნებში ინტერნეტი ერთადერთი საკომუნიკაციო საშუალება გახდა. სილქნეტი კი ამ ვითარების საუკეთესო გამოსავალი და განუყოფელი ქსელია. მუშაობა 24 საათიან რეჟიმში და მომსახურების შეუფერხებელი მიწოდება. ასეთია დღეს სილქნეტის მთავარი ამოცანა. მობილური ინტერნეტი კომპანიისათვის პრიორიტეტად მხოლოდ პანდემიის დადგომის დროს არ დასახულა. სილქნეტმა მთელი ქვეყნის მასშტაბით მობილური ქსელის გაძლიერება დიდი ხნით ადრე დაიწყო. ჯეოსელის შეძენისთანავე სილქნეტმა ქსელის გაძლიერება დაისახა მიზნად და ქვეყნის დაფარვა ყველაზე სწრაფი ინტერნეტით გადაწყვიტა. ამ მიზნისათვის კი კომპანიამ ათობით მილიონი დოლარის ინვესტირება და მასშტაბური სამუშაოები გაწია. დღეისათვის მთელი საქართველოს დასახლებული ტერიტორიის 96%-ს მიეწოდება ყველაზე სწრაფი 4.5G მობილური ინტერნეტი, ასევე უწყვეტი ქსელით დაფარულია შემაერთებელი მაგისტრალი აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს შორის. თბილისში კი გასულ წელს სილქნეტმა საქართველოში და რეგიონში პირველმა დანერგა 4.9G ტექნოლოგია, ეგრეთ წოდებული გიგაბიტ LTE, რომელიც ყველაზე სწრაფ 4.5G ინტერნეტზეც კი 7ჯერ უფრო ჩქარია. ამ ტექნოლოგიით დღეისათვის თბილისის უბნების უმეტესობაა დაფარული. ბოლო კვლევების მიხედვით მთელი თბილისის მასშტაბით სილქნეტის აბონენტების მიერ მოხმარებული მობილური ინტერნეტის 20%-ზე მეტის სწორედ 4.9G ინტერნეტზე მოდის. ჩატარებული მასშტაბური სამუშაოები აღმოჩნდა ის წინაპირობა, რითაც სილქნეტმა უზრუნველყო ქსელში დღეისათვის ინტერნეტზე არსებული დატვირთვის შეუფერხებელი უზრუნველყოფა. დღევანდელი ვითარების გათვალისწინებით, როცა ადამიანები ინტერნეტით ურთიერთობენ, მუშაობენ, სწავლობენ და ადამიანური ემოციების გაზიარებასაც სუსტად ინტერნეტით აღნიშნავენ, ასეთ პირობებში სილქნეტს გაზრდილი სტატისტიკა აქვს ინტერნეტის მოხმარებასთან დაკავშირებით. ფიქსირებული ინტერნეტის მოხმარება 30%-ით გაიზარდა, მობილური ინტერნეტის კი 215%-ით. ასეთ დატვირთულ რეჟიმში შეუფერხებელი მიწოდება კი 2 წლიანი განუწყვეტელი მუშაობის შედეგია. დღეს სილქნეტის მობილური ქსელი სრულად აკმაყოფილებს არსებულ მოთხოვნილებას კომუნიკაციაზე. ასეთია სილქნეტის მობილური ქსელი დღეს. კომპანია უპრეცედენტო მოთხოვნისა და გაზრდილი დატვირთვის პირობებში ქსელის შეუფერხებელ მუშაობას განაგრძობს. ვირუსის გავრცელების ადრეულ ეტაპიდანვე კომპანია მომხმარებელს თავის მომსახურებას ონლაინ რეჟიმში სთავაზობდა, თუმცა ამ ეტაპზე უკვე გახსნილი არის სილქნეტის ოფისები, სადაც მომხმარებელს ყველა პრევენციული ნორმის დაცვით ემსახურებიან. 2019 წლის მონაცემებით ფიქსირებულ ინტერნეტ ბაზარზე აბონენტთა რაოდენობა კვლავ დინამიურად მზარდია. 2019 წელს ფიქსირებული ინტერნეტის პენეტრაციამ თქმის 91% შეადგინა და აბონენტების რაოდენობა 73,000-ით გაიზარდა. მარეგულირებელი კომუნიკაციების 2013 წელს ინტერნეტთან წვდომა მხოლოდ 42%-ს ჰქონდაო, დღეს ეს რიცხვი გაორმაგებულია. 2019 წელს საქართველოში ფიქსირებულ ინტერნეტთან წვდომა 896,000 ოჯახს ჰქონდა, 2020 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით ეს მაჩვენებელი 914,000-მდე გაიზარდა და 82% შეადგინა. მათივე ცნობით, ტელეკომუნიკაციის საერთაშორისო კავშირის, ანუ საუბარია ITU-ზე, ბოლო ანგარიშის მიხედვით, საქართველოს ფიქსირებული ინტერნეტის პენეტრაციის საერთო წილით ევროპის მოწინავე ქვეყნების რიგებში ამერიკას ამავე პარამეტრით უსწრებს. და ამავე დროს სულ ახლახანს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომუნიკაციების ბაზრის განვითარების, მობილური კომუნიკაციების ბაზრის განვითარების მიზნით გადაწყვეტილებაც მიიღო და ევროპის ქვეყნების მსგავსად 2021 წლის მხოლოდ თებერვლიდან საქართველოში ვირტუალური ოპერატორები შეძლებენ ოპერირებას. კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილებით მნიშვნელოვანი ძალაუფლების მქონე ოპერატორებს დაეკისრა ვალდებულება საკუთარ ინფრასტრუქტურაზე მობილური ვირტუალური ქსელის ოპერატორებსაც მისცენ დაშვება. თავის მხრივ MVNO არის მობილური მომსახურების მიწოდებელი ისეთი ოპერატორი, რომელსაც შეუძლია საკუთარი ქსელის გარეშე შესთავაზოს აბონენტოს მომსახურება. ამასთან ვირტუალურ ოპერატორებს აქვთ მეტი შესაძლებლობა საკუთარი რესურსების სრულად მიმართონ ინოვაციური პროდუქტების შესაქმნელად და მრავალფეროვანი სერვისები მიაწოდონ საზოგადოებას. ვირტუალური ოპერატორების დაშვების რეგულაცია წლებია მოქმედებს ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში და ის ქვეყნები, სადაც MVNO არსებობს, გაცილებით ეფექტური და მრავალფეროვანი ჩემო ბატონო მომსახურებაც.
ინტერნეტი ხარისხიანიც არ მოგვიშალოს მომეთმა და ახალ პროექტებს, საინტერესო სტუმრებს და თემებს და ანალიტიკას BMG არასდროს მოგაკლებთ. გქონთ რამდენიმე ძალიან ახალ საინტერესო ფორმატს, ნამდვილად არ დაველოდებით რაიმე ტიპის პაუზას ზაფხულშიც. სტუმრებითაც საკმაოდ დახუნძლულია მიმდინარე კვირა. მინდა გითხრათ ქალების ნარატივის მაყურებლებისთვისაც, ხო და მოდი გადავხედოთ ანოს ვის უმასპინძლებს იმისის მეორე კვირაში კვანცალავიცა. ქალების ნარატივის მორიგი კვირა იწყება. საგრანტო მიმართულებებით, ტურიზმზე ორიენტირით, ფერმერების სამუშაო პროცესით არსებულ რეალობაში, ქვეყნის ეკონომიკისთვის მნიშვნელოვან პროექტებს კლასიკით, დახვეწილი ჟღერადობით ვაერთიანებთ. ასევე იურისპრუდენცია და საჭირო რჩევები, დროული ჩართულობა სამართლებრივი საკითხების მართვისთვის, შრომითი ხელშეკრულებები. შესაძლოა ზოგ შემთხვევებში დამსაქმებელს ჰქონდეს კიდევაც საფუძველი დამშვიდობებისა დასაქმებულთან. თანამედროვე ტენდენციები აგრარულ დარგში და სტრატეგიული სვლა ინვესტიციების განხორციელებისთვის. ჩვენ კიდე ხორცის გადამამუშავებელ საწარმოს გეკმავთ, რომელიც მოახდენს ძეხვეულის წარმოებას და დამნიშნულად ჩვენი ადგილობრივი ბაზის გამოყენება გვინდა, რაც არის ქათმის ხორცი, იმისთვის რომ შევქმნათ ეს საბოლოო პროდუქტი. სასარგებლო პროექტები ქალებისთვის და ბიზნესის ხელშეწყობისთვის ქუთაისის მერის მოადგილისგან. ჩვენ დავაფინანსეთ 7 ბიზნეს იდეა, წელს ამ პროგრამის მოცულობა გავაორმაგეთ. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ გაძლებით უფრო მეტი ოჯახის დახმარებას შევძლებთ, მაქსიმალური თანხა იქნება დაახლოებით 5,000 ლარი გააჩნია წინადადებას. მიმდინარე პროექტები კონსერვატორიაში და სულიერი საზრდო ნარატივით. ძალიან მძიმე მდგომარეობაა, ხალხს პურის ფული არ აქვს და ყველაფერზე საფიქრალია და როგორი იქნება ბიუჯეტი კულტურის სამინისტროსი, რამდენს გამოყოფენ, რა შესაძლებლობები იქნება ამისათვის, ეს ყველაფერი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მომავლის ფერმერის დამფუძნებელი შედეგებზე, გამოწვევებზე და განვლილ საინტერესო პროფესიულ გამოცდილებაზე საუბრობს. თუ არ დავითვალეთ რა მიწა გვაქვს, რა სად გვაქვს ჩავარდნები და თუ არ დავითვალეთ რამდენი ცხოველი ყავს, რაც არ უნდა ამ მიმართულებით რეფორმები ვაშენოთ, ვერაფერს საბოლოო ჯამში ვერ გავზომავთ, ხო? ამიტომ დასაცვლელია ეს ყველაფერი. რუსუდან გიგაშვილი, ნინო თვალთვაძე, მანანა დოიჯეშვილი, ანა სამსონია და ქეთევან ვაშეკიძე ნარატივით. 8-დან 12 ივნისის ჩათვლით. ვიდრე BMG ამ კვირის დღის წესრიგს სრულად შეგივსებთ, მოდი გადავხედოთ რა ხდებოდა ბიზნესში, ეკონომიკაში. შევაჯამოთ ერთგვარად გასული კვირა და ჩვენი გუნდის წევრები დარწმუნებული ვარ მოახერხებენ და დაგვიანონსებენ მიმდინარე სამუშაო კვირის ამბებსაც. ვნახოთ ვინ მოემართება ზოვრეთის პირველი ნომრისკენ. წესით უკვე მარიამ ადამია და ნინო ონგურაშვილი უნდა იყვნენ. დილა მშვიდობის მათ. დილა მშვიდობისა, ანა გიორგი, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს უკვე ჩემი კუთვნილი ადგილიდან დავიბრუნე ესე რომ ვთქვა დისლოკაციის ადგილი, ხო და მე შევაჯამებ დღეს გასულ კვირას უკვე მარიამ ადამიანთან ერთად, თუმცა იქამდე სანამ მას მივუახლოვდები, ვიტყვი რომ დღეიდან, ანუ 8 ივნისიდან ჩვენ უკვე ვიცით რომ კიდევ იხსნება ის ნაწილი შეზღუდვები, რაც მაგალითად 1 ივნისს უკვე გაიხსნა, ხო? ეს არის, ესე იგი დღეიდან იხსნება შიდა კაფეების და ბარების სივრცე, ასევე შესაძლებელი ხდება მიკროავტობუსებით და ავტობუსებით საქალაქთაშორისო გადაადგილებაც. რაღაცა ცოტა მალე მოვედი მე მარიამთან. უკნიდან მიჯდება მარიამი, არა დაიბნა, წინიდან ჯდება, რატო ჯდებოდა უკნიდან? მარიამ, რატო ჯდებოდი უკნიდან? დაგავიწყდე, მიჩვეული ხარ ხო? კი, მიჩვეული ვარ, რომ უკანდა დავჯდე და მიცემ დავიძინე. და მე მაყურებელს ვთქვი, აქედან მოვიდა, არა, იქიდან მოვიდა. კარგი, მოკლედ, მე მაყურებელს ვთქვი, რომ დღეიდან ნაწილი შეზღუდვები იხსნება. ეს არის ხო დახურული სივრცეები და საქალაქთაშორისო გადაადგილება და ასევე სასტუმროები, რომლებიც დააკმაყოფილებენ ცხადია ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს. მოდი ტურიზმზე საუბრით გავაგრძელოთ. გასულ კვირას გიორგი გახარია, ჩვენი პრემიერ-მინისტრი, ქუთაისში ტურიზმის სფეროს წარმოადგენლებს შეხვდა და მათი საუბრეს ავიაციაზე, საჰაერო მიმოსვლის აღდგენაზე, პირველი ქვეყანა იქნება აქვე და ვაანუში ისრაელი, სადაც საქართველოსთან ფრენები განახდება და ასევე ტურიზმის სექტორის აღდგენა გაჯანსაღებაზე და პრემიერმა მოგვიწოდა და გვასწავლა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს ქვეყანაშიც დავხარჯოთ ფული, მისი თქმით. ანუ ევროპაში აღარ წავიდეთ და შიდა ტურიზმს
მოვერგოთ და პოპულარიზაცია გავაკეთოთ მისი თქმით ქართველების უმეტესობა რატომ ხაც ყოველთვის საფულში ირჩევდა საზღვარგარეთ მოგზაურობას და ახლა მოვიდეთ რომ ფული ჩვენს ქვეყანაში დავხარჯოთ. კარგი, მე მაშინ აქვე მაყურებელს ვეთქვი რომ საქმე BMG და საქმიანი დილა მუშაობს უკვე ამ თემაზე და მივაწვდით მოგეთ მაყურებელს ინფორმაციას თუ რატო ირჩევენ ქართველები ევროპის ქვეყნებს საზღვარგარეთ დასვენების. კარგი, მაშინ რადგან აი ამ თემას შევეხეთ, ისიც ვთქვათ რომ რომელი ქვეყნებიდან ხო რომელი ქვეყნებიდან ჩამოდიან ხო პირველი ტურისტები ეს არის მოდი როალ შემეშალოს მაინც აქ ესე რომ ვთქვათ ეგრეთ წოდებული შპარგალკა ეს არის ისრაელი ბალტიის პირეთის ქვეყნები ეს არის ავსტრია საბერძნეთი ჩეხეთი და უნგრეთი აი სწორედ ეს ქვეყნები არის საიდანაც ორმხრივი შეთანხმება მოხდა და ველოდებით მათ ამ ქვეყნებიდან პირველ ტურისტებს და იცი როგორ მოგვიწევს ამას მიხვდა სხვა ქვეყნებიც ხო ვიცი რომ რაღაცა შეზღუდვები გვაქვს ერთი ის ვიცი რომ 2 საათი მაინც თუ მგზავრობთ ცაში არა მოდი ხა ზუსტად გეტყვი რა ხდება მოგეთ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით გარკვეული რეგულაციები და მოთხოვნები გამოქვეყნდა რომლებიც უნდა დავიცვათ და პირველ რიგში ამიერიდან ტერმინალში დაიშვება მხოლოდ მგზავრი და მომსახურე პერსონალი გამონაკლისი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების და ბავშვების გამცილებლები ასევე მხოლოდ და მხოლოდ ის ადამიანები დაიშვება ვისაც აქვს პირბადე აუცილებელია შენობაში შესვლისას თერმოსკრინინგის გავლა, დისტანცია აუცილებლად და რა თქმა უნდა ჰიგიენური ნორმები. რაც შეეხება შერაც აღნიშნე 3 საათიანი ფრენის დროს ფრენაზე ნაკლებ გადაადგილების დროს იკრძალება ბორტზე საკვები. ანუ ესე რომ ვთქვათ, მოდი მაყურებელს უფრო მარტივად პირობით ჩვენ თუ მივფრინავთ თურქეთში, ვეღარ ვიკვებებით ფიფრინავთ. კი ბატონო, კი. თუ მივდივართ სადმე შორეულ დისტანციაზე, სადაც აღდგება ფრენა. ნუ ცხადია ხა ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ მივფრინავთ 16 საათი უნდა ვიფრინო. კი, მაშინ შეგვეძლება კვება ბორტზე და უნდა გავითვალისწინოთ ყველა მის რომ თუნდაც ამერიკაში, თუნდაც თურქეთში სადაც არ უნდა წავიდეთ, აუცილებლად ვიფრენთ პირბადით. მოდი რადგან მაშინ ცვლილებებზე ვსაუბრობთ, აქვე მაყურებელს უთხრათ რომ ცვლილებები შევიდა ასევე რაშუაშია მაგალითად ცასთან და ფრენასთან, მაგრამ ცვლილებები შევიდა პროგრამაში აწარმოეს საქართველოში შეიცვალა ესე რომ ვთქვათ საკრედიტო საგარანტიო სქემა და მისი მასშტაბი და მაგალითისთვის რომ ვთქვათ ეს არის პროგრამის ბიუჯეტი თუ იყო მაგალითად 20-დან გაიზარდა 300 მილიონ ლარამდე. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ცვლილება, ცხადია სხვა ცვლილებებიც არის შესული და ამისთვის არსებობს სწორედ BMG, ხო? იმისთვის წაიკითხოთ ჩემო კითხვა წურასია. აეროპორტზე და ფრენებზე ვსაუბრობდი და გამომჩერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი რომელიც გასულ კვირაში მოხდა ეს არის ქუთაისის აეროპორტი და მისი სარეაბილიტაციო სამუშაოები და ამიერიდან როდესაც დასრულდება ეს მშენებლობა საათში 1200 მგზავრის გატარებას შეძლებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი. ინფლაციაზე გადავიდეთ, მაგრამ მოდი ინფლაციაზე სანამ გადახვალ და მაყურებელს ეტყვით ცხადი ამ მნიშვნელოვან საკითხსაც, ისიც ვთქვათ ორი სიტყვით რომ ეს კვირა იყო სწორედ გასული კვირა, უბრალოდ ლარის გამყარების კვირა, ხო? და ჩვენ გეტყვით 5 საათზე როგორ იქნება ეროვნული ლარის კურსი. კი ბატონო, და მაისში საქართველოში წლიურმა ინფლაციამ 6.9% შეადგინა, ამაზე ინფორმაცია და სტატისტიკა გამოქვეყნა საქმეთმა რა თქმა უნდა და მისივე თქმით, ყველაზე მაღალი ტემპით 14.7%-ის ფასების სურსეთზე და უალკოჰოლო სასმელებზე გაიზარდა, ასევე მომატებულია სხვა პროდუქტებზე, მათ შორის არის ხილი, ყურძენი, ყველი, რძე, კვერცხი, თევზეული, შაქარი, პირველადი მოხმარების პროდუქტებზე, ჩამონათვალშია ხორცი, ბოსტნეული, ბაღჩეული და ასე შემდეგ. თუმცა, ასევე ფიქსირდება ფასების შემცირება და მაგალითად ტრანსპორტის სექტორში, რაც საბარაუდოდ კი არა 100-ია საწოვის ფასების კლებამ განაპირობა. კი ბატონო, მოდი ჩვენ მე მგონი ძალიან გაგვეწელა ესე რომ ვთქვათ შემაჯამებელი რუბრიკა, თუმცა ორი სიტყვით ვიტყვი და დაგანებებთ თავს ინფლაციაზე რადგან ინფლაციაზე გამახსენდა კობა გვენეტაძე, ცხადია გასული კვირას ეროვნული ბანკის პრეზიდენტს მოусმინეს პარლამენტში, ასევე ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა შეხვდა ოპოზიციას და რომან კაკულიასთან ჰქონდა დახურული შეხვედრა და ასევე მთავრობამ წარადგინა ანგარიში ეს ეხება
COVID-19-ის პირობებში აი ამ სახსრებს და საკარანტინო ზონებისთვის დახარჯული სახელმწიფო ბიუჯეტი შეადგენს 32.5 მილიონ ლარს. ესეთ ერთ-ერთი ამ ანგარიშის ერთ-ერთი მთავარი ამონარიდია და დანარჩენი როგორც უკვე ვთქვი BMG-ზე შეგიძლიათ წაიკითხოთ. ჩვენ ამით მე მგონი შევაჯამეთ. რამდენიმე საათში შემოგიერთდებით მე კიდევ ერთხელ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან განახლებულ სტატისტიკებზე, ინფორმაციებზე და რეგულაციებზე და მოთხოვნებზე როგორც საქართველოში, ასევე და მსოფლიოში. ბევრი რა თქმა უნდა საინტერესო თემა უკვე საქმიანი დილაში გააგრძელებენ გიორგი და ანა. წერილია საქართველოს სახელზე და სახელითაც ამჯერად ოღონდ სასიხარულო საერთაშორისო სამოგზაურო პლატფორმა Continental Traveler საქართველოში ტურიზმის გახსნის და სპეციალური უსაფრთხო ზონების შექმნის შესახებ წერს და იქვე აღნიშნავს, რომ საქართველო ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა, რომელიც უცხოელ ვიზიტორებს უმასპინძლებს. ცა რამდენიმე კვირაში გაიხსნება, თუმცა მთავრობაში ამბობენ, რომ უსაფრთხოების შენარჩუნებისათვის ყველაფერი მკაცრად გაკონტროლებული უნდა იყოს. უსაფრთხო პროტოკოლების მართვით მწვანე დერეფნების სია შესაძლოა უახლოეს პერიოდში ისრაელი, საბერძნეთი, ჩეხეთი, ავსტრია და ბალტიის პირეთის ქვეყნები დაემატონ. ამასობაში საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორის ინფორმაციით, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი მალე საათში 1200 მგზავრის გატარება შეძლებს. ადგილზე სარემონტო სამუშაოებია დაწყებული. საქართველოს რკინიგზამ გასული კვირის მიწურულს 2020 წლის პირველი კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც იანვარ-მარტის განმავლობაში ჯგუფის კონსოლიდირებული შემოსავლები მართალია 23.7%-ით იყო გაზრდილი და 122 მილიონ ლარს შეადგენდა, თუმცა ამაზე ბევრად მეტად გაიზარდა რკინიგზის ხარჯები, რის გამოც კომპანიამ წლის პირველ კვარტალში 163.5 მილიონი ლარის ზარალი ნახა. კორონაზე მღელვარეთათვის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისაგან უნდა გავაახლოთ ამბები, ჯანმოში ამბობენ, რომ არ არსებობს იმის მტკიცებულება, რომ კორონავირუსი მუტაციას განიცდის. ამერიკელი პოლიტიკის კვლევის ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით მსოფლიოს 170 მილიარდერმა საკუთარ ქონებას 10 მილიონი დოლარი შემატა 1 იანვრიდან 10 აპრილის შუალედში. მსოფლიოს 8 ყველაზე მდიდარი ადამიანის ქონება მაგალითად 1 მილიარდ დოლარზე მეტით არის გაზრდილი. 2020 წლის გლობალური ვაქცინის სამიტის მიზანი ვაქცინების და იმუნიზაციის გლობალური ალიანსისათვის სულ მცირე 8 მილიარდ 800 მილიონი დოლარის მოზიდვა იქნება. სამიტი ლონდონში იმართება და მასზე 50-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი იქნება მიწვეული. იქამდე დიდი ოცეულის წევრებმა და მოწვეულმა ქვეყნებმა კორონავირუსთან საბრძოლველად 21 მილიარდი დოლარი გამოყვა. შესაბამისი ინფორმაცია G20-ის ოფიციალურ ვებ-გვერდზეა გამოქვეყნებული. კინოსტუდია Disney-მ რასიზმთან მებრძოლ საქველმოქმედო ორგანიზაციებს 5 მილიონი დოლარი გადაურიცხა. ეს ინფორმაცია თავად კინოსტუდიის ოფიციალურ ვებ-გვერდზეა გავრცელებული.
სათხარ თქვენ, ეს იცის Google-მა. Google-მა პრინციპში ყველაფერი იცის და ჩვენი ადგილსამყოფელი შესახებ ინფორმაცია ძალიან საინტერესო მასალა აღმოჩნდა, მათ შორის ეპიდემიოლოგებისა და მთავრობებისათვის პანდემიის დროს. Google-მა გამოაქვეყნა ანგარიში იმის შესახებ, თუ როგორ შეცვალა COVID-19-ის წინააღმდეგ დაწესებულმა სოციალური დისტანცირების ზომებმა გლობალურად მილიონობით ადამიანის ყოველდღიური ქცევა. ამისთვის კი ორგანიზაცია მოქალაქეთა ადგილსამყოფელის შესახებ ფაქტობრივ ინფორმაციას იყენებს. ოღონდ ეს ჩვენი ნებადართვით, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ ჩავთავთ შესაბამის ფუნქციას ჩვენ smartphone-ებზე, მაშინ ეს ინფორმაცია არ იქნება. ჩვენი smartphone-ის GPS სერვისი იმის გარდა რომ რუკაზე სასურველი ადგილის მოძებნაში გვეხმარება, ამავდროულად ისეთი ტექნოლოგიური კომპანიებისათვის, როგორც არის Google, შესაძლებლობას ქმნის, რომ დააკვირდეს მთელი საზოგადოების ყოველდღიურ სატრანსპორტო მარშრუტებს. ამას big data ანალიზი ეწოდება და მის სამიზნეს არა კონკრეტული ადამიანის გადაადგილებაზე დაკვირვება, არამედ მთლიანად საზოგადოების დონეზე მოქალაქეთა მობილობის ცვალებადობისათვის თვალყურის მიდევნება. სწორედ ამ მონაცემებზე დაყრდნობით Google-მა საქართველოსთვის გამოაქვეყნა ანგარიში იმის შესაბამისად, თუ როგორ შეიცვალა ჩვენი ქცევა ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის და საყოველთაო კარანტინის პირობებში. ანგარიშის დაკვირვების ბოლო თარიღი იყო 29 მაისი. შესაბამისად ის ასახავს კვირას, როდესაც ქვეყნის მოსახლეობა და ეკონომიკა თანდათანობით ეგრეთ წოდებული ლოკდაუნის რეჟიმიდან გამოსვლას იწყებდა. ამ ანგარიშის სოციალური აქტივობა საბაზო მაჩვენებელთან არის შედარებული. ანგარიში ამ საბაზო მაჩვენებლად 3 იანვრიდან 6 თებერვლის საშუალო მაჩვენებელს იღებს. სწორედ ამ მაჩვენებელთან არის შედარებული ანგარიში წარმოდგენილი მონაცემები და აი ეს მონაცემები ასე გამოიყურება. ანგარიში ნაჩვენებია, რომ ქვეყანაში ისეთ თავშეყრის ადგილებში, როგორც არის სავაჭრო ცენტრები, სამსახურები, საზოგადოებრივი ტრანსპორტი და სხვა დაწესებულებები, მოქალაქეთა გადაადგილების რაოდენობა საბაზო მაჩვენებელთან მიმართებით კვლავ შემცირებულია, თუმცა ამ შემცირების მასშტაბი ბევრად ნაკლებია, ვიდრე ქვეყანაში მოქმედი მკაცრი საკარანტინო ზომების დროს ფიქსირდებოდა. მაგალითად, 17 აპრილის კვირაში ვაჭრობისა და რეკრეაციის ჯგუფში აქტივობა საბაზოსთან შედარებით 80%-ზე მეტად იყო შემცირებული. 29 მაისის კვირაში კი ეს შემცირება მხოლოდ 46%-ია. გართობა დასვენების და ვაჭრობის მიმართულებით კლება 46%-იანი იყო. ამ სამ ჯგუფში შედის რესტორნები, კაფეები, სავაჭრო ცენტრები, მუზეუმი, ბიბლიოთეკები და კინოთეატრები. სურსათის მაღაზიებთან და აფთიაქებთან დაკავშირებით თუ საბაზოს შევადარებთ მაისის ბოლოს არსებულ მდგომარეობას, მაშინ კლება 21%-იანი გამოდის და ამ ჯგუფში თავის მხრივ ბაზრობები, სურსათის მაღაზიები, სუპერმარკეტები და აფთიაქები ერთიანდება. პარკების შემთხვევაში შედის 16%-იანი კლება და აქ შედის მუნიციპალური პარკები, ეროვნული ნაკრძალები და სხვა სივრცეები, რომელსაც Google აკვირდებოდა. სატრანზიტო ჰაბების შემთხვევაში კლება თითქმის 40%-იანია, 39%-იანი უფრო სწორად, სამსახურებისა და ოფისების ნაწილში კი ზუსტად 40%-იანი კლება ფიქსირდება აქაც საბაზოსთან შედარებით. ადამიანთა ნაკადი შემცირებულია საცხოვრებელ სახლებში, უბრალოდ აქ ადამიანთა ნაკადის ზრდა არის ნაჩვენები. სწორედ იმ საბაზისოსთან შედარებით 9%-ით. ანუ გამოდის, რომ მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული შეზღუდვები მოხსნილია, ჯერჯერობით მაინც მობილობის საკმაოდ ნელი ტემპი ფიქსირდება იმასთან შედარებით, ვიდრე ეს მაგალითად პანდემიამდე პერიოდში ქვეყანაში ჰქონდა. ერთი პრემიერის გასული კვირის ბოლოს დასავლეთ საქართველოში სტუმრობა ასეთ სტატისტიკაში დიდად ცვლილებას ალბათ ვერ შეიტანდა, თუმცა გიორგი გახარიას კომენტარები სხვა მხრივ ნამდვილად მრავალფეროვანი და დასაკვირვებელი იყო. სამუშაო კვირის მიწურულს პრემიერი ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს იმერეთში შეხვდა. გიორგი გახარია ამბობს, რომ სიფრთხილის ფონზე ტურისტებისათვის საზღვრების გახსნის პარალელურად იმისთვის, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია არ გართულდეს, ერთობლივი მუშაობა კვლავ გადამწყვეტი იქნება. რეალურად ყველას უნდა გვესმოდეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მეც მთავრობაც სულ უფრო და უფრო მეც ვლაპარაკობთ ეკონომიკაზე, არ უნდა დაგვავიწყდეს ვირუსი. არ უნდა დაგვავიწყდეს, აი კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ არ უნდა დაგვავიწყდეს, იმიტომ რომ ის რაც ხდება ჩვენს რეგიონში, მეზობლებში, ის რაც ხდება ბევრ ჩვენზე უფრო ძლიერ ეკონომიკურად ქვეყანაში, რომ აი ახსნებს როგორც კი იწყებენ ეკონომიკის გახსნას, როგორც კი იწყებენ, ინფიცირებულების რაოდენობა პროპორციულად ეზრდება სწრაფად. აი მაგალითად, ეხლა დღეს მარიამთან საუბრობდით და ზუსტად იგივე შემთხვევა ისრაელშიც, როგორც კი ცოტა გახსნეს, რაოდენობა ოდნავ გაეზარდა. ამისთვის ჩვენ მზად უნდა ვიყოთ, ჩვენი ყველა სამოცანა ერთად არის ძალიან გასაგები, გონივრული
ფრთხილად უნდა გავხსნათ იმისთვის, რომ მივეჩვიოთ ადამიანებს უმკურნალოთ, მაგრამ ტურიზმიც ავამუშაოთ, წარმოებებიც ავამუშაოთ, რესტორნებიც ავამუშაოთ და ყველაფერი ნელ-ნელა უნდა ავამუშაოთ. ტურიზმის სექტორის წარმომადგენლები ამ შეხვედრით კმაყოფილებით ჩადრენ. მაგალითად, სასტუმრო Legend წყალტუბოს სპა რეზორტის დამფუძნებელი და დირექტორი ანდრო ჭიშკარიანი ამბობს, რომ პრემიერი ტურიზმთა სექტორთან შეხვედრისას მის მიერ დასმულ ყველა კითხვაზე მიიღო პასუხი. BMG-სთან საუბარში ჭიშკარიანი იმასაც აღნიშნავს, რომ მისი კითხვები არ შეეხებოდა მხოლოდ რეგიონის მასშტაბით არსებულ მდგომარეობას. Legend წყალტუბოს სპა რეზორტის დირექტორს არ დაუკონკრეტებია, რომელი ლოკაციებით ინტერესდება ის კახეთში, თუმცა აღნიშნავს, რომ მას სახელმწიფო სასტუმროების დაფინანსების პროგრამის ლოკაციების შესახებ დეტალები აინტერესებდა და იმ ნაწილში, როცა მედიას უკვე აღარ ჰქონდა ამ შეხვედრის განმავლობაში წვდომა ამ საუბარზე, იყო ამასთან დაკავშირებითაც საუბარი. მისი თქმით, ისეთი ლოკაცია, რომელიც შეიძლება გამორჩენილი იყოს, ან გამორჩენილი არ არის, მაგრამ ბიზნესის ინტერესშია, განიხილება და აწარმოეს საქართველოს სასტუმროს თანადაფინანსების კომპონენტის ბაზაში გარკვეული დროის განმავლობაში დაემატება კიდეც. ამბობს იმასაც, რომ მას ჰქონდა კითხვები სასტუმროების კუთხით საკრედიტო მექანიზმების ამოქმედების ვადებზე, რაზეც მიიღო პასუხი, რომ მექანიზმის ამოქმედება ამ დღეებში გეგმება. საუბარია ისევ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში 80-ზე დაფინანსების კომპონენტს იმ სასტუმროებისათვის, რომლებსაც კრედიტი აქვთ. ბრუნვა 20 მილიონ ლარზე ნაკლები უფიქსირდება და 5 მილიონ ლარზე ნაკლებია საერთო საკრედიტო პორტფელი. ტურიზმის სექტორს კიდევ ბევრი საკითხი აქვს გადასაჭრელი და ამისთვის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი უნდა იყოს. პრემიერი ამბობს, რომ ჯერ კიდევ გაზაფხულზე ასამოქმედებელი შატლებით მგზავრობის სისტემა მაგალითად ქუთაისის აეროპორტიდან უახლოეს მომავალში ნამდვილად ამოქმედება. მოვაგვარეთ ეს შევთანხმდით და შატლები ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ქუთაისის მიმართულებით იმოძრავებს ისევე როგორც იქნება სპეციალური რკინიგზის სადგურის გარემონტდება, რომელიც არის დაშორებული კილომეტრ ნახევრით აეროპორტიდან და ქალაქისთვისაც კარგი იქნება. იმ შატლს დაუკავშირდება ის რკინიგზის სადგურიც და ჩვენი შტაბლერები, რომლებიც მოძრაობს, ქუთაისშიც გაჩერდება. საერთაშორისო ფრენებისათვის საქართველოსცა 1 ივლისიდან უნდა გაიხსნას. ეს ეტაპობრივად მსოფლიოში არსებული ეპიდემიოლოგიური სიტუაციის გათვალისწინებით მოხდება, ამბობს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი თამარ არჩვაძე. მისი თქმით, აეროპორტებში შესაბამისი მზადებაც მიმდინარეობს. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი კი ძალიან მალე, საათში დაახლოებით 1200 მგზავრის გატარებას შეძლებს. სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ განახლებულ აეროპორტს ექნება 7 გასასვლელი, ეგრეთ წოდებული გეითი და მგზავრების შეუფერხებლად გატარების კიდევ უფრო დიდი მოცულობის გამკლავების საშუალება. რაც არჩვაძის განმარტებით აეროპორტის გამტარუნარიანობას 4-ჯერ გაზრდის. ახლა მთავარი ის არის შესაბამისი რაოდენობის ტურისტები გყავდეს უახლოეს მომავალშიც. ტერმინალს ამშვენებს უნიკალური სახურავი გამწვანებით, ასევე ღია ვერანდა. ამჟამად უკვე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ვაგრძელებთ სარემონტო სამუშაოებს, რომელიც იყო შეწყვეტილი სამწუხაროდ COVID-ის ვირუსის გამო. ეს სამუშაოები მოიცავს ახალი ნაწილის სარემონტო სამუშაოებს, ასევე უკვე ამჟამად მიმდინარეობს პარალელურად საბარგო სისტემის მონტაჟი, რომელსაც ახორციელებს დიმარკ გრუპი. სრულდება ნაწილი ტექნიკური სამუშაოებისა. შემდგომ ეტაპზე მოხდება უკვე ახალი ნაწილისა და ძველი ნაწილის გადაერთება. ტურისტებს უნდა დავალოდოთ და იმედია, რომ ეპიდემიოლოგიური სიტუაციაც იქნება შესაბამისად მართვადი და ამისათვის თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლიანობაა გადამწყვეტი და არა რომელიმე რეგულაცია. თუმცა მსოფლიოს მასშტაბით არ წყდება მცდელობა იმისა, რომ იყოს რაღაცა გადაწყვეტები ნაპოვნი იმისთვის, რომ მათ შორის მაღალი რისკის მქონე ადამიანები რაც შეიძლება ნაკლებად იყვნენ ინფიცირების ვთქვათ ობიექტები და თავად გახდნენ მომავალში რასაკვირველია ინფიცირების წყაროები. რა უნდა გავაკეთოთ ამასობაში იმისთვის, რომ ექიმები, რომლებიც კორონავირუსით დაინფიცირებულ პაციენტებს მკურნალობენ, თავად არ დაავადდნენ. ამ კითხვაზე პასუხს თითქმის მთელი მსოფლიოს ჯანდაცვის სისტემა კვლავ ეძებს. არიან ქვეყნები, რომლებიც რაღაც მეთოდები შეიმუშავეს. საუკეთესო ვარიანტად, მაგალითად, ოსლოს მეთოდია შეფასებული, რაც გულისხმობს, რომ ექიმები შეიძლება რაღაცა ფორმით კაფსულებით იყვნენ დაცულები. მოდით ნახოთ, რას გულისხმობს ეს ყველაფერი უფრო დეტალურად. ევრონიუსის მასალაზე დაყრდნობით მარიამ ადამიანმა მოგვიბზადა სიუჟეტი და გადავხედოთ ამ პრაქტიკასაც. იმ
იმ ექიმების დაცვა, რომლებიც ყოველდღიურად კორონავირუსულ ინფექციას ებრძვიან და მის გავრცელებას უშლიან ხელს, არის ყველა ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის მთავარი მიზანი და გამოწვევა. ამ მიმართულებით სხვადასხვა ხელისუფლებას თავისი მიდგომა, შეხედულება და სტრატეგია აქვს, თუმცა ყველაზე ეფექტიან საშუალებად ნორვეგიის მოდელი შეფასდა, სადაც კომპანია ეპიგარდმა მობილური იზოლატორი შექმნა, რომელიც მაღალტექნოლოგიური სამედიცინო კაფსულის ფუნქციას ასრულებს და მისი დახმარებით მარტივია ინფიცირებული პაციენტების გადაადგილება, ისე რომ არ შეუჩერდეს მას იმ დროს აუცილებელი სამედიცინო მომსახურება და კონტროლდება სიცოცხლის მაჩვენებლებით, ხოლო სამედიცინო პერსონალი არის სრულად დაცული ინფექციისგან. იდეა შექმნილიყო ტექნოლოგიური კაფსულა პანდემიის დროს გაჩნდა, თუმცა არა კორონავირუსის, არამედ ებოლას დროს, როდესაც აფრიკაში ნორვეგიელი ექიმები პაციენტებისათვის სამედიცინო დახმარების აღმოჩენისას თავად დაავადდნენ. ამიტომ ოსლოს საუნივერსიტეტო საავადმყოფოს ექიმებმა და ინჟინრებმა გადაწყვიტეს ისეთი გამოსავალი ეპოვათ, რომ ადამიანებს მიიღოთ სრული სამედიცინო დახმარება, ხოლო ექიმებს სიცოცხლე საფრთხეში არ ჩაეგდოთ. კაფსულა პაციენტებისთვის სრული თერაპიის ჩატარების საშუალებას გვაძლევს. ანუ ჩვენ შეგვიძლია დახმარება აღმოვიჩინოთ ადამიანებს და პარალელურად არ ვიფიქროთ ჩვენს დაინფიცირებაზე. მაგალითად, კაფსულის გამოყენებით შესაძლებელია ინტუბირება, მედიკამენტების მიწოდება ან ფილტვების მექანიკური ვენტილაცია. ჩვენ ამისთვის ყველაფერი გვაქვს შესაბამისად შემუშავებული და შექმნილი. პარალელურად მუდმივი მონიტორინგის ქვეშ არის მაჩვენებლები. სამედიცინო კაფსულის დახმარებით შესაძლებელია ყველა იმ პაციენტის ტრანსპორტირება, რომლებიც ინფიცირებულები არიან არა მარტო კორონავირუსით, არამედ ებოლათი, ტუბერკულოზით და ყველა იმ დაავადებით, რომელიც სამედიცინო პერსონალს რისკის ქვეშ აყენებს და რაც მთავარია ამ დროს, არც ვერტმფრენის და არც სასწრაფო დახმარების მანქანის მუდმივი დეზინფექციის აუცილებლობა არ დგას. თავად კაფსულის დიზაინი კი ისეა მოწყობილი, რომ პაციენტი არ იყოს სრულად იზოლირებული გარემოსგან და გამჭვირვალე მინის საშუალებით აქვთ კომუნიკაციის შესაძლებლობა, რაც ხანგრძლივი გადაადგილების დროს სტრესს ამცირებს. კურნალობის ეს მეთოდი და კაფსულა ზოგიერთ საავადმყოფოსა თუ საჰაერო ძალებში უკვე აქტიურად გამოიყენება, მათ შორის არის ნორვეგია, შოტლანდია, დანია, გერმანია და ბელგია. ასე რომ ქვეყნები იცავენ თავიანთ სამედიცინო პერსონალს, რომლებიც როგორც ყოველთვის დაავადებების დროს პირველ ხაზზე იბრძვიან. ქუთაისში მდებარე პარლამენტის ყოფილი შენობა შესაძლოა გაიყიდოს პრემიერის განცხადებით. ამ შენობაში საპოლიციო ჰაბის განთავსებაც განიხილება, თუმცა უფრო ლოგიკური ამ შენობასთან დაკავშირებით ტენდერის გამოცხადება იქნება. დასავლეთ საქართველოში პრემიერის ვიზიტის შემდეგ მთავრობის ადმინისტრაცია ავრცელებს ინფორმაციას, რომ ქუთაისის შემოვლითი გზის 4-ზოლიანი ჩქარასნური მაგისტრალის სამუშაოები გეგმის მიხედვით მიმდინარეობს და უწყების ცნობით გზის ერთ მონაკვეთზე სამუშაოები დასრულების ეტაპზეა და ავტოტრანსპორტის მოძრაობა ივლისიდან ხდება შესაძლებელი, ხოლო მეორე ნაწილის შემთხვევაში ეს 2020 წლის ბოლოსთვის იქნება ხელმისაწვდომი. ბიზნეს ასოციაციის ინფორმაციით, ბუნებრივი გაზის ავტოგასამართის სადგურების ასოციაცია კონკურენტული გარემოს აღდგენის მიზნით თხევად აირზე აქციზის 450 ლარით განსაზღვრას ითხოვს. კვირის ბოლოსკენ საქართველოში შიდა ტურიზმი იხსნება. რამდენად მზად ხვდებიან სექტორის წარმომადგენლების სტუმრებს, ამის შეფასება ეტაპობრივად გახდება შესაძლებელი, თუმცა ამ დროისათვის, როგორც გიორგი გახარია ამბობს, გასული კვირის მიწურულს თბილისში შემოწმებული 75 სასტუმროდან მაგალითად მოთხოვნები მხოლოდ 15-მა დააკმაყოფილა. პრემიერი აღნიშნავს, რომ ქვეყანაში იქნება სასტუმროები, რომლებმაც შემოწმება გაიარეს აკმაყოფილების სტანდარტს და ამ სასტუმროების ცხრილი ეცოდინება უახლოეს მომავალში ყველას. როგორც გითხარით, ეკონომიკის და ჯანდაცვის სამინისტროებში უკვე დაწყებულია მიღება კონკრეტული სასტუმროებისგან განაცხადების, რომ მოდით შემამოწმეთ და თუ ვაკმაყოფილებ, გავიხსნები. უკვე რაღაც რაოდენობა შემოწმებულია, გუშინ თბილისს ამოწმებდნენ 75-ს უნდა იცოდეთ, რომ 75-დან რამდენმა გაუძლო? 15-მა გაუძლო მხოლოდ. თბილისში 75-დან გაუძლო 15-მა. ეხლა ამ ციფრმა არ უნდა შეგაშინოთ. უნდა იცოდეთ, რომ თბილისში ბევრია სასტუმრო დიდი, მაგრამ სტანდარტები რო უჭირს, კონდიციონირება და კიდე ბევრი რაღაცა, მაგრამ პატარა სასტუმროებს მოთხოვნები ცოტა სხვანაირი აქვს. ამიტომ აქ განაცხადით, რა თქმა უნდა შეხვიდეთ და უნდა ნახოთ, რომ მოთხოვნები რა არის და ამის დაკმაყოფილება არ არის რთული. ამაში ყველაფერში მოგეხმარება ჯანდაცვის სამინისტროს და ეკონომიკის სამინისტროს. როგორც კი ეს მიღებული გექნება უფლება, რა თქმა უნდა პირველი იქნება შიდა ტურიზმი, მერე უკვე ტურიზმის სააგენტო მოგეხმარება. პრემიერი გვამშვიდებს ამავე დროს გვარიგებს, რომ საზღვარგარეთ სიარულს მიცხოვრებმა სამშობლოში დასვენება უნდა ვისწავლოთ. მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით, სირთულეები იქნება, თუმცა სიფრთხილის გამოჩენით ერთ-ერთი პირველი ქვეყანა გახდება საქართველო, ვინც ეფექტურად გახსნის ტურიზმს და ამაში მნიშვნელოვანი როლი ექიმებს, პოლიციელებს და მესაზღვრეებს აკისრიათ.
პირველ ეტაპზე გაიხსნება შიდა ტურიზმი და დარწმუნებული ვარ, რომ შიდა ტურიზმიც საკმაოდ სერიოზულ მოთხოვნას დააგენერირებს. იმიტომ რომ ეს ხა ფაქტია, რომ ქართველები საზღვარგარეთ დასვენებლად ვერ წავლენ და ბოლო რამოდენიმე წელია ძალიან შეუყვარდათ იქ არ ვიტყვი ხა საციარული, ხო, ვიღაცას რო არ ვაწყენინო. ამიტომ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა ვასწავლოთ ქართველებს, რომ დაისვენონ საქართველოში და ფული გადაიხადონ ტურიზმში საქართველოში. ნათესავთან ჩავედი, ბებიასთან, ეს არა. ესეც ტურიზმია, შიდა ტურიზმია და აქაც უნდა ვიცოდეთ, რომ ამასაც თავისი ეკონომიკური ძალა აქვს. ამაზე სწრაფად უნდა ავკრიფოთ, სწრაფად უნდა ვისწავლოთ, რაღაც სტანდარტები უნდა დავაკმაყოფილოთ და შემდგომ უკვე მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ უცხოეთიდან სტუმრები მივიღოთ. საერთაშორისო ტურისტების მიღების დიდი მოლოდინი არ აქვთ წყალტუბოში. სასტუმრო ლეგენდის წყალტუბოს სპა რეზორტის დამფუძნებელი BMG-თან ამბობს, რომ მისი თქმით, სასტუმროში უსაფრთხოების ზომებზე მორგების ბოლო სამუშაოები მიმდინარეობს და ისინი დამსვენებლების მიღებას ივნისის ბოლოს, ივლისის დასაწყისში გეგმავენ. თუმცა იქვე აღნიშნავს, რომ ყველა წინაპირობა იმისთვის, რომ შიდა ბაზრის მოთხოვნები დაკმაყოფილდეს არსებობს, მაგრამ საერთაშორისო ტურიზმთან დაკავშირებით ჯერ ბევრი გაურკვევლობა, ამიტომ სასტუმროს მფლობელი მიიჩნევს, რომ ამ პერიოდში მათთვის ადგილობრივი ბაზრის ათვისება უფრო მისაღები იქნება. ქართული ნახევრადმცირე ღვინო ჟუჟუნა, რომელიც კოვიდამდე პერიოდში ჩამოსასხმელის სახით ბარებში, რესტორნებში, ფესტივალებსა და ივენთებზე ხდებოდა, კორონავირუსის ფონზე ონლაინ პლატფორმაზე ადაპტირდა. BMG-სთან ჟუჟუნას თანადამფუძნებელი ვასკე ჩუბინიძე ამბობს, რომ ჟუჟუნამ ცვლილებების განხორციელება გლოვოს ვოლტის მენიუჯის საშუალებით მოახერხა და იქვე განმარტავს, რომ მიუხედავად ალტერნატიული საშუალებების მოძებნის ამ პერიოდში პროდუქციაზე მოთხოვნა დაახლოებით 10 ჯერ შემცირდა. მაგრამ ეს ცვლილება კომპანიას გარკვეული შემოსავლების დაგენერირებაში მაინც დაეხმარა. მისივე განმარტებით, ჩვეულ სარეალიზაციო სივრცეებში დაბრუნების შემდეგ ონლაინ პლატფორმების გამოყენება კვლავ გაგრძელდება და ჟუჟუნას თანადამფუძნებელი იმასაც ამბობს, რომ ახალი მიმართულების დამატება ბრენდის ცნობადებაზე საკმაოდ დადებითად დაისახა. კერძო ბაღების საინიციატივო ჯგუფის განცხადების თანახმად, კერძო ბაღების შეზღუდვების მოხსნას და სააღმრთელო პროცესის განახლებას ითხოვენ. სკოლამდელი აღზრდის 60-მდე დაწესებულებამ შესაბამისი მიმართვა პრემიერის სახელზე მთავრობის ადმინისტრაციაში გააგზავნა. განმარტავენ, რომ ბაღების წარმომადგენლებმა იგივე შინაარსის წერილი მერიას, ბაღების სააგენტოს და ჯანდაცვის სამინისტროს გაუგზავნეს. ერთობლივი პეტიციით კერძო ბაღები მათთვის რეკომენდაციების შემუშავებას ითხოვენ. აღზრდელები ამბობენ, რომ მათთვის მუშაობის სპეციალური გრაფიკი უნდა მომზადდეს და ამისთვის შემდეგ უკვე მზად არიან. მუშაობა უსაფრთხოების ყველა წესის დაცვით გაგრძელდება. COVID-19-ის გამო სოფლიოში განვითარებულმა პროცესებმა, რომელიც ჩინეთში ყველაზე ადრე დეკემბრის თვიდან დაიწყო, ცხადია შეაფერხა გეგმები, ამბობს BMG-თან ელექტრომობილების წარმოების განმახორციელებელი კომპანია i-Group-ის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე. კახა გულედანის ინფორმაციით, ლოგისტიკურმა შეფერხებებმა გააჩერა ჩინეთიდან საწარმოო ხაზის ტრანსპორტირების პროცესი. თუმცა დღეს ეს შეფერხება მოხსნილია და კომპანიაში იმასაც ამბობენ, რომ მანქანების წარმოებისთვის აუცილებელი ტექნოლოგიური სიმძლავრეები საქართველოში უკვე ივლისში ჩამოვა. შეერთებულ შტატებში ამ წლის მაისში უმუშევრობის დონე 13.3%-ით იყო დაფიქსირებული, მაშინ როდესაც ექსპერტები მაისში ამ მაჩვენებელს დაახლოებით 20%-მდე ვარაუდობდნენ. CNN წერს, რომ მაისში შტატების ეკონომიკამ გამოცოცხლება შედარებით დაიწყო და შედეგად 2.5 მილიონამდე სამუშაო ადგილი გაჩნდა. მაშინ როდესაც აპრილის თვეში უმუშევრობის მაჩვენებელი იყო 14.7% და 20.700.000 სამუშაო ადგილი დაიკარგა. შრომითი ბაზრის გაუმჯობესებას პრეზიდენტ ტრამპი ტვიტერის საკუთარ გვერდზე გამოეხმაურა და იქვე აღნიშნა, რომ მაისის თვეში სამუშაო ადგილების თვალსაზრისით წარმოუდგენელი ზრდა არის, რასაც ის თავისთავად მიესალმება. როიტერის ინფორმაციით, გერმანიის ცენტრალური ბანკის პროგნოზით ქვეყანას 2 წელი დასჭირდება იმისთვის, რომ რეცესიის შედეგად დაზარალებული ეკონომიკა აღადგინოს. ცენტრალური ბანკი აღნიშნავს, რომ 2020 წელს ქვეყნის ეკონომიკა 7.1%-ით შემცირდება. ბუნდესბანკის პროგნოზით 2021 წლისთვის ქვეყნის ეკონომიკამ 3.2%-იან ზრდას მიაღწევს, 2022 წელს კი ეს ნიშნული 3.8%-მდე გაიზრდება. ბუნდესბანკის პროგნოზი ფაქტობრივად ზუსტად ემთხვევა მთავრობისა და მისი ეკონომიკური ექსპერტების საბჭოს პროგნოზს. მათი ვარაუდით ქვეყნის ეკონომიკის შემცირება 6-დან 7%-ის დიაპაზონში იქნება წელს.
კომპანია გეპმა კორონავირუსის ეპიდემიის გამო პირველი კვარტალი 922 მილიონი დოლარის ზარალით დაასრულა. კომპანიის აქციების ღირებულება კი 8%-ით შემცირდა. გეპი, რომელიც ჩრდილოეთ ამერიკაში დაახლოებით 2800 მაღაზიას ფლობს, ამბობს, რომ რეგიონში მაღაზიების 55% ამჟამად ღია და ონლაინ გაყიდვებით მზარდია. თუმცა კომპანიის ინფორმაციით პირველ კვარტალში წმინდა ზარალმა 922 მილიონი დოლარი შეადგინა და წმინდა შემოსავალი 53%-ით შემცირდა. ჯამში იყო 2 მილიარდ 110 მილიონი დოლარი ჯამურად. ეს ერთი კონკრეტული კომპანია, რა ხდება ამასობაში ქართულ კომპანიებში და როგორია მათი პოზიციები ლონდონის ბირჟაზე. ამას ადგილობრივი ბირჟის სიახლეებთან ერთად ცხადია ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს. ლევან, მოგესალმებით, დილა მშვიდობისა და გისმენთ. დილა მშვიდობის, ანა, მესალმებით ჩვენს მაყურებელს. საფონდო ბირჟაზე ლიბერტი ბანკი დაგვიბრუნდა რამდენიმე აქტივობით. დიდი ხანია მიმოხილვებში არ გვეხსენებია ეს ბანკი, თუმცა მოგეხსენებათ, მისი თითოეული აქცია ძალიან იაფი ღირს, ამიტომ საუჭრო სესიების დროს 30000 ერთეული აქცია გასხვის და თითოეული სპასი 2 თეთრამდე იყო და ჯამურმა სულ რაღაც 540 ლარი შეადგინა. 15000-ზე მეტი აქცია გაიყიდა უკვე ეგრეთ წოდებული ფიქსინგის დროს და აქ ტრანზაქციების მოცულობამ 300 ლარამდე შეადგინა. რაც შეეხება დოლარში დადებულ გარიგებებს, შეფასე საქართველოს სალიზინგო კომპანია იყო აქტიური ამ კუთხით და 25000 დოლარზე მეტის ტრანზაქცია განხორციელდა მის ობლიგაციებზე. ეს კი დღევანდელი კურსით 76000 ლარზე მეტია. მეტი სიახლე ბირჟაზე არ გვაქვს და ამიტომ უნდა გადავიდეთ ლონდონში, სადაც სახელმწიფო კომპანიების ობლიგაციები ივაჭრება. საქართველოს რკინიგზას ჰქონდა მცირედი მატება დაახლოებით 1%-მდე და 101 დოლარს გადაცდა მისი ერთი ობლიგაციის ღირებულება. ნავთობისა და გაზის კორპორაციამ კი მცირედი კლებით დახურა კვირა. ერთი წლის ჭრილში ორივე მათგან შესაბამისად 6 და 5%-იანი კლება აქვს, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. რაც შეეხება საფონდო ბირჟაზე დალისტულ კომპანიებს, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ყველა მათგანის ფასი გაიზარდა. გალთადაგარდის ინფორმაციით ყველაზე დიდი მატება ბანკებს ჰქონდათ. ბიჯეოს მატება 15.99%-ია, TBC ბანკის კი 14.1%. რაც შეეხება გარიგებებს, საქართველოს ბანკის ფასიან ქაღალდებზე 2.4 მილიონი ფუნტ სტერლინგის გარიგებები დაიდო. ჯორჯია კაპიტალის ყველაზე მეტი 5 მილიონის ღირებულების აქციები გასხვის და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 622000 ფუნტის, TBC ბანკის აქციებზე კი 3 მილიონი ფუნტის ტრანზაქციები განხორციელდა. ერთი წლის ჭრილში 4 მათგანის ფასი გაუფასურებულია და კლება 33-დან 67%-მდე მერყეობს. ყველაზე ძვირად ღირებულ ქართულ კომპანიად ამჟამად საქართველოს ბანკი გვევლინება 527 მილიონი ფუნტით, TBC ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია 522 მილიონი ფუნტია, ჯორჯია კაპიტალი 198 მილიონ ფუნტად ფასობს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 111 მილიონად. უნდა დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი JSX არ შეცვლილა და კვლავ 86 პუნქტისგან შედგება. აქ აპრილის შემდეგ მხოლოდ 5 პუნქტიან კორიდორში მოძრაობს ინდექსი და დიდი რყევები ნამდვილად არ შეიმჩნევა. ვიცით, საფონდო ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაციის ახალი რიცხვები სამწუხაროდ 6 მილიონით შემცირებულია და ის 1 მილიარდ 824 მილიონ ლარს შეადგენს. მადლობა ლევან მიმოხილვისთვის, არ გემშვიდობებით, სულ რამდენიმე წუთში დაგვიბრუნდება ლევან თაღიაშვილი უკვე ნავთობის ბაზრის განახლებული ინფორმაციით. საქმიანი დილას ეთერში კი დღეს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო კონცეფციის კომპანია უნდა გაგაცნოთ. ჩემპიონების სახლის დამფუძნებლები, ქართული სპორტსმენები ვარლამ ლიპარტელი და ავთანდილ ჭრიკიშვილი არიან, თუმცა დღეს პროექტის შესახებ მოგიყვებით, მის საოპერაციო სისტემაზე და სიახლეებზე ოთარ ხაჭაპურიძე ჩემპიონების სახლის მარკეტინგის სამსახურის უფროსი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში.
დღეს კიდევ ერთ საინტერესო კონცეფციის კომპანიაზე უნდა მოგიყვეთ ჩემპიონების სახლის დამფუძნებლები ქართველი სპორტსმენები ვარლამ ლიპარტელიანი და ავთანდილ ჭრიკიშვილი არიან და სამშენებლო კომპანიას დღემდე რამდენიმე მილიონი ლარის ინვესტიცია აქვს განხორციელებული საქართველოს ბაზარზე. მომავალშიც არ აპირებენ გაჩერებას. ლევან თაღიაშვილმა კი მოგვიმზადა მათ პროექტებზე სიუჟეტი, ნახოთ მასალა და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დავბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. კომპანია ჩემპიონთა სახლი ბაზარზე ჯერ კიდევ 2017 წლიდან ოპერირებს. სახელი მისი დამფუძნებლებისგან მოდის. ვარლამ ლიპარტელიანი და ავთანდილ ჭრიკიშვილი ცნობილი ქართველი ძიუდოისტები არიან. პროექტის კონცეფციაც ამ მიმართულებითაა განვითარებული და მიზნად ქართული სპორტის გამოწვევების დაძლევას ისახავს. სპორტსმენებისთვის და არა მხოლოდ მათთვის ბინის საუკეთესო პირობებთან და ადგილმდებარეობასთან ერთად გათვალისწინებულია კეთილმოწყობილი სპორტდარბაზი და სხვა მნიშვნელოვანი სერვისები, როგორიცაა აუზი, მასაჟი, ფიზიოთერაპია და ასე შემდეგ. დღეს მდგომარეობით პროექტების 90% უკვე დასრულებულია და საინვესტიციო ღირებულება 8 მილიონ ლარს აღწევს. აღსანიშნავია, რომ კომპანია მომხმარებლებს როგორც მწვანე კარკას, ისე სრულად გარემონტებულ საცხოვრებელ ბინებსაც თავაზობს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით დაახლოებით 55 კვადრატულ მეტრ ბინაში, რომელიც არის უკვე მზად, გამზადებული რემონტით, პრემიუმ ხარისხით. ასევე ჩვენ შეგვიძლია ჩავაბაროთ მწვანე კარკასულ მდგომარეობაში, რაც გულისხმობს გათბობის მილების ჩაყრას და ასევე დაქცევას ბინებში. თუმცა შეიძლება რომ ესეთ უკვე მზა, ასე ვთქვათ, კონდიციაში ჩავარდეს მომხმარებელს და უკვე შეიძლებადეს რა სეგმენტზე გაქვთ გათვლილი და ანუ რომელ სეგმენტში არის პოპულარული ყველაზე მეტი? სეგმენტი ყველანაირ სეგმენტზე არის გათვლილი. პოპულარულია როგორც ქართველებზე, ასევე უცხოელებზე. ასევე ჩვენ კომპანიას აქვს სერვისი, რომელიც გულისხმობს გაქირავებას. ჩვენ ვეხმარებით უცხოელებს, რომ გააქირავებთ და არა მარტო უცხოელებს, რომ გააქირავონ ბინები. ანუ ჩვენ ბინას შევიძენთ და თქვენ შემდეგ გაქირავებასა და მომსახურებაში დაეხმარებით. ამ ეტაპისთვის საცხოვრებელი ფართების 70% უკვე გაყიდულია. მომხმარებლების 30% კი უცხოელია, რაც ქვეყანაში ინვესტიციის მოზიდვის კიდევ ერთი საშუალებაა. ჩემპიონთა სახლი არის 2017 წელს დაფუძნებული. დღესდღეობით კომპანია არის უკვე კომპანიას გააჩნია უკვე დასრულებული საცხოვრებელი კომპლექსი. ამ დასრულებული საცხოვრებელი კომპლექსში არსებობს ბინები, რომლებიც შეიძინეს უცხოელებმა და ჩვენთვის დიდი პატევია მოემსახუროთ თორ კლიენტს გაქირავების სერვისით. ჩვენი უპირატესობა გახლავთ ის, რომ ვართ ეკოლოგიურად მწვანე გარემოში, ლისიდან სულ რაღაც 500 მეტრში და გამოირჩევა ჩვენი კომპლექსი ისეთი მომსახურებით, როგორც არის აუზი, ფიტნესი, სპორტდარბაზი და შესაბამისად უმარტივებთ მომხმარებელს არჩევანის მიღების საშუალებას. მიუხედავად ყველაფრისა, პროექტის მთავარი უპირატესობა მაინც ადგილმდებარეობა, მწვანე გარემო და თბილისის ხედებია. მართალია კორონავირუსმა პროექტზე თავისი გავლენა მაინც მოახდინა, თუმცა დაახლოებით 1 თვეში სამუშაოები უკვე დასრულებული იქნება. ჩემპიონების სახლიდან ყავს სტუმარი სტუდიაში ოთარ ხაჭაპურიძე, ჩემპიონების სახლის მარკეტინგის და გაყიდვების სამსახურის უფროსი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. თავარი უპირატესობა რაც დასახელებული იყო, მათ შორის არის ის სივრცე, სადაც ეს კომპლექსია განთავსებული. მაგრამ სანამ ამ კონკრეტულ კომპლექსს გადავალთ, მე ვახსენე რომ რამდენიმე პროექტზე არის მუშაობა, რამდენიმე, ვთქვათ, მიმართულებით მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, რომ მოგვიყვეთ ჯერ კომპანიასთან დაკავშირებით. ეს უკავშირდება მხოლოდ ერთ საცხოვრებელ კომპლექს, რომელიც საბუთალოზია თუ არის სხვა მიმართებებიც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებელს, დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის. დღეს მდგომარეობით მოგახსენებთ 2 სიტყვით, რომ კომპანია არის 2017 წელს დაფუძნებული. ჩემპიონების სახლი ეს არის ორი ჩემპიონის მიერ, ეს არის ვარლამ ლიპარტელიანი და ავთანდილ ჭრიკიშვილის მიერ დაარსებული კომპანია, დაფუძნებული. ჩვენი მიზანი, რა თქმა უნდა, არ შემოიფარგლება მხოლოდ იმით, რომ დღესდღეობით ამ არსებულ პროექტს დავუჯერდეთ, რა თქმა უნდა, გეგმებიც გვაქვს, უბრალოდ გააჩნია ხა მომავალში როგორ განვითარდება მსოფლიო გლობალური სიტუაცია, ხო? მაგასაც უყურებთ. დღეს მდგომარეობით არის ფართები, საცხოვრებელი ფართები 70% უკვე დაკავებული, ანუ გაყიდული არის მთლიანად. არსებული 30%, რაც არის დაახლოებით 18 ბინა დარჩენილი, ამაზეც უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომ ეტაპობრივად მოკლე ხანში ვგეგმავთ ამ არსებული ბინების რეალიზებას, ანუ გაყიდვას. მოგახსენებთ კიდევ იმას, რომ მიწის ნაკვეთების შერჩევა მიმდინარეობს სხვადასხვა ლოკაციებზე და მიმდინარეობს აქტიური მოლაპარაკება იმისთვის, რომ ჩვენ მოვიპოვოთ მშენებლობის უფლება.
დღესდღეობით სამწუხაროდ ცოტათი უფრო გართულებული არის მშენებლობის ნებართვები, ამიტომ ჩვენთვის რა თქმა უნდა უფრო მისაღები არის ესეთი ლოკაციები, სადაც უფრო მარტივად შევძლებთ მშენებლობის ნებართვის მიღებას. ამიტომ უფრო არსებობს კრიტერიუმები, რის მიხედვითაც თქვენი კომპანიის განვითარება იგივე რა არის ეს კრიტერიუმები და რა ტიპის მომხმარებლებისთვის ქონით პროდუქცია. მოგახსენებთ სიუჟეტში როგორც იყო ნახსენები შეიძინეს უცხოელებმა, ანუ მე დავაკონკრეტებ უცხოელებში რას გულისხმობთ, ჩვენ უფრო მეტი კონკრეტიკისთვის ქართველმა ებრაელებმა, ქართველმა, აი ვინც ცხოვრობს ქართველი მაგალითად ფერეიდანში, დიახ, უცხოეთში. აი ამ სეგმენტზე არის გათვლილი ეს ჩვენი პროდუქტი, ძირითადად თორე ჩვენ ახლა ტურისტულ ზონაში სამწუხაროდ არ ვიმყოფებით, ანუ ეს არ არის ესეთი ადგილი, რომ ტურისტულ ზონაში ვიმყოფებოდეთ, თუმცა გვაქვს არაჩვეულებრივი ხედი, ლისის ტბიდან სულ რაღაც 600-ოდე მეტრში ვიმყოფებით. ფიტნესი როგორც ახსენეს, უნიკალური არის, იმიტომ რომ სპორტდარბაზი დღესდღეობით არც ერთი კომპლექს არ გააჩნია მეტნაკლებად. და რა ვიცი ეზო რეკრეაციული ზონა, ანუ ყველაფერი შევეცადეთ რომ ერთ სივრცეში მოგვეწყო, რამაც აი ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის კლიენტი, როდესაც შემოდის, ანუ კლიენტი როდესაც შემოდის, რომ ათვალიერებენ ჩვენს პროექტს, გაოცებული სახით გვიყურებენ, ამ ასეთ ფასიანი პროექტები სამწუხაროდ არ არის დღესდღეობით თბილისში, მთლიანად არის მარმარილოში, მთლიანად არის მოპირკეთებული ქვაში, გარედან ფასადი, შუშებით, ანუ ხარისხზე ვართ მთლიანად პასუხისმგებლები. ჩვენ კლიენტებს რა მაინტერესებს ამ შემთხვევაში კლიენტურად თქვენ როგორ ძანეთ არის საუბარი რომ არიან ქართველები რომლებიც სამუშაოდ საცხოვრებლად იმყოფებიან უცხოეთში მაგრამ ასევე არიან ადგილობრივები რომელთათვის იყო მნიშვნელოვანი რაღაც რამდენიმე მიმართება დარწმუნებული ვარ ვარლამის და ავთანდილის ბიჭების როლმა ძალიან იმოქმედა ეს თემა მუშაობს რა თქმა უნდა, ამიტომ რომ ყველას უნდა იცხოვროს ისეთ გარემოში, სადაც ჩემპიონები ცხოვრობენ, როცა კომპლექსი არის ძალიან მაგარი. ჩემი კითხვაც ეს იყო, ანუ ისინი აქ აპირებენ დაფუძნებას პირადადაც? აქ ცხოვრობენ და ამჟამად არემონტებენ მათთვის სასურველ კუთვნილ ფართებს. სიუჟეტში ნახსენები იყო სწორედ რემონტთან დაკავშირებით რამდენიმე შეთავაზება. ის 30%, რომელიც დღეს ელოდება პოტენციურ მოსახლეს ამ საცხოვრებელ კომპლექსში. რა ფორმით არის ბაზარზე წარმოდგენილი? ანუ თუ კი დაინტერესებული ადამიანი ხა უყურებს საქმიან დილას და ჩემპიონების სახლის თქვა ვებგვერდს მიაკითხავს, რა შეთავაზებით ხვდებით თქვენ? ანუ არის გარემონტებული ბინები, არის გარემონტების შესაძლებლობა თუ რა მოგახსენებთ, უღრმესი მადლობა კარგი კითხვისთვის. ანუ თვითონ ჩემპიონების სახლი უშუალოდ რემონტებს არ აკეთებს კომპანია. ჩემპიონების სახლს ყავს მეგობარი კომპანია, ასე რომ უწოდოთ, რომელიც ურიგდება თითოეულ ვინც შეიძინა ფართი, საცხოვრებელი ფართი და ინდივიდუალურად ახორციელებს ამ არსებული საცხოვრებელი ფართების რემონტს. თუმცა ანუ არგებს ყიდველის გემოვნებას და მოთხოვნას. ზუსტად, იმიტომ რომ ბევრ არსებობს ისეთი მომენტი, იყო ჩვენ ვიმსჯელეთ ამაზე, რომ იყო პერიოდები, როდესაც კომპანიები აკეთებდნენ რემონტებს და შემდეგ მომხმარებელი უკმაყოფილო რჩებოდა. ამიტომ ჩემპიონთა სახლი მაქსიმალურად არის ორიენტირებული კლიენტის მოთხოვნები დააკმაყოფილოს და აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად გვინდა რომ კლიენტს ხელი შეუწყოთ, ამიტომ ვცდილობთ რომ რამე ესეთ ურთიერთობაში არ შევიდეთ კლიენტთან, რაც დაგვაზიანებს მასთან ურთიერთობის ამ მომენტში. ამიტომ გადავწყვიტეთ სხვა კომპანიის საფუძველზე, მივიღოთ გადაწყვეტილება და თქვენ ახვედრებთ ეგრეთ წოდებულ თეთრ კარკას და შემდეგ აძლევთ პრემიუმ კლასის კარკას, ეს არის მოჭიმული ატაკი, რომელშიც არის გათბობის მილები, არის ელექტროგაყვანილობა, არის ყველანაირი კომუნიკაციები შეყვანილი ბინაში და რემონტის დასრულების შემდგომ მას აქვს საშუალება შევიდეს და იცხოვროს მისთვის და ახვედრებთ პარტნიორს, რომელსაც შეუძლია რომ ამ რემონტში დაიბატონო. რა ფართის ბინებზე არის საუბარი? რა სეგმენტზე არის გათვლილი მოგახსენებთ, ამ ეტაპისთვის გვაქვს ოროთახიანი ბინები, რომელიც კვადრატულობაც იწყება 60 კვადრატული მეტრიდან და სამოთახიანი ბინები, რომლის კვადრატულობაც იწყება 76 კვადრატული მეტრიდან. პრემიუმ კლასის თეთრი კარკასი. ანუ გათბობის მილები, ელექტროგაყვანილობა, შავი სამუშაო არის მორჩენილი, რომ არ მოუწიოს მას შემდგომ ლოდინი და ასე ლოდინი, ზედმეტი, გაჩთან მუშაობა, მტვერთან მუშაობა და ამიტომ რა თქმა უნდა გავუმარტივეთ ჩვენ მომხმარებელს ეს ყოველივე და უფრო დეტალურად ვიტყვი რომ მას შეუძლია ჩვენ გვაქვს ვებგვერდი championhouse.g, რომლის საშუალებითაც კონკრეტულად მიიღებს ჩვენი მომხმარებელი, მაგალითად რა ბინა არის
დარჩენილი, ან რა არის თავისუფალი ვებგვერდზე კლიკის საშუალებით აერჩიებინა და შემდეგ სასროლი საბოლოოსკენ კომუნიკაციები მე გულისხმობ მაგისტრალურ კომუნიკაციებს ამ შემთხვევაში ის სადაც სრულდება კომპლექსის უკვე შიგთავსი ამ შემთხვევაში გზები აი ეს ყველაფერი მისასვლელი და მომავალი მაცხოვრებელი თქვენი რომ მოხდეს მისთვის სასურველ ცენტრალურ უბნებში საჭიროებიდან გამომდინარე და სხვაგან. მოგახსენებთ. მადლობა კითხვისთვის, ანუ მოგახსენებთ რომ ესე იგი ჩვენ თვითონ აი ამ ადგილ ჩემპიონების სახლს დღესდღეობით არის როგორც ვებხვიდან მოყმიდან ამოსასვლელი გზა ვაშლიჯვრით, ასევე არის ნუცუბიძის პლატო და ეხლა ახალი გზის სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, როგორც ბატონ მაკახიმ დაანონსა, უახლოეს პერიოდში უნდა იქნას ვებხვისა და მოყმის ძეგლიდან ახალი გზა მოყვანილი და ეს იქნება მეოთხე გზა, ანუ მეოთხე კომუნიკაცია დამაკავშირებელი, რაც გულისხმობს იმას, რომ საკმაოდ ადვილად შეგვიძლია მოვიდეთ ამ ლოკაციაზე, საკმაოდ კარგი ხედით, ვისარგებლოთ, დილით ვისეირნოთ ლისზე, სულ რაღაც 500 მეტრი არის და დავყავდეთ აქტიური სპორტით. და ბოლო კითხვა, სიახლეებს როდის უნდა ველოდოთ, თუ ეს გარკვეულ იმ პირობებზე დამოკიდებული, რომელიც ახსენეთ. დიახ, ბაზრის არსებულ სიტუაციაზე არის დამოკიდებული, თუმცა ჩემპიონების სახლი აგრძელებს მუშაობას იმისთვის, რომ კვლავ შეესთავაზოს მომხმარებელს საუკეთესო ადგილი. ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ეს იყოს ვაკეს საბურთალოს ტერიტორია. დიდი მადლობა დოქტორ ხაჯაპურიძეს ჩემპიონების სახლის მარკეტინგის სამსახურის უფროსი ქცეულობდა საქმიანი დილას ეთერში. რუბრიკის წარმდგენია G4-ი. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. ვიდრე BMG-ს ტრადიციულ მიუხილვას შემოგთავაზებთ, ცხადია ლევან თაღიაშვილის დახმარებით, მცირედი სიახლეები OPEC+-ის ქვეყნების მინისტერიალიდან ის 6 ივნის გაიმართა და დიდი ალბათობით დასრულდა ნავთობის მოპოვებაზე მოცულობების შეზღუდვების ვადის გახანგრძლივებით მინიმუმ 1 თვით დიდი ალბათობით, რადგან Reuters-საც კი არა აქვს საბოლოო დასტური და სხვადასხვა წყაროებზე დაყრდნობით გვეუბნება სიახლეებს, რომ არსებული შეთანხმებით, ანუ 12 აპრილს ჯერ კიდევ მიღწეული შეთანხმებით OPEC+-ის წევრი ქვეყნები ნავთობის მოცულობების შეთანხმებული წესებით და მოცულობებით ზღუდავენ 9.7 მილიონ ბარელამდე დღე-ღამეში, ხოლო წლის მეორე ნახევარში აღნიშნული კორექტირდება 7.7 მილიონ ბარელამდე. 2020 წელს ბოლოსკენ კი ველით, რომ შეთანხმებისამებრ ქვეყნები ჩამოვლენ 5.8 მილიონ ბარელზე დღეში. ცხადია ეს გეგმა არის შეთანხმებული, მაგრამ როგორც Reuters-ი გვიყვება, სხვადასხვა წყაროებზე დაყრდნობით რუსეთის და საუდის არაბეთის ამჯერად უპრობლემოდ შეთანხმდნენო, მაგრამ ერიადი სხვა შორის იყო მოწადინებული, რომ არსებული თითქმის 10 მილიონიანი ბარელის შეზღუდვები აგვისტომდე კი არა, ლამის წლის ბოლომდე გაგრძელებული იყო. მოკლედ აი ამ გამოჟონილმა ინფორმაციამ პოზიტიურად იმოქმედა ისედაც მზარდ სანავთობო ფასებზე და სულ რაღაც გუშინ წინ შაბათს კონტრაქტები ჯერ კიდევ აგვისტოს კონტრაქტებზე არის საუბარი და ფიუჩერსებზე, ბრენტის ტიპის ნავთობზე უკვე $42 ივაჭრებოდა. დანარჩენს ყველაფერს გვეტყვის ლევან თაღიაშვილი, მე მას მივესალმები და ბედნიერ დღეს ვუსურვებ. გიო, ნამდვილად ასე იყო. ბოლო მნიშვნელოვანი კლება ნიუ-იორკის ბირჟაზე აპრილში ფიქსირდება, მას შემდეგ ფიუჩერსი მხოლოდ იზრდება, რაც საცალო მოხმარებლებისთვის ნამდვილად არაა კარგი ამბავი, თუმცა სხვანაირად ფიქრობენ ნავთობ მომპოვებლები. როგორც იცით, ძალიან დიდი ზარალი ნახეს კორონავირუსის პირობებში, ასე რომ დროა მათი ხურჯინი კვლავ შეივსოს. ერთი კვირის განმავლობაში მატება $3 იყო ნიუ-იორკში, ახლა ბლუმბერგის მონაცემებით ბარელი ნავთობი $42.30 ღირს. ტრენდი ბუნებრივია განმეორდა ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ივაჭრება და ფასიც მეტი გვაქვს. აქ მატება $2.5 იყო და ახლა უკვე $40-იანი ნიშნულის გადალახული აქვს ბრენტის ტიპის ნავთობს, $42.30 ასე ფასობს ეგრეთ წოდებული შავი ოქრო. როგორც Oilprice.com-ის ანალიტიკოსები წერენ და ახსენეთ კიდევაც, მთავარი მამოძრავებელი ძალა ბაზარზე სწორედ OPEC+-ის პოზიტიური სიახლე იყო ახალი შეთანხმების თაობაზე. მოგეხსენებათ, მათ ერთ თვიან უპრეცედენტო შემცირებას მოაწერეს ხელი და ახლობით 10 მილიონი ბარელის თაობაზე, რაც რამდენიმე დღის წინ ჩანიშნულ შეხვედრაზე სავარაუდოდ გაახანგრძლივეს. გარდა ამისა, ამერიკაში უმუშევრობის მაჩვენებელი მოსალოდნელზე ნაკლებად გაიზარდა, რამაც გარკვეული გავლენა მოახდინა ფასზე. ექსპერტები 20%-მდე ელოდებოდნენ უმუშევრობის გაზრდას.
ის კი 13.3%-ზე ზევით აღარასულა და ამან დადებითი იმპულსები გააჩინა ცხადია ბაზარზე. რაც შეეხება საქართველოს, კარგია რომ ჯერჯერობით კლების ტრენდი გრძელდება და საერთაშორისო ბაზარზე არსებული ტენდენციები არ ასახულა ბენზინგასამართ სადგურებზე. კლება 6-დან 14 თეთრამდე ჰქონდა და 5-ვე კომპანიაში შემცირდა საწოვის ფასი. დღეს მდგომარეობით ყველაზე ძვირი პრემიუმის ტიპის ბენზინი რომპეტროლშია 1 ლარად და 99 თეთრად, რეგულარი კი გალფსა და რომპეტროლს აქვს 1 ლარად და 99 თეთრად. ყველაზე იაფი ბენზინით კვლავ ლუკოილი პოზიციონირებს თუ არ ჩავთვლით ერთგული მომხმარებლის ბარათებს, რომელთა გამოყენების შემთხვევაში ცხადია ფასი საკმაოდ იკლებს. რუბრიკის წარმდგენია G-Force. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. მადლობა ლეონს მიმოხილვისთვის. ბენზინის ფასთან ერთად კი ყოველთვის რჩება დისკუსიის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საგნად წამლების ფასი. რატომ არის წამლები იაფი თურქეთში ვიდრე ჩვენთან? რა გზები არსებობს საქართველოში, რომ მედიკამენტის ფასები კიდევ უფრო შემცირდეს და რა რეგულაციები შეიძლება, რომ ხარისხის და ფასის ერთდროულად გაკონტროლება მოხდეს? ამაზე მამუკა ბრეგვაძესთან PSP-ის ოპერაციების დირექტორთან გეთმავთ საუბარს. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება ის, დაგველოდეთ. ჭავჭავაძის გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოების ბოლო ეტაპი და მოძრაობის სქემა კიდევ ერთხელ იცვლება. 6-დან 20 ივნისამდე ავალიშვილის ქუჩიდან თამარაშვილის ქუჩამდე არსებულ საგზაო მონაკვეთში ტრანსპორტის მოძრაობა შეიზღუდება. ისრაელის ბიზნეს პალატის ინფორმაციით, ისრაელის უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანება ლაჰავი და საქართველო-ისრაელის ბიზნეს პალატა თანამშრომლობის ახალ ფორმატზე შეთანხმდნენ. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის განახლებული მონაცემებით, აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ჯანმრთელობის დაზღვევა 5.9%-ით არის გაძვირებული. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სამირან გამყრელიძის ინფორმაციით, ქვეყანაში ყოველდღიურად კორონავირუსზე 1400-დან 1500-მდე ტესტირება ტარდება. ქართულ ბაზარზე პირბადების მწარმოებელი კიდევ ერთი კომპანია გაიხსნა, საწარმოო მედიფარი 2 მილიონ ლარზე მეტის ინვესტიციით არის ბაზარზე შემოსული, საიდანაც TBS-ის კონტრიბუცია 1.5 მილიონ ლარი. საწარმო დღეისთვის დღეღამეში 100.000 თვეში კი 3 მილიონ უმაღლესი ხარისხის სამედიცინო დანიშნულების პირბადეს აწარმოებს. TBS ბანკმა ბოლო 3 თვეში 560 მილიონის ბიზნეს ესხები გასცა. ეს ბანკის გენერალურმა დირექტორმა Forbes Georgias ერთ-ერთ გადაცემაში Forbes კვირას ეთერში განაცხადა. მისი თქმით, დაფინანსებულ კომპანიებს შორის უკვე არსებული კლიენტების გარდა ახალი კომპანიებიც არიან, მათ შორის TBS ბანკმა პირბადების მწარმოებელი კომპანიებიც დააფინანსა, რომელთა შექმნილი პროდუქციაც საქართველოში პერსონალური დაცვის აღჭურვილობის მიმართულებით იმპორტის საჭიროებას შეამცირებს. უახლოეს მომავალში ქვეყანა ამ მხრივ ექსპორტიორით შეიძლება გახდეს. რაც შეეხება ჩვენ ესე ვთქვათ ყველაზე ფართო მოცვის პროგრამას, ეს არის პროგრამა აწარმოებს საქართველოს სუბსიდირების მექანიზმი. აქაც გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც მინდა რომ მეწარმეებს გავაცნო. ეს არის პირველ რიგში
ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით ქვეყანაში გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის მოქმედების პირობებში ფიქსირებული გადასახადის გადამხდელებს, რომლებსაც ფაქტობრივად შეჩერებული ჰქონდათ ეკონომიკური საქმიანობა, მთავრობის გადაწყვეტილებით გადასახადების მოცულობა უმცირდებათ და მარტი-მაისის პერიოდში გადასახადის სახით თითოეულ ობიექტზე თვეში მხოლოდ 1 ლარს გადაიხდიან. მათი ინფორმაციით მოთხოვნის მიუხედავად გადამხდელთა ნაწილმა საგადასახადო ორგანოს არ მიმართა შესაბამისი განცხადებით. ამის გამო ფიქსირებული გადასახადის გადამხდელებს 2020 წლის მარტის, აპრილის და მაისის თვეების საანგარიშო პერიოდებზე შესაბამისი გადასახადის გადახდა უწევთ, მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდებში მათ ეკონომიკური საქმიანობა ფაქტობრივად შეჩერებული ჰქონდათ. საკრედიტო საგარანტიო სქემაში ცვლილებები დამტკიცდა, პროგრამის ბიუჯეტი 20 მილიონი ლარიდან 300 მილიონ ლარამდე გაიზარდა, რომლის მიზანიც თანხით კერძო სექტორისათვის გადაუდებელი დაფინანსების გამოყოფაა. მთავრობის პროგნოზით ცეცხლების გარანტიების მეშვეობით 2 მილიარდ 100 მილიონი ლარის საკრედიტო პორტფელის გაცემა მოხდება და პროგრამას ადმინისტრირებას ეკონომიკის სამინისტროს ციფრი აწარმოე საქართველოში გაუწევს. რა მიზნით და როგორ იმუშავებს ეს სქემა, მიხეილ ხიდურელმა Forbes კვირას ეთერში სტუმრობისას დეტალურად განმარტა. პროგრამა აწარმოებს საქართველოს სუბსიდირების მექანიზმი. აქაც გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც მინდა რომ მეწარმეებს გავაცნო. ეს არის პირველ რიგში ის, რომ ჩვენ დავწიერთ ქვედა ზღვარის სესხის. ანუ დღეს უკვე შესაძლებელია 50,000 ლარიანი სესხიც კი აიყოს მეწარმეებს, როცა ადრე სამჯერ დაიკლო 150,000-დან. ეს ეხება როგორც სუბსიდირების პროგრამას, ასევე საგარანტიო მექანიზმს. ასევე 2 წლის მაგივრად 3 წლის განმავლობაში მოხდება უკვე სესხის სუბსიდირება და ასევე გაიზარდა კიდევ ერთხელ პროცენტი. თქვენ იცით რომ 7%-ზე ჩავედით 10%-დან 2019 წლის ბოლოს, გითხარით რატომაც, ერთ-ერთი მიზეზი იყო რომ რეფინანსირების განაკვეთით შეიცვალა და უფრო სამართლიანი იყო რომ ყოფილიყო 7%, დღეს ისევ ვსდით პროცენტს და იქნება რეფინანსირების განაკვეთს პლუს 3%, რაც დღევანდელი მონაცემებით გამოდის სადღაც 11.9%. ეს არის სუბსიდირება, ხოლო ლიზინგის შემთხვევაში ეს იქნება 5% დამატებული რეფინანსირების განაკვეთს. აქაც ვზრდით სექტორებს, როგორც გითხარით და იქნება უკვე 2.7 სექტორი. მთავრობის დადგენილება საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნებულია და განსაზღვრულია ეკონომიკის ის სექტორები, რომლებშიც ეს დაფინანსება გამოიყოფა. ამ დოკუმენტში ჯამურად საქმიანობის 203 სფეროა განსაზღვრული, სადაც მოღვაწე ბიზნესმენები უფლებამოსილები იქნებიან მიიღონ საკრედიტო გარანტია. ამ დადგენილებაში ასევე ნათქვამია, რომ ბენეფიციარის შემოსავლების მოცულობა მეოთხე და მესამე კატეგორიის საწარმოს ზომას არ უნდა აღემატებოდეს, ხოლო მისი არსებული სესხების ჯამი კი 12 მილიონ ლარს არ უნდა აჭარბებდეს. დეტალური გზამკვლევი, როგორ შეძლებენ პოტენციური ბენეფიციარები აწარმოეს საქართველოს პროგრამით ისარგებლონ. სააგენტო ამასთან დაკავშირებით უახლოეს მომავალში ერთიან პრეზენტაციასაც შესთავაზებს. რა ძნელი არის რომ არ შეიქმნას საინფორმაციო ვაკუუმი, როდესაც ემატება მუდმივ რეჟიმში ახალი პროგრამები, ძალიან გათვითცნობიერებული თუ არ ხარ თვითონ ან არ მუშაობ ამ სააგენტოში, ძალიან ძნელია კარგად განასხვავო რომელი პროგრამა რა მიზანს ემსახურება, იმდენად ბევრი პროგრამა აქვს. ზუსტად ამისთვის ჩვენ ძალიან მალე მომდევნო კვირებში ალბათ უკვე გვექნება ესე ვთქვათ ჩართვა ლაივი სატელევიზიო და მერე უკვე რეგიონებში მეწარმეებთან შეხვედრებით გავშლით ამ თემას. ჩვენ ვაკეთებთ პრეზენტაციას, სადაც დეტალურად მეწარმის გადმოსახედიდან, ანუ მეწარმის ინსტრუქცია იქნება, რა ნაბიჯები უნდა გადადგას, რა დოკუმენტაცია უნდა წარადგინოს და ზოგადად როგორი არის პროცესი, როდესაც აწარმოებს საქართველოს დახმარებით შენ იღებ ნებისმიერ პროდუქტს და რა თქმა უნდა ბანკთან ერთად. აი ეს პროცესი მგონია რომ ძალიან ბევრ ადამიანს დაანახებს იმას თუ რამდენად ესე ვთქვათ, რაც ყველაზე მთავარი არის მარტივი, გამჭირვალე და სწრაფი არის ამ პროდუქტების სარგებლობა და ჩვენ უკვე იქითა კვირიდან ალბათ ამაზე კომუნიკაციას დავწყებთ. 2020 წლის აპრილში ელექტროენერგიის მოხმარება წლიურად 7.1%-ით შემცირდა, რაც COVID-19 პანდემიიდან გამომდინარე დაწესებული შეზღუდვების და შემცირებული ეკონომიკური აქტივობით არის განპირობებული. აფხაზეთის რეგიონის მოხმარება აპრილში წლიურად 18.4%-ით გაიზარდა. ამასთან დანარჩენი საქართველოს ელექტროენერგიის მოხმარება წლიურად 12.9%-ით შემცირდა და მომხმარებელთა ჯგუფის მიხედვით შემდეგი რეალობა გვაქვს. მსხვილი კომერციული საწარმოების ელექტროენერგიის მოხმარება თითქმის უცვლელია, როგორც წინა თვესთან, ისე ბოლო 5 თვის საშუალო მაჩვენებელთან შედარებით. რაც გალტენტაგარტის ინფორმაციით ხაზს უსვამს ამ კომპანიების სტაბილურ ოპერირებას. ამასთან ამ ჯგუფის ელექტროენერგიის მოხმარების 55.2%-იანი წლიური ზრდა აპრილში 2019 წლის მაისის საკანონმდებლო ცვლილებებით აისახება, როდესაც 5 გიგავატ საათზე მეტი ყოველთვიური მოხმარების მქონე 10 ახალი კომპანია სავალდებულო წესით დაემატა ამ ჯგუფს.
კალტეტანგარტის ანგარიშის თანახმად ენერგოპრო ჯორჯიას ელექტროენერგიის მოხმარება 2020 წლის აპრილში თვიურად 12.4%, ხოლო წლიურად 39.3%-ით შემცირდა. წლიური შემცირების ნაწილი აისახება საკანონმდებლო ცვლილებების გამო რამდენიმე აბონენტის გადასვლით პირდაპირ მომხმარებელთა ჯგუფში. შედარებისათვის COVID-19 პერიოდამდე საკანონმდებლო ცვლილებით გამოწვეული წლიური კლება 2019 წლის მაისიდან 2020 წლის თებერვლის ჩათვლით საშუალოდ იყო 19.8%. ენერგეტიკის წყაროების განახლება და გაფართოება მუდმივად გვჭირდება და არა მხოლოდ საქართველოს პრინციპში ამ გამოწვევის წინაშე გლობალური დათბობის პირობებში აქტუალური გახდა უნახშირბადო ელექტროენერგეტიკის განვითარება. საუბარია ელექტროსადგურებზე, რომლებიც შეზღუდული რაოდენობით საწვავს იყენებენ და არა აფრქვევენ სათბურის აირებს. სწორედ ასეთი არის ჰიდროენერგეტიკა, რომელიც მე-19 საუკუნეში გაჩნდა და სხვა ნედლეულზე მომუშავე ელექტროსადგურებს მნიშვნელოვანი კონკურენციაც გაუწია. დარგის სპეციალისტები ამავე დროს აღნიშნავენ, რომ ამ უპირატესობებს, რაც წყალსაცავიან ჰესებს ახასიათებს და გამოყოფენ იმ დაცვის ეფექტს, რაც მათ განსაკუთრებით მაღალმთიან რეგიონებში წყალდიდობებისაგან საიმედო დაცვისას გააჩნიათ, წყალხუბებისას წყალსაცავიან ჰესებში მოვარდნილი მასის აკუმულირება და გარდაქმნა ელექტროენერგიად ხდება, რომელიც შემდგომ მდინარეებში წყლის დონის კლების პერიოდში გამოიყენება. შედეგად ადიდებული მდინარეები ვერ ანგრევენ გზებს, ხიდებს და საცხოვრებელ სახლებს. კონკრეტული დაანგარიშების თანახმად კი კაშხლის მშენებლობის შემდეგ წყალმოვარდნების 10%-იანი ალბათობა მცირდება 1%-მდე. 2010 წელს სამი ხეობის კაშხალმა ბოლო 130 წლის მანძილზე უდიდეს წყალდიდობას გაუძლო. ამ პერიოდში კი კაშხლიდან მხოლოდ 40,000 კუბური მეტრწამი წყალი გაედინებოდა, ხოლო დანარჩენი წყალსაცავში აკუმულირდებოდა. ამით ძალიან ბევრი ადამიანის სიცხლე გადარჩა და მრავალმილიარდიანი ზარალი იყო თავიდან აცილებული. სადღეისოდ საქართველოში სულ 7 წყალსაცავიანი ჰესი ოპერირებს და საომალოდ მათ კიდევ 3 უნდა დაემატოს, მათ შორის არის ნესკრა ჰესი, რომელიც მესტიის მუნიციპალიტეტში ხშირი წყალმოვარდნების თავიდან აცილებას შეძლებს და აქვე შეგვიძლია ის აღნიშნოთ, რომ მითია ისიც, რომ ჰიდროენერგია არ არის ენერგიის განახლებადი წყარო. მცდარია მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ მსოფლიოს მოწინავე ქვეყნები ჰესებს აღარ აშენებენ და ამავე დროს სადღეისოდ მსოფლიოში ჰიდროენერგეტიკის ინდუსტრია 2 მილიონზე მეტ ადამიანს ასაქმებს. განახლებადი ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ოფიციალურ მონაცემებს თუ ჩავხედავთ, ჰიდრორესურსები ელექტროენერგიის საწარმოებლად მსოფლიოში ყველაზე იაფ წყაროს წარმოადგენენ. რა მიმართულებით მოხდება ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში ცვლილებების შეტანა ჯერ ჩვენთვის უცნობი რჩება, ხარჯების შემცირებაზე და დაანონსებულ პროექტების შეჩერებაზე კი თბილისის მერიაში საუბრობენ აქტიურად. თუმცა ჯერ ვერ აკონკრეტებენ, რომელ პროექტზე მოგვიწევს უარის თქმა. მიუხედავად განცხადებებისა, თბილისის მასშტაბით რამდენიმე მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტზე ტენდერი უკვე გამოცხადა და ხელშეკრულებებიც რიგ შემთხვევებში დაიდო. რა მიმდინარე პროექტების განხორციელება გადაწყვიტა დედაქალაქის მთავრობამ, რომელიც საგზაო გამზირების რეაბილიტაციით დაიწყება და ჭავჭავთის გამზირის რეაბილიტაციის შემდეგ უკვე ისინიც ჩადგებიან რიგში. ანუკა ჯოხაძემ მოამზადა ამ თემაზე სიუჟეტი და მოდით ერთად ნახოთ. თბილისის ერთ-ერთ მთავარ გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოები, როგორც თბილისის მერი ირწმუნება, 15 ივნისს უნდა დასრულდეს. შესაბამისად, ზუსტად ერთ კვირაში ამ ტერიტორიაზე აღარც ბურღის ხმა უნდა გავიგოთ და გადაადგილება შეფერხების გარეშე უნდა შევძლოთ. ჭავჭავთის გამზირი კი სრულდება, თუმცა ფაქტია, რომ რიგში სხვა პროექტები, ასე რომ დამერწმუნეთ, სალაპარაკო კიდევ ბევრი გვექნება. დაიწყება სამი დიდი გამზირის რეაბილიტაცია. რომელ გამზირებზე? ეს არის ვაჟა-ფშაველა, წერეთლის გამზირი და ქეთევან-წავენგულის. 2020 წლის პირველი ნახევარი უკვე იწურება, თუმცა არც ერთ გამზირზე დაანონსებული სამუშაოები ჯერ არ დაწყებულა. მიუხედავად იმისა, რომ გამოცხადებულ ტენდერებში ორი გამზირის, წერეთლისა და ქეთევან-წამებულის შემთხვევაში გამარჯვებული უკვე ყავს და ხელშეკრულებაც დადებულია. ორივე გამზირის რეაბილიტაცია ჩვენთვის უკვე კარგად ცნობილმა კონტრაქტორმა კომპანია NCC-მ უნდა განახორციელოს, რომელიც აქამდე გლდანში ვეკუა ხიზანიშვილის გამზირის რეაბილიტაციაზე იყო პასუხისმგებელი. ორივე პროექტის განხორციელებაში ჯამურად 13 მილიონ ლარს ვეხდით. ხელშეკრულება კიდევდეთ, მაგრამ ჯერ სარეაბილიტაციო სამუშაოები დაწყების თარიღი მაინც უცნობია. წერეთელზეც იქნება შესაბამისი საავტობუსე ზოლები გამოყოფილი, ასევე იქნება ველობილიკები გაკეთებული და მან სამუშაოებს რაც შეეხება უახლოეს პერიოდში დავიწყებთ. ყურადღებას ვაქცევთ ხოლმე, რომ ერთდროულად არ მოხდეს რამოდენიმე მსხვილი სამუშაოს დაწყება, რათა ქალაქში გადაადგილების კუთხით არ შეიქმნას კოლაფსი და არ შეიქმნას პრობლემა. შესაბამისად, როგორც კი ეს რამოდენიმე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი დასრულდება, ჩვენ უკვე მალევე დავიწყებთ ამ სამუშაოებს.
კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ჯერ კიდევ 2019 წლის იანვარში კახა კალაძემ დაანონსა მაღლიბი ბაგების დამაკავშირებელი საავტომობილო ხიდის მშენებლობა. აღნიშნული პროექტის დაწყება 2019 წელს ვერ მოხერხდა და 2020 წლის პროექტების ნუსხაში გადაინაცვლა. მისი განხორციელება კი თავის თავზე ისევ და ისევ კომპანია NCC მაიღო. პროექტის ღირებულება კი თითქმის 35 მილიონი ლარია. მიუხედავად იმისა, რომ ამ კონკრეტული პროექტის შემთხვევაში ხელშეკრულება კონტრაქტორთან უკვე დადებულია, ბენდელიანი პროექტის დაწყების თარიღს ვერ ასახელებს. მიზეზად კი ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში მოსალოდნელ ცვლილებებს ასახელებს. პანდემიიდან გამომდინარე ხდება გარკვეული კორექტირებები ბიუჯეტის, მათ შორის არის ქალაქის მუნიციპალიტეტიც. შესაბამისად, ჩვენ ადრეც გვითქვამს, რომ ის პროექტები, რომელზეც ჩვენ წლის დასაწყისში განვაცხადეთ, რომ უნდა დაგვეწყო, შეიძლება გარკვეული პროექტების დაწყება დროში გადაიწიოს, ისევ და ისევ ფინანსური სახსრებიდან გამომდინარე. შესაბამისად, უახლოეს პერიოდში ჩვენ უკვე გვეცოდინება ზუსტად ის ციფრი, ზუსტად ის თანხა თუ რის ფარგლებში უნდა განხორციელდეს წლევანდელი ინფრასტრუქტურული პროექტები და ამის მიხედვით მივიღეთ შემდგომ გადაწყვეტილებას. შემოსავლების სიმცირეზე საუბრობს კახა კალაძეს და სწორედ ამ მიზეზს უკავშირებს იმას, რომ შესაძლოა დაანონსებულ პროექტებზე უარის თქმა მოგვიწიოს. კალაძე კი ადასტურებს ბიუჯეტში ხარჯების კორექტირებას, მაგრამ კონკრეტულად რა მიმართულებით მოხდება ხარჯების ოპტიმიზება და რომელ პროექტზე მოგვიწევს დროებით მაინც უარის თქმა ჯერჯერობით უცნობია. ჩვენ პრობლემები გვაქვს შემოსავლების ნაწილში, ამასთან დაკავშირებით მთავრობის სხდომაზე ვისაუბრე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აისახება იმ პროექტებზე, რომლის განხორციელება ჰქონდა ჩვენ დაგეგმილი წლის დასაწყისში, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს პროექტები არ განხორციელდება. უბრალოდ პრიორიტეტებმა, სხვადასხვა პრიორიტეტებმა წამოიწია წინა პლანზე, ეს პროექტები აუცილებლად განხორციელდება, უბრალოდ ცოტა მოგვიანებით. ტენდერი გამოცხადებულია კიდევ ერთ მსხვილ პროექტზე, რომლის განხორციელების იდეა შეიძლება ითქვას, რომ მთავრობიდან მთავრობას გადაეცემა. მარშალ გელოვანის გამზირზე ესტაკადის მოწყობა ჯერ მუნიციპალური განვითარების ფონდის 2019 წლის პროექტების ნუსხაში იყო. შემდეგ კი უკვე თბილისის მერიის 2020 წლის პროექტების ჩამონათვალში. მანამდე კი მისი განხორციელება წინა მთავრობასაც სურდა. ფაქტია, კახა კალაძემ პროექტზე ტენდერი აქამდეც გამოაცხადა, რომლის ღირებულებაც 21 მილიონ ლარს აჭარბებდა. თუმცა ტენდერი შეწყდა. ისიც იმიტომ, რომ ჯორჯიან ვოთერ პაუერი მარშალ გელოვანის გამზირზე წყალსადენის წყალერინების რეაბილიტაციას 2019 წელს უბრალოდ არ გეგმავდა. ხელახლა გამოცხადებულ ტენდერში აღნიშნული პროექტი 10 მილიონით ზვირად არის შეფასებული. კონტრაქტორის შერჩევა კი ამ წუთებშიც მიმდინარეობს. შესაბამისად, უფრო მეტი დეტალი ჯერჯერობით უცნობია. ვებხიდი ამოყმის ძეგლთან ეგრეთ წოდებული დაკიდული ხიდების აშენების ბედი ფაქტია, რომ ამდენი წლის შემდეგ მაინც ბუნდოვანია. პროექტი, რომლის განხორციელებას 2 წელი სჭირდება არსებული გარემოებიდან გამომდინარე, დაიწყება თუ არა მიმდინარე წელს კვლავაც უცნობია. ამიტომ კითხვის ნიშნის ქვეშაა ისიც, მოასწრებს თუ არა კახა კალაძე ამ ტერიტორიაზე ესტაკადის მშენებლობას 2021 წლის ბოლომდე, იქამდე სანამ მერობის ვადა ამოეწურება. ჯანდაცვის სამინისტრო მედიკამენტების ფასების რეგულირების საკითხზე მუშაობს. ეს უწყების პირველმა პირმა ჯერ კიდევ გასული წლის ოქტომბერში დაანონსა. ამის შემდეგ იყო ფარმაცევტული სექტორის ჩართულობით საპარლამენტო განხილვები ჯანდაცვის კომიტეტში. ადგილობრივი ფარმაცევტული მწარმოებლების ნაწილი მიიჩნევს იმასაც, რომ თუ სახელმწიფოს მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა სურს, მიზნად არა რეგულირება, არამედ ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობა უნდა დაისახოს, რათა მივიღოთ ისეთი მისაღები ფასები მედიკამენტებზე, რომელიც მაგალითად მეზობელ თურქეთშია. რატომ და როგორ შეიძლება უფრო უკეთესი ფასები იყოს შეთავაზებული მომხმარებლებისთვის მედიკამენტებზე? ამაზე ვისაუბრებთ მამუკა ბრეგვაძესთან, PSP-ს ოპერაციების დირექტორის შემოგვიერთდა საქმიანი დილას ეთერში. მოგესალმებით ბატონო მამუკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მესმის მომხმარებლის პოზიციიდან, როდესაც ფასი მისთვის შედარებით ნაკლები, ყოველთვის უფრო მისაღებია ხოლმე, როგორიც არ უნდა იყოს, მაგრამ დღეს რეალურად საქართველოში ფასები მეზობელ თურქეთს რომ შევადაროთ, ვისაც თქვა ამ ქვეყანაში ნებისმიერ აფთიაქში რამე წამალი უყიდია, ყოველთვის სხვაობას ხედავს. რატომ არის ჩვენთან უფრო ძვირი მედიკამენტი და როგორ შეიძლება ამის მოგორება? ეს იქნება ჩვენი ცენტრალური სასაუბრო თემა და მინდა ჯერ თქვენი პოზიციიდან დავიწყოთ საერთო შეფასებით. მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. როდესაც მედიკამენტების ფასებზე ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ თითოეულ მწარმოებელს, საერთაშორისო მწარმოებელს აქ თავის ფასთა პოლიტიკა კონკრეტული ქვეყნის მიმართ და ეს დამოკიდებულია ძალიან ბევრ ფაქტორზე, მათ შორის ბაზრის მოცულობაზე, მოხმარებაზე და ასე შემდეგ. თავის დროზე, როდესაც განხორციელდა პირველი რეფორმა მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით, დაშვებული იქნა აღიარებითი რეჟიმი. ამან მოგცა რა, რომ იმ ქვეყნებიდან მოხდა მედიკამენტების იმპორტი, სადაც ეს კონკრეტული მედიკამენტის მწარმოებელი სხვა ფასად ახდენდა ამ მედიკამენტის რეალიზაციას. ამან რა თქმა უნდა დადებითი შედეგი მოიტანა ჩვენთვის, საქართველოსთვის და დაახლოებით 1000-მდე მედიკამენტზე უფრო ხელმისაწვდომი გახდა და გაიაფთა ფასი.
რაც შეეხება შემდგომ ნაბიჯებს რა უნდა გაკეთდეს, ხო? შემდგომი ნაბიჯები შეიძლება გავყოთ მოკლევადიან და გრძელვადიან პრინციპებად. მოკლევადიან ეფექტი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შესაძლებელი არის იგივე თურქეთიდან თუნდაც მედიკამენტების შემოტანა შესაბამისი რეგულაციების შემუშავებით. და ამაში ვგულისხმობთ რას? როდესაც აღიარებითი რეჟიმი იქნა შემოღებული, სახელმწიფომ თქვა, რომ არის ევროპისა და სხვადასხვა ქვეყნები, კიდევ რამდენიმე ქვეყანა არის ამ აღიარებით რეჟიმში, რომელსაც ვენდობი და ვთვლი, რომ აქ რეგისტრირებული მედიკამენტები არის სანდო, დამატებითი შემოწმება არ სჭირდება და შესაძლებელი არის პირდაპირ შემოტანა. ჩვენ დღეს კანონმდებლობა გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ინდივიდუალური საჭიროებისათვის თურქეთიდან მათ შორის შემოვიტანოთ მედიკამენტები, ოღონდ ეს არ არის კომერციული მიზნებისთვის, ეს არის პირადი მოხმარებისთვის, მომხმარებლისთვის და ჩვენ უბრალოდ მომსახურებას უწევთ მათ და ჩამოგვაქვს მედიკამენტები. ანუ როდესაც შედარებას აკეთებენ ხოლმე ადამიანები, მომხმარებლები, ეს სეგმენტი ავიღოთ, რომ თურქეთში თქვა ღირს რაღაც იაფი, რეალურად ჩვენთან ის მედიკამენტი, რაც თურქეთში იწარმოება და შესაბამისად ბაზარზე შედარებით იაფად არის წარმოდგენილი, არ დაიშვება იმ კანონმდებლობით, რომელიც დღეს გვაქვს? დიახ, ეს არ არის რეგისტრირებული საქართველოში. ამიტომ დღეს კანონმდებლობა გვაძლევს შესაძლებლობას, რომ მხოლოდ ინდივიდუალური საჭიროებისთვის იქნა შემოტანილი კონკრეტული მომხმარებლისთვის. მაგალითისთვის ავიღოთ ხშირად მოხმარებადი მედიკამენტები. აქ საუბარი არის ისეთ მედიკამენტებზე, რომელსაც იღებენ ქრონიკული პაციენტები. პირობითად, ავიღოთ კრესტორი, ხო? კრესტორისთვის საქართველოში მოწოდების ფასი, ინვოისის ფასი არის დაახლოებით 44 ლარი. იმ დროს, როდესაც იგივე მედიკამენტი, იგივე მწარმოებლის თურქეთში ღირს დაახლოებით 15 ლარი. განსხვავება ამეთანხმებით ალბათ რომ ძალიან დიდია, თუმცა ეს არის გამოწვეული მხოლოდ და მხოლოდ მომწოდებლის პოლიტიკით და არა სხვა რაიმე ფაქტორით. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მედიკამენტების გაიაფებაზე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ მოკლევადიან რეგულაციებში, რომ დადგინდეს ისეთი რეგულაციები, პირობითად ვამბობთ, ხო, სანდო მწარმოებლების ჩამონათვალი, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას, რომ სახელმწიფოს მკაცრი კონტროლით, იგივე თურქეთიდან ან ნებისმიერი სხვა ქვეყნიდან მოხდეს სანდო მწარმოებლის წარმოებული მედიკამენტები, ის რომელიც უკვე ჩვენთან არის, თუმცა განსხვავებული შეფუთვამარკირებით და მოხდეს ამ მედიკამენტების იმპორტი. ანუ რეალურად 44 ლარიანი ის წამალი, რომელიც თქვენ დაასახელეთ, 44 ლარი და 15 ლარი რაც ღირს, არის ერთი და იგივე მწარმოებლის მიერ. დიახ, ერთი და იგივე მწარმოებლის ფორმა, დოზა არის ერთი და იგივე. და თუ კი ის ვარიანტი, რომელიც ახლა თქვენ საუბრობთ, რომ დადგინდეს სანდო მწარმოებლების სია იარსებებს, ამ შემთხვევაში ეს რეალურად გააიაფებს წვდომას, კიდე შესაძლებლობას გახდის წვდომას იაფიან მედიკამენტებს. მაშინ რა ეფექტი შეიძლება ქონდეს რეგულირებას? აი ეს ორი ნაწილი მინდა რომ შევადაროთ. ანუ როგორ მივიღოთ შედარებით იაფიანი მედიკამენტები ბაზარზე, ორი სქემა არსებობს. ერთი, რომელზეც თქვენ საუბრობთ და მეორე, რომელზეც ამ დროისათვის მიმდინარეობს მუშაობა და იყო საუბარი სუბსიდირებაზეც კი ფარმაცევტული ნაწარმისა იმისთვის, რომ რეგულირებული ფასით შედარებით იაფად მივიღოთ ბაზარზე მედიკამენტები. თუ კი ეს სქემა, რომელიც მთავრობას აქვს, კარგად ცუდია, სხვა საკითხი არის, იმუშავებს, მაშინაც მივიღებთ თუ არა იგივე ეფექტს, რაც ეხება უფრო იაფიან წამლებს. ზოგადად ნებისმიერი დამატებითი რეგულაცია, რაც ბიზნესს უწესებს რაიმე ფასს კონკრეტულ სერიალიზაციო პროდუქციაზე, რა თქმა უნდა, არის შემზღუდველი ბიზნესისთვის. ყველაზე კარგი არის თავისუფალი ბაზარი და თვით რეგულირებადი ბაზარი, რომელიც დაარეგულირებს თავისივე თავს. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ეხლაც ახორციელებს გარკვეული მედიკამენტების სუბსიდირებას, თუმცა ეს, რა თქმა უნდა, არის ხარჯი. ჩვენ უნდა ვეძებოთ უფრო ეფექტური გზები იმისთვის, რომ მივიღოთ უფრო იაფი მედიკამენტი და უფრო ხელმისაწვდომი გახდეს მომხმარებლისთვის მედიკამენტი. ერთ-ერთი გამოსავალი იყო აი ზემოთ რაზედაც ვისაუბრე, ეს არის ინდივიდუალური საჭიროებისათვის მედიკამენტის შემოტანა, მაგალითად ავიღოთ იგივე აი გავრცელებულია ქსარელტო არის ესეთი მედიკამენტი, რომელიც ჩვენთან შემოტანის ინვოისის ფასს გულისხმობ თვითღირებულებას არის 105 ლარი და იგივე მედიკამენტი აფთიაქიდან იყიდება თურქეთში 112 ლარად. თუმცა ჩვენ თურქეთიდან შემოგვაქვს ეს მედიკამენტი და ეს კონკრეტული მედიკამენტი 77 ლარად არის ხელმისაწვდომი ჩვენი მომხმარებლისთვის. აი ამ ხელა განსხვავება შეიძლება იყოს ამ კონკრეტულ დასახელებებში. სამაგერად არსებობს თუ არა რისკების ზრდის პოტენციალი იმ სქემაში, რომელზეც ახლა თქვენ საუბრობთ. ანუ თუ კი ის ნებადართული წამლები სხვა რეგულაციით გაჩნდებიან ბაზარზე, რამდენად ექნება რამდენად შეგვიძლია მე სახელმწიფოს მოვთხოვოთ უკვე პასუხი შესაძლო ფალსიფიკაციას
ინფლაციაზე, შესაძლო თქვა დაბალი ხარისხის მედიკამენტებზე. ეს ზრდის თუ არა რისკებს ასეთი ტიპის თქვა მიმართულებით? რისკებს რა თქმა უნდა ზრდის და სწორედ ამიტომ ვახსენე რომ სახელმწიფოს მკაცრი რეგულაციით უნდა მოხდეს ყოველი კონკრეტული მწარმოებლის და თუნდაც ყოველი იმპორტის შერჩევა. ამ პროცესში ჩართული უნდა იყოს აუცილებლად პროფესიული ასოციაციები, ფარმაცევტული ასოციაციები და ფარმაცევტულ დარგში მოღვაწე ბიზნეს ოპერატორებიც, რომ სწორი რეგულაციების შემუშავებით ჩვენ ერთი რომ გამოვრიცხოთ ხარისხის გაუარესება და მეორე რომ მივიღოთ შესაბამისი ფასი. თუმცა ეს არის მოკლევადიანი ეფექტი და გრძელვადიან ეფექტში შეიძლება ამას არ ქონდეს ის შედეგები, რაც ჩვენთვის ასურველი არის. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ არ აქვს ალტერნატივა წარმოებას. აუცილებელია რომ განვითარდეს ქართული წარმოება და სახელმწიფომ მოახდინოს ქართული წარმოების მხარდაჭერა, როგორიც არის მაგალითად GMP-ს სტანდარტების შემოღება, აკრედიტირებული ლაბორატორიების შექმნა, R&D პრინციპების დანერგვა, research and development, რაც ნიშნავს წარმოების სრულ ციკლს, ხო? უნდა ხდებოდეს საქართველოში კლინიკური კვლევა, ბიოეკვივალენტობის კვლევა. წარმოებაზე აუცილებლად გადავთ, მაგრამ კიდევ ერთ კითხვას დაგისვათ რისკებთან დაკავშირებით. ბიზნესისთვის რამდენად იქნება თუნდაც იმოკლევადიან პერიოდში ყველა შემოტანილ პარტიაზე შემოწმების თქვათ პროცედურების გავლა, იმიტომ რომ აქ ვადების თქვათ პრობლემა შეიძლება დადგეს. მე შეიძლება ჩვენ მე და თქვენ მოგვიწევთ სტუდიაში მოსაუბარი, რომ რაღაცა დროის განმავლობაში ვერ შემოწმებული და ვერ ჩატეული შემოწმება ქმნის უკვე დეფიციტს ბაზარზე. აი ამ ხრივ რამდენად არსებობს იმის თქვათ ბერკეტები, რომ სახელმწიფომ ამაზეც თქვა რაღაცა ვადებში ჩატევის პასუხისმგებლობა აიღოს. დეფიციტების შექმნა ნაკლებად არის მოსალოდნელი, იმის გამო რომ ეს მედიკამენტები უკვე მიმოქცევაში არის საქართველოს ბაზარზე და ეს იქნება ესე ვთქვათ დამატებით შემოტანა სხვადასხვა ქვეყნიდან სანდომ წარმოებლების მიერ წარმოებული მედიკამენტების, რომელზედაც რა თქმა უნდა აუცილებელია დეტალურად იქნას გავლილი ყველა რისკ წერტილი და ყველა ის პროცედურა, რომელიც იქნება საჭირო ამ მედიკამენტების საქართველოს ტერიტორიაზე შემოტანისთვის. და ამისთვის საჭირო არის მუშაობა არა მხოლოდ სახელმწიფოს მხრიდან, არამედ ჩართულობა ბიზნეს ოპერატორების, ჩართულობა პროფესიული ასოციაციების, რომ შეიქმნას ის კონკრეტული პროცესი, რომელიც ერთი რო არ შექმნის და არ შეაფერხებს მედიკამენტების დროულ შემოტანას და გარანტირებული იქნება მედიკამენტების ხარისხი. თუმცა ყველა პარტიაზე სავარაუდოდ გახდება საჭირო შემოწმება. ვერ გეტყვით, ამას მუშაობა გამოავლენს, საჭირო იქნება თუ არ იქნება. შესაძლოა გახდეს ისეთი დისტრიბუტორების ან მომწოდებლების ჩამონათვალის შემუშავება, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, რომ სანდონი არიან, ხო? ანუ პროცედურა საკმაოდ რთული იქნება, საკმაოდ ბევრი იქნება სამუშაო ამ პროცესზე, თუმცა ეს არის შესაძლებელი. რატომ ვერ ხერხდება ადგილობრივი წარმოების განვითარება? მიუხედავად იმისა, რომ PSP და კიდევ რამდენიმე კომპანია აქტიურად ბოლო წლებია კიდევ უფრო მეტი თქვა ტემპით მუშაობენ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი მედიკამენტის წარმოება მოხდეს ადგილობრივად, მაგათ მიხეილ ხიდროელი Forbes კვირას ეთერში საუბრობდა კვირას, რომ ლაბორატორიებთან დაკავშირებითაც დაფინანსების მექანიზმებს გამოყოფს მთავრობა, იქნება ამასთან დაკავშირებით პროექტები. მაშინ სად არის პრობლემა, რატომ ვერ ხდება განვითარება? პირველი ამისთვის რაც არის საჭირო, ეს არის სახელმწიფოს ნება. სახელმწიფოს უნდა კონდეს კონკრეტული სტრატეგია არჩეული, როგორ განვითარდეს საქართველოში წარმოება. წარმოებას ზოგადად ისე როგორც ფარმაში არც ერთ სფეროში არ აქვს ალტერნატივა და აუცილებელია რომ ეს პრინციპი დაინერგოს საქართველოში. უნდა მოხდეს წარმოების პოპულარიზაცია. დღეს სახელმწიფო აი ამ კუთხით ქართული ფარმაცევტული პროდუქტის ქართული წარმოების პოპულარიზაციას ნაკლებად ახდენს, არ ხდება ამაზე აქცენტების გაკეთება. ამიტომ საჭიროა რესურსების ჩადება ამაში. მაგალითად, ავიღოთ ჩვენ არის ძალიან ბევრი ქვეყნები, იგივე თურქეთი, რომელმაც გაიარა ეს პროცესი უკვე და ადგილობრივი წარმოება, ადგილობრივი მოხმარება მედიკამენტების ადგილობრივი წარმოების არის 50%. როდესაც ჩვენთან ეს არის დაახლოებით 10%-ის ფარგლებში მერყეობს. მაგრამ ბიზნესის გადმოსახედიდან თურქეთის ბაზარიც ახსენეთ თქვენ და მასშტაბები და იქ სამედიცინო თქვათ ბიზნესის სულ სხვა ეტაპზე არის გადასული სამედიცინო ტურიზმი აქვს უმაღლეს დონეზე, ანუ ადგილობრივი მომხმარებლების რაოდენობის შეფარდება საქართველოსთან არ შეიძლება და მით უმეტეს მათთან ვიზიტებიც ამ მიმართულებით კიდევ უფრო ზრდის ამ მომხმარებლებს. ბიზნესისთვის რამდენად მომგებიანი არის ადგილობრივი წარმოება იმ მოცულობის ბაზრის გათვალისწინებით, რაც საქართველოში არის და მაშინ როცა მეზობელი არის თურქეთი, რამდენად ჩანს პერსპექტივა, რომ ექსპორტზე შეიძლება იფიქროს კერძო სექტორმა. დიახ, როდესაც ჩვენ საქართველოში წარმოებაზე ვსაუბრობთ, ჩვენ არ უნდა შევხედოთ ამას როგორც მხოლოდ საქართველოს ტერიტორიისთვის წარმოებას. ეს არის შესაძლებლობა, რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას
possibilებას, რომ მოვახდინოთ საქართველოში წარმოებული მედიკამენტების ექსპორტი. ამ შემთხვევაშიც კი, გარდა იმისა, რომ გაიზრდება, ვთქვათ, საქართველოს ტერიტორიაზე საქართველოში წარმოებული მედიკამენტების პროცენტული წილი ზოგადად მოხმარებაში, გაიზრდება ექსპორტის მოცულობა, რაც რა თქმა უნდა ეკონომიკაზე დადებით გავლენას ახდენს და უფრო ძლიერ ხდის და უფრო მეტად იქნება შესაძლებელი, რომ მოხდეს აი ამ სფეროს განვითარება და ეკონომიკა გახდება დასაყრდენი. ეკონომიკაში ძალიან დიდი წილი ექნება საქართველოში წარმოებული მედიკამენტების ექსპორტიდან შემოსულ შემოსავლებს. ვიცი რომ არსებობს სამუშაო ეტაპი იმ ყველა ინიციატივაზე, ნაწილობრივ ერთის მხრივ თქვათ მედიკამენტების შემოტანის ნაწილში სიის შექმნაზე, რომელიც დაუშვებდა მაგალითად თურქეთიდან წამლების შემოტანას, თქვენ ახსენეთ პოპულარიზაცია ამ მიმართულებით, საკანონმდებლო ორგანოში უნდა ველოდოთ ამ გადაწყვეტილების მიღებას, ან იქნებით თუ არა თქვენ აქტიურები იმ სამუშაო ჯგუფში, რომელიც სწორედ აი ამ ზღვრების დაწესებას, ფასების რეგულირებას, სუბსიდირებას, ბევრ რაღაცას აერთიანებს, რომელზეც ჯერ კიდევ გასული წლის შემოდგომიდან მოდის მუშაობა. რა შეიძლება ველოდოთ თუ ახლოს მომავალში? ჩვენ აუცილებლად ვიქნებით აქტიურები და ჩართულები, თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ ყველა რეგულაცია, რომელიც მუშავდება კონკრეტული დარგის ისტორიული განვითარებით და იმ ჩვევების მიხედვით, რაც ჩამოყალიბდა ისტორიულად წლების განმავლობაში. ეს ყველაზე უკეთესად იცის ოპერატორმა, რომელიც ოპერირებს ამ ბიზნესში და იცის პროფესიულმა ასოციაციებმა. ამიტომ სასიცოცხლოდ აუცილებელია, რომ ყველა კომპანია, რომელიც არის დღეს საქართველოში და რომელიც ახორციელებს ფარმაცევტულ საქმიანობას, ასევე ფარმაცევტული ასოციაციები ჩართული იყვნენ ღრმად ამ პროცესში და მიიღონ მონაწილეობა იმ რეგულაციების შემუშავებაში, რომელიც აქვს განზრახული დღეს სახელმწიფოს. იმედი გვაქვს, რომ გვექნება შესაძლებლობა, რომ ამ განხილვების ეტაპზე მედიაც იყოს აქტიურად ინფორმირებული. მადლობა თქვენისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ვისაუბრებთ აუცილებლად მომავალში ყველა განახლებულ ინფორმაციის პარალელურად. მამუკა ბრეგვაძეს PSP-ს ოპერაციების დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილას ეთერში. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინფორმაციით კი ბუნებრივი გაზის ავტოგასამართის სადგურების ასოციაცია კონკურენტული გარემოს აღდგენის მიზნით თხევად აერზე აქციზის 450 ლარით განსაზღვრას ითხოვს. ამ თემაზე ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში სტუმრებთან ლევან ვეფხაძე და შავლე გმიშველაძე შემოგვიერთდებიან სტუდიაში. გაზის აქციზის დაბეგვრის შეცვლილ რეგულაციებზე პარლამენტში კანონპროექტი დარეგისტრირებულია. გამოხმაურებაც არის მათ შორის უშუალოდ საქართველოს ბუნებრივი ავტოგასამართის სადგურების ასოციაციის მხრიდან, სადაც დადებითი შეფასება მოჰყვა, რომელთა მხრიდანაც სამართლიანი გადასახადის მოქმედებაზე. რა ეტაპზეა ეს განხილვები, რამდენად მიჰყვება საკანონმდებლო ორგანოში განწყობები ინიციატივას, რომელსაც მენტორობას უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანება უწევს. ლევან ვეფხაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და შავლე გმიშველაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ნავთობის, ნავთობპროდუქტების და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პანდემიის დასრულების პარალელურად პანდემიის ეტაპზე დაწყებული თემატიკა პრინციპში განახლდა და უკვე აქტიურად პარლამენტთან კონსულტაციების რეჟიმში. ბატონ ლევან, თქვენგან დავიწყებ, რა ეტაპზე არის ეს საკითხი? ამაზე გვისაუბრია კიდეც სტუდიაში, როცა ინიცირება დაიწყო ამის განხილვაზე. დღეს სად არის ასოციაცია?
მოგესალმები. დღეს მზიანი ამინდია, ხუჩაბაცაც როცა ვიყავი შენთან სტუმრად, მაშინაც მზიანი რაღაც ესე დაემთხვა, კარგი ამინდებია და მშვიდობიან დღეს და ესეთ მზიან დღეებს უსურვებ ჩვენს ტელეაუდიტორიას. ეხლა რაც შეეხება საკითხს. პარლამენტმა პირველი მოსმენით კომიტეტებს გულისხმობ, იყო დარგობრივი ეკონომიკის და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომები, დაუჭირეს მხარი პრინციპულ საკითხს, ერთ პრინციპულ საკითხს. ეს პრინციპული საკითხი მდგომარეობს იმაში, რომ ორ-ეტაპიანი დაბეჭდა, რაც იყო და რაც არაკეთილსიდისიერი ბაზრის მოთამაშეების მიერ იქნა გამოყენებული იმისთვის, რომ გადასახადების გარკვეული ნაწილი არ წასულიყო ბიუჯეტში, ეს პრინციპულად გადაწყდა და იქნება ერთი ფიქსირებული აქციზი, რომელიც იმპორტიორი ამ ტიპის პროდუქტის, ნავთობპროდუქტის და მე ხაზს გაუსვა რომ LPG, ანუ liquefied petroleum gas არის ისეთივე ნავთობპროდუქტი, როგორც ბენზინი და დიზელი, მის შემოტანისას საზღვარზე დაიბეგრება. ეხლა მეორე საკითხი არის რა უნდა იყოს თავად განაკვეთი და ამაზე შევთანხმდით, რომ მეორე მოსმენისთვის იქნება დისკუსია, დებატები, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი არგუმენტები, რამდენი უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს და ამაზე იმედი მაქვს, რომ შევთანხმდებით. ეხლა თავარი კითხვა, რაც პარლამენტში ისმოდა, იყო ესეთი რამოდენიმე საკითხი, ხო? პირველი ისმოდა ასე, რომ როგორ თქვენ ხართ ბიზნესი და შემოდიხართ და ითხოვთ ბიზნესისთვის გადასახადების ზრდას. ძალიან მარტივი ახსნა აქვს ამას, იმიტომ რომ აქ საუბარია არა ბიზნესის გადასახადების ზრდაზე, არამედ საუბარია სამართლიან ბიზნეს გარემოზე, იმიტომ რომ არსებობს ეკონომიკაში ურთიერთ დამოკიდებული პროდუქტები, რომ ერთზე ფასის ზრდა იწვევს ავტომატურად, ერთზე მოთხოვნების ზრდა ბოდიში იწვევს ავტომატურად მეორეზე ზრდას, მაგრამ არის ურთიერთ ჩანაცვლებადი პროდუქტები, როდესაც ერთზე მოთხოვნის ზრდა იწვევს მეორეზე მოთხოვნის კლებას. და შესაბამისად, თუ ჩვენ შევხედავთ ბუნებრივი გაზის ავტოგასამართ სადგურებს და თხევადი გაზის ავტოგასამართ სადგურებს, ეს ორი პროდუქტი თავისი არსით არის ურთიერთჩანაცვლებადი პროდუქტები და თუ მათ შორის იქნება განსხვავება დაბეჭდაში ბუნებრივი გაზი ვერ იქნება კონკურენტულ გარემოში. ამიტომ ჩვენი მიზანი რა არის, რომ შევაფასოთ და ის კოეფიციენტები და ის განაკვეთები რაც უნდა დაიდოს, აი ამ ორი პროდუქტის შედარების შესაბამისად უნდა იქნას აღებული საერთაშორისო პრაქტიკა და მე უკვე ეს აქციზებით განსაზღვრული. ანუ აქ საუბარი არა იმაზე, რომ ვიღაცას ვუზრდით, არამედ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ იყოს თანაბარი ბიზნეს გარემო და ამ ბიზნეს გარემოში ყველა ოპერატორს შეეძლოს ხელმისაწვდომი, ასე ვთქვათ, კონკურენცია ბაზარზე. ბატონო, რა არის დარჩენილი იმისათვის, რომ რეალურად ბიზნეს კონდეს თანაბარი პირობები ამ მიმართულებით დღეს და რას ველოდებით მეორე მოსმენისას? ისაც ელგონმა უკვე ბრძანა პრინციპში არის დიდი ნაბიჯი, რომელიც გადაიდგა იმისათვის, რომ გათანაბრდეს მართლაც გარემო და ორივე სეგმენტს და ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ჩვენი ფუნქცია, ჩვენი მისია პირველივე დღიდან, როდესაც რამოდენიმე თვის წინ ამ თემასთან დაკავშირებით განცხადებები გავაკეთეთ და ეტაპობრივად ვავითარებდით ამ დინამიკას, მათ შორის არაერთხელ თქვენი ეთერის მეშვეობით, რისთვისაც კიდევ ერთხელ გულწრფელი მადლობა. იყო რომ ის გარემო, რაც გულისხმობდა პირველი სახელმწიფო ბიუჯეტისათვის თანხების მობილიზების უზრუნველყოფას სრულად და ეს არსებული დაბეჭდის რეჟიმი ამას გამორიცხავს და ამას სტატისტიკა ამაზე მეტყველებს. მეორე უაქციზო კოდებთან დაკავშირებით იმპორტის შესაძლებლობა, რომ შეზღუდულიყო უბრალოდ ის კოდები ყოფილიყო აქციზის ქვეშ მოქცეული. აქ პრინციპში პირველ მოსმენაზე უკვე თანხმედრა გვაქვს, გულისხმობს საკომიტეტო მოსმენებს. არის მოსაზრება და ძალზე ბევრი არგუმენტი საიმისოთ, რომ გარდა ამ ორი ნაბიჯისა უნდა აუცილებლად გადაიდგას ნაბიჯი, რომელიც გულისხმობს აქციზის ოდენობის შესაბამისობაში მოყვანას ბუნებრივ გაზსა და თხევად გაზს შორის. დღეს რა განასხვავებს ამ მათ? უზარმაზარი სხვაობა ამ ბიზნესისთვის თუ შევხედავთ, ანუ პირობით ერთეულებში თუ გადავიყვანთ, უბრალოდ სარეალიზაციო ერთეულებში გამოდის, რომ 1 კუბომეტრ ბუნებრივ გაზზე არის 20 თეთრი, ხოლო თხევად გაზზე, რომელიც litrებში იყიდება, 1 ლიტრის შემთხვევაში არის საყოფაცხოვრებო პირობებში 6.4 თეთრი და საავტომობილო, ანუ 300 ლარიანი ორ-ეტაპიანი თუ ვივარაუდებთ, იდეალურ შემთხვევაში რომც ვივარაუდოთ, თუმცა ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ეს ასე არ ხდება, არის 16
11.2 თეთრი, ანუ კვეთრი ჩამორჩენა გახლავთ. თუ კიდევ აღნიშნულ გარემოებას დაურთავთ უაქციზო კოდებით განხორციელებულ საკმაოდ სოლიდური იმპორტს, რომელიც თითქმის 50% შეადგენდა 2019 წელს ჯამურად საქართველოში იმპორტირებული თხევადი გაზისას, მივიღებთ სურათს, რომ თხევადი გაზი არის გაცილებით უპირატეს მდგომარეობაში მხოლოდ აქციზის დაბეგვრის კუთხით. მაგრამ რაც ამათთან იქნება თხევადი და ანუ ერთი და იგივე ვთქვათ აქციზით დაბეგვრა ანუ როგორც თხევადი ისე ვთქვათ აირის მდგომარეობაში ყოფი გაზის ვეღარის პაროთ. მოდით მივყვეთ მოვლენების ქრონოლოგიას. ანუ პირველი რომ ავიღოთ საკუთრებ სადგურების სტატუსი, ახლა ჩვენ ორივე მათგან სადგურს უწოდებთ, ეს კრებსიტის სახელია პრინციპში, თუმცა ინვესტიციების მოცულობის კუთხით უზარმაზარი სხვაობა გახლავთ იმისათვის, რომ ბუნებრივი გაზის სადგური ააშენო, შექმნა და აკომპლექტო დაახლოებით $1,000,000 ინვესტიციაზეა საუბარი. თხევადი გაზის შემთხვევაში ეს ინვესტიცია არანაირად არ გასცდება 20-25,000 ლარს. ეს კიდევ ერთი უპირატესობა თხევადი გაზის კუთხით და ეკოლოგიური ფაქტორი, რომელიც ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის ტურიზმი ეხლაც ალბათ ერთ-ერთ მნიშვნელოვან მხსნელ რგოლად ევლინება ჩვენს ეკონომიკას, ამ პანდემიის შემდგომაც ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის ალბათ ერთ-ერთი ძირითადი არგუმენტი ისიც უნდა იყოს, თუ რომელი პროდუქტი უფრო სუფთა, ეკოლოგიურად და ეჯგარეშია, რომ ეს არის ბუნებრივი გაზი. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, LPG-ს აქვს ბევრი სხვა უპირატესობა, წმინდა ყოფით, ანუ ინვესტიციაზე ვისაუბრეთ, წმინდა ყოფით პირობებში, იცით, ხა ეს ძალიან ღრმა დეტალებია, მაგრამ 2-3 თუ ჩამოვთვლით მაგალითად იგივე იმ ბალონის მოცულობა, რომელიც მანქანის საბარგულში უნდა მოთავსდეს, მას გაცილებით, ასე ვთქვათ, პატარა მცირე ადგილს იკავებს, წონა გაცილებით ნაკლები აქვს, უფრო მეტ კილომეტრს გადის და ასე შემდეგ. ეს არგუმენტაცია, რომელიც ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც გულისხმობ ამ სექტორში მოღვაწე ასოციაციებს თავიანთ სასარგებლოდ აქვთ, იქნება გაზიარებული და იქნება სწორედ ის მეორე ეტაპის განხილვის საგანი, როდესაც კონკრეტულ ციფრზე უნდა მოხდეს შეთანხმება, თუ რამდენით უნდა განისაზღვროს თხევადი გაზისათვის აქციზი. მე დავამატებ კითხვის ისევ მინდა, ხო? ისევ მინდა. ნინო ანა, ბოდიში. ეს ცნობილი каранტინის დროს სუნი ერთ-ერთ გადაცემაში ნინო მეძახე, მე ბოდიშები უხარდა. ეს მოყვა ბატონმა ლევანმა სხვათაშორის რომ ასე დამემართა. ანა, მოკლედ ესე იგი დავამატებ, რომ აქციზი თავისი არსით არ არის სოციალური გადასახადი, ან სხვა თავისი არსით ეს არის გადასახადი, რომელიც გამოიყენება ადამიანის ჯანმრთელობაზე და ბუნებაზე მიყენებული ზიანის პროპორციულად. შესაბამისად, თქვენ რო შეხედოთ LPG-ს, თხევად გაზს, ეს არის მძიმე ნახშირწყალბადები, როგორც არის ბენზინი და დიზელი. და მეორე მხრივ გვაქვს 85%-იანი მეთანი, რომლის წვის შედეგად გარემოზე მიყენებული ზიანი მნიშვნელოვნად არის მცირე. აქედან გამომდინარე, მართალ გეთანხმებიო, თანაბარი ეს აქციზები არ უნდა იყოს, LPG-ს, ანუ თხევადი გაზის აქციზი ცოტათი უნდა იყოს მაღალი. და გამოვა დაახლოებით, თუკი ჩვენი შეთავაზება არის 450 ლარი კილოგრამზე, ტონაზე ბოდიში და გადმოიყვანთ უკვე მოცულობაზე, მაშინ litrზე გამოვა უკვე 224 თეთრი. ხო, ნუ litrზე გამოვა 24 თეთრამდე. ანუ 20 თეთრი, 24 თეთრი. ანუ ეს 20 და 24 თეთრი ხაზს გაუსვავს იმას, რომ LPG ოდნავ უფრო მავნეა გარემოსთვის, ვიდრე ბუნებრივი გაზი და ეს იქნება აბსოლუტურად ლოგიკური იმ ბუნებიდან გამომდინარე, რაც აქციის აქვს და ის შინაარსი, რაც აქციაში დევს. ებოს, თუ კი ყველა თქვენი ინიციატივა იქნება გათვალისწინებული პარლამენტის მხრიდან, დაახლოებით რაც ცვლილებას ელოდებით საბიუჯეტო შენატანებში ერთი წლის ჭრილში, ვთქვათ, იმ ტენდენციის გათვალისწინებით, რაც ამ დრომდე იყო ხოლმე, თუ კი იგივე მოხმარება იქნება ამ ორივე ტიპის გაზის. ჩვენ არა მხოლოდ ასე ვთქვათ, ამ მოხმარების შენარჩუნებას ვარაუდობთ, არამედ ვარაუდობთ დინამიკის ზრდასაც, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ აქციზის 450 ლარამდე ზრდა ეს ვერანაირად ვერ გამოიწვევს LPG-ს როგორც სეგმენტის და როგორც მნიშვნელოვანი შემადგენელი ნავთობპროდუქტის ქვეყნის ბაზარზე, ათასობით ავტომობილია გადასული და მოიხმარს და ეს გაგრძელდება ბუნებრივია მის შევიწროებას ან განდევნას ბაზრიდან. ეს გამორიცხული გახლავთ. ჩვენ ვარაუდობთ, რომ დინამიკა გაიზრდება. ამ დინამიკის ზრდის პროცესში ვფიქრობთ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი ჯამურად მიიღებს ნაცვლად იმ 3-4 მილიონის, რასაც დღევანდელი დაბეგვის მექანიზმის გამოყენებით იღებს, დაახლოებით 20 მილიონი
მილიონამდე ლარს. ეს არის 2000 ორივე ნაწილი იქნება მე ვგულისხმობ იმ პირველ ეტაპსაც, როდესაც ორეტაპიანი აქციზი უნდა გადაიქცეს ერთეტაპიან აქციზად, რომ ვეღარ მოხდეს ფიზიკურად ადმინისტრების სირთულეები ძალზე ისეთი მნიშვნელოვანი დამალვა, ასე რომ დავარქვათ და პირდაპირ ეს ქვია მოქმედებას, გადასახადის აუცილებლად უნდა დაიბეგროს უაქციზო კოდი და აქციზი უნდა გახდეს 450 ლარი, რომ სამართლიანი პროპორცია იყოს ბაზარზე შენარჩუნებული და ვფიქრობ, რომ ასეთ შემთხვევაში ის ციფრი, რასაც ვარაუდობ, სავსებით რეალურია. პლუს თანამდები ეფექტი, რაც გახლავთ, ასევე ძალზე მნიშვნელოვანი შეჩერდება ბუნებრივი გაზგასამართის სადგურების დაკეტვის პროცესი. ესეც ძალზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ინვესტიციები, როგორც უწევთ, ძალზე სოლიდურია და დაახლოებით 35 გასამართის სადგური უკვე დაიკეტა ბოლო წელიწად ნახევრის განმავლობაში და თუ გავითვალისწინებთ თითოეული მათგანის მიღმა მართლაც ის მილიონიანი მინიმუმ ინვესტიცია დგას, რთული მისახვედრი არ არის საქმე რასთან. თანაბარი პირობები მისცემს ბიზნეს თანაბრად განვითარების შესაძლებლობას. ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც ასევე მინდა გამოვყო, არის საყოფო ცხოვრებო თხევად გაზზე ფასის ზრდა მოსახლეობისთვის. იქნება თუ არა, იმიტომ რომ ეს პარლამენტის წევრები ამ კითხვას სვავდნენ და ამაზე პასუხი ეკონომიკის სამინისტრომ გასცა ძალიან მარტივად, ხო? შავლეგ იმ კომიტეტის ხდომებზე, იმიტომ რომ საუბარი არის ორივე საპირწონე ერთმანეთის ერთ მხარეს ჩვენ გვაქვს ბიუჯეტისთვის არსებული 20 მილიონიანი დანაკლისი და მეორე მხარეს გვაქვს თუკი ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ბაზარზე ისეთი მარჯებია, რომ ეს ფასში არ აისახება, მაგრამ თუკი დაუშვათ პლაცის ფასის ზემო წავიდა, თუკი გაძვირდა და ამ შემდეგ, მაშინ ამ ტიპის ასახვა ფასში იქნება დაკომპენსირებული ბიუჯეტით. ანუ 20 მილიონი შემოვა და მილიონ ნახევარზე მეორეს მხრივ საუბარი რომ ოჯახებს, რომლებიც სადაც ბუნებრივი გაზზე ხელმისაწვდომი სამწუხაროდ არ არის და საყოფო ცხოვრების მიზნებისთვის გამოიყენება, იქ ეს თანხა დაკომპენსირდება. ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია შევადაროთ ერთმანეთს მილიონ ნახევარი ერთ მხარეს. რეალურ ბიუჯეტს მაინც რჩება უბრალოდ შემოსავალი. ანუ აქ საუბარი იმაზე რომ ფასი გაიზრდება არ არის საერთოდ, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტრომ უკვე თავისი პოზიცია გამოხატა, ის ემხრობა აი ამ ტიპის ცვლილებას და ასევე მზად არის განიხილოს ასეთ ტიპის სუბსიდირება, რომელიც საჭიროების შემთხვევაში კი საკითხი საყოფო ცხოვრებო მიზნებისთვის ანუ არანაირად არ შეეხება. ანუ ჩვენ არ ვითხოვთ ბიზნესის ხო არ ვითხოვთ გაძვირებას მოსახლეობისთვის და შედეგად არ მოყვება უბრალოდ გაძვირება მოსახლეობისთვის და ერთადერთი რაც არის ეს არის სამართლიანი ბიზნეს გარემოს ჩამოყალიბება. როგორ იქნება პარლამენტის რეაგირება ამ თემას კიდევ მივადევნებ თვალს და მადლობა იმის რომ მუდმივ რეჟიმში გვაქვს შესაძლებლობა რომ გავაახლოთ ხოლმე ინფორმაცია. ლევან ვეფხვაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და შავლებ მიშველაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ნავთობის, ნავთობპროდუქტების და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენთან ერთად. დავით დღეს სტუმრებს გავაცლებთ, იქამდე თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს. სახელმწიფო პენსიების ადმინისტრების ინფორმაციული სისტემა მოძველებულია, პერსონალური და განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემები კი სათანადო ხარისხით არ არის დაცული. ეს სახელმწიფო პენსიის ადმინისტრების ინფორმაციული სისტემების ეფექტიანობის აუდიტშია ნათქვამი. აუდიტის დასკვნა სწორედ თათია გაეცნო და ის ახლა ამ ინფორმაციით შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. თათია, დილა მშვიდობისა და გისმენთ. დილა მშვიდობისა, დიახ, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეაფასა პენსიის ადმინისტრირების პროცესში გამოყენებული მონაცემების უსაფრთხოება და პერსონალური ინფორმაციების დამუშავების პრაქტიკა და დაწერა, რომ სოციალური მომსახურების სააგენტო ვერ უზრუნველყოფს ინფორმაციული უსაფრთხოების საკანონმდებლო მოთხოვნების შესრულებას. ამასთან სააგენტო ვერ ახერხებს სახელმწიფო პენსიის ადმინისტრირების პროცესში გამოყენებულ მონაცემებზე ეფექტიან კონტროლს. დასკვნაში წერია, რომ სისტემა არ არის ცენტრალიზებული, შესაბამისად დეცენტრალიზებული არქიტექტურის გათვალისწინებით სახელმწიფო პენსიის ადმინისტრირების ბიზნეს პროცესი არ არის პროდუქტიული და საჭიროებს ინტენსიურ ხელით შესრულებულ პროცესებს, რაც თავის მხრივ ზრდის მონაცემთა დამუშავების სიზუსტისა და სანდოობის რისკებს. ზემოთ აღნიშნული გამოწვეულია სააგენტოს არაერთგვაროვანი მიდგომით ინფორმაციული სისტემების განვითარების მიმართ. კერძოდ, სააგენტოს სისტემების კომპლექსურობისა და კრიტიკულობის გათვალისწინებით სააგენტოს არ გააჩნია სტანდარტიზებული მიდგომა ინფორმაციულ სისტემებთან დაკავშირებით. ასევე სისტემის მოძველებული პლატფორმის გათვალისწინებით მას არ აქვს შეფასებული სისტემის უწყვეტობასთან დაკავშირებული რისკები და დანერგილი შესაბამისი კონტროლის მექანიზმები. უფლებამოსილ პირთა წრის განსაზღვრის პროცესში კი უწყება ვერ უზრუნველყოფს სპეციალური პენიტენციური სამსახურიდან განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალური მონაცემების მიღებას დაცული საკომუნიკაციო არხის საშუალებით. აუდიტის შეფასებით სააგენტო ქვეყნის მასშტაბით 69 რაიონულ ოფისში არსებული სამუშაო სადგურების უსაფრთხოების მინიმალურად დაცვასაც კი ვერ ახერხებს. თანამშრომლების დაშვება აქვთ იმაზე მეტ ინფორმაციაზე, ვიდრე ეს საჭიროა მათი ფუნქცია მოვალეობების შესასრულებლად. ასევე სააგენტოს არ
არ გააჩნია ტექნიკური კონტროლები, რომელთა საშუალებითაც მიიღწეოდა არასანქცირებული მოქმედებების აღმოჩენა და მისი პრევენცია. შესაბამისად, როგორც ზემოთაც აღნიშნა, პერსონალური და განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალური მონაცემები სათანადო ხარისხით არ არის დაცული. ამ ყველაფერზე დაყრდნობით აუდიტის სამსახური გასცემ შესაბამის რეკომენდაციებსაც, რომლის თანახმადაც სააგენტომ უნდა უზრუნველყოს პენსიის ადმინისტრირების სისტემის განვითარების გეგმის შემუშავება, რომელიც უნდა ითვალისწინებდეს ცენტრალიზებული მართვის შესაძლებლობას და თავსებადობას სოციალური უზრუნველყოფის სფეროს სხვა სისტემებთან. ასევე აუცილებლად მიიჩნევს სათაოფისა და ტერიტორიულ ერთეულებს შორის მონაცემთა ავტომატური მიმოცვლის საშუალების გაჩენას. ამავე რეკომენდაციების მიხედვით სააგენტომ უნდა შეიმუშაოს სახელმწიფო პენსიის ბიზნეს უწყვეტობისა და პენსიის ადმინისტრირების სისტემის კატასტროფიდან აღდგენის გეგმები, უზრუნველყოს ამ გეგმების პერიოდული ტესტირება და განახლება. უსაფრთხოების მიზნით კი მაქსიმალურად სწრაფად უნდა შეიმუშაოს და გაავრცელოს დომენში ჩართული სამუშაო სადგურების მომხმარებლების ჯგუფური პოლიტიკები, რომელიც მინიმუმ უნდა მოიცავდეს პაროლების პოლიტიკას, ანგარიშების პოლიტიკას, როლებისა და დაკავშირებული პრივილეგიების განსაზღვრას, ხოლო სახელმწიფო პენსიის ადმინისტრირების პროცესში პერსონალური მონაცემების დამუშავების პრინციპების დასაცავად სააგენტომ უნდა განსაზღვროს ინფორმაციაზე დაშვების წესები მინიმალური პრივილეგიებისა და ცოდნის საჭიროებაზე დაფუძნებული პრევენციის გათვალისწინებით. აქვე დავამატებ, რომ მოსახლეობის საპენსიო უზრუნველყოფის პროგრამაზე გათვალისწინებული დაფინანსების წილი მზარდი ტენდენციით გამოირჩევა და 2019 წელს 1.9 მილიარდი ლარი შეადგინა, ხოლო ბენეფიციართა რაოდენობა 762,000 ადამიანს გადააჭარბა. სახელმწიფო პენსიის ფინანსური მოცულობების, ბენეფიციარების რაოდენობისა და პროგრამის მნიშვნელობის გათვალისწინებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩაატარა სახელმწიფო პენსიის ადმინისტრირების ინფორმაციული სისტემის 2014-2019 წლების ეფექტიანობის აუდიტი. მადლობა თათია მიმოხილვისათვის. დეტალებს ამ აუდიტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, BM-წერტილი-ჯირზე გაეცნობა ჩვენი მაყურებელი. რამდენიმე წუთში კი უკვე საქმიანი დილას ეთერს ბექა ბაციკაძე და მისი სტუმრები გააგრძელებენ. დღეიდან რიგი შეზღუდვები იხსნება, მათ შორის რესტორნებს სახელმწიფოს მიერ დადგენილი ნორმების დაცვით შეეძლებათ გააგრძელონ მუშაობა საუბარი რესტორნების დახურული სივრცეების გახსნაზე. უქმდება შეზღუდვა, რომლითაც ქვეყანაში ვალუტის გადამცვლელი პუნქტების საქმიანობაც აიკრძალა. ასევე ქვეყანაში აღდგება საქალაქთაშორისო სამგზავრო გადაყვანები, თუმცა ჯერჯერობით ეს არ ეხება მატარებლებს, ამ შემთხვევაში სავალდებულო იქნება მთავრობის მიერ განსაზღვრული ნორმების დაცვა. კიდევ ერთი შეზღუდვა, რომელიც დღეიდან უნდა მოიხსნას, როგორც პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ 27 მაისს განაცხადა, 8 ივნისიდან ქვეყანაში გაიხსნება ის სასტუმროები, რომლებმაც ჯანდაცვის სამინისტროს შემოწმება წარმატებით გაიარეს. TBC ბანკის CEO ვახტანგ ბუცხრიკიძემ გადაცემა Forbes-ის კვირის ეთერში პანდემიის პირობებში კორპორატიული სექტორის დაფინანსების შესახებ ისაუბრა. მისი თქმით, ბოლო 3 თვის განმავლობაში ბანკმა 560 მილიონი ლარის მოცულობის ესხები გასცა. ბუცხრიკიძე ამბობს, რომ დაფინანსებულ კომპანიებს შორის TBC-ის უკვე არსებული კლიენტების გარდა ახალი კომპანიებიც არიან. Forbes-ის კვირაში სტუმრობისას ვახტანგ ბუცხრიკიძემ ესხების გადავადების რეფორმაზეც ისაუბრა. მისი თქმით, TBC მოქალაქეებისთვის ესხების სამთვიანი შეღავათების შეთავაზებას განაგზობს. ბანკის ხელმძღვანელის განმარტებით, იმ ფიზიკურ პირებს, რომლებიც COVID-19 პერიოდში შემოსავალი დაკარგეს და შესაბამისად სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამაში მოექცნეს ესხები ავტომატურად კიდევ 3 თვით გადაუვადდება. სხვა მსესხებლებს კი ბანკი პერიოდულად უკავშირდება და შეღავათებს ინდივიდუალურად თავაზობს. უშინ ვაფასებთ ამის ყველაფერს. ბოლო 3 სოციალიაში ილომშვიდობის სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დადგენილი მოთხოვნები და რეკომენდაციები გამოაქვეყნა, რომელიც ძალაში რეგულარული საჰაერო მიმოსვლის აღდგენის შემდეგ შევა. წესები ეხება როგორც მგზავრებს, ასევე ავიაკომპანიებს და ზოგადად სექტორში მომუშავე ფიზიკურ თუ იურიდიულ პირებს. რა სტანდარტების დაცვა მოგვიწევს და როგორ უნდა იზრუნონ თავად აეროპორტებმა და ავიაკომპანიებმა ჩვენს უსაფრთხოებაზე. გიორგი მოლოდინაშვილი საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი ლევან კარანაძე სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორს მასპინძლობს. გიორგი, მოგესალმებით. დილა მშვიდობის ბექა მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს განსხვავებული ფორმატით გერთვებით სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ახალი ოფისიდან და დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარია სააგენტოს დირექტორი ლევან კარანაძე, რომელთანაც ვისაუბრებთ იმ ახალ რეგულაციებზე და რეკომენდაციებზე, რომელიც შეიქმნა კორონავირუსის გავრცელების პრევენციის კუთხით და რომელთა დაცვაც სავალდებულო იქნება რეგულარული რეისების აღდგენის შემდეგ. მე მივესალმები ლევან კარანაძეს, რომელთანაც ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო. ლევან, ძალიან დიდი მადლობა
მადლობა დღევანდელი მონაწილეობისთვის. მე მადლობა უნდა გადაგიხადო იმისთვის, რომ შენ შეასრულე შენი პირობა და დღეს ეთერში პირველად ისაუბრებ ამ მოთხოვნებზე და რეკომენდაციებზე. მოდი პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ჩვენი ტელემაყურებელი ელოდება, რომ სააგენტოს პირველი პირისგან გაიგოს იმ ახალი რეგულაციების და მოთხოვნის შესახებ, რომლის დაცვაც მათ მოუწევთ მას შემდეგ, რაც რეისები აღდგება. მოგესალმები გიორგი, მივესალმები მაყურებელს. 5 ივნისს დაამტკიცა ჯანდაცვის სამინისტრომ რეკომენდაციები, რომლებიც შემუშავდა სააგენტოს მონაწილეობით. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ამ პროცესში ჩართული იყო როგორც ინდუსტრია, აი აეროპორტები, ჩვენ ეს კონსულტაციებს დავაგზავნეთ ასევე ავიაკომპანიებთან გაიდლაინები და ეს გაიდლაინები დაეფუძნა ევროკავშირის მიერ გამოცემულ დოკუმენტს, ასევე გათვალისწინებულ იქნა საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის და იკაოს სამოქალაქო საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ უკვე გაწერილი რეკომენდაციები. ასე რომ სრულ შესაბამისობაშია საერთაშორისო სტანდარტებთან და მოთხოვნებთან და ჩვენ ინდუსტრია იწყებს მზაობას ამ კუთხით. აეროპორტები არის მომზადების პროცესში, ავიაკომპანიებმა უკვე ამ თემას ცოტა მოგვიანებით შევეხოთ, ლევან. მე პირველ რიგში მაინტერესებს, რომ დეტალურად ავხსნათ ის მოთხოვნები და რეკომენდაციები ჩვენს ტელემაყურებლებს, რომელიც დაცვაც მოუწევთ ტერმინალში ყოფნის დროს, გაფრენის ტერმინალში, საჰაერო ხომალდზე ასვლის შემდეგ და ჩამოფრენის ტერმინალში. ესე იგი პრინციპში სრულად მოიცვა მგზავრობის ყველა ფაზა ამ რეკომენდაციებმა და რომ გავყოთ რამოდენიმე ფასად, ეს არის გაფრენის წინა პროცესი, არის ბორტზე ყოფნისას თუ რა მოთხოვნები უნდა იყოს დაცული და ასევე ჩამოფრენის ტერმინალში რა პირობები უნდა შესრულდეს. ძირითადი რაც არის და რაც უკვე ჩვენს ყოველდღიურობაში შემოვიდა, ეს არის დამცავი პირბადის ტარება, როგორც ტერმინალში, ისე საჰაერო ხომალდის ბორტზე, ანუ პრაქტიკულად სრული მგზავრობის პროცესისას გზავრი ვალდებულია რომ იყოს პირბადით შენიღებული. ასევე მომსახურე პერსონალის მიმართ არის იგივე მოთხოვნები, კიდევ უფრო მეტი დამცავი პირადი დამცავი საშუალებები, როგორც არის დაცვის ფარი, აგრეთვე ხელთათმანები, პირბადე. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი ელემენტი არის ეგრეთ წოდებული სოციალური დისტანცია, რომელიც განისაზღვრება როგორც 1.5 მეტრის სიდიდით, ოდენობით, ანუ ეს დისტანცია არის ყველგან დაცული აეროპორტში, როგორც გაფრენის ასევე მოფრენის დროს. ხშირი არის კითხვები საჰაერო ხომალდის ბორტზე როგორ უნდა იყოს დაცული დისტანცია. რეკომენდაცია როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების, ისე ჩვენს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოცემულ გაიდლაინებში არის, რომ მაქსიმალურად შეძლებისდაგორად იყოს დისტანცია დაცული, როდესაც იქნება ამის საშუალება ბორტზე. ძალიან ბევრი შეკითხვა იყო, როგორ უნდა განლაგდეს საჰაერო ხომალდზე მგზავრები ისე, რომ არ დაზარალდეს ავიაკომპანია. ვიცით, რომ ნებისმიერი ადგილი, რომელიც დაიკარგება ამ საფუძველზე, ეს არის ზარალი ავიაკომპანიისთვის. თუ არის რაიმე კონკრეტული ამ კუთხით და როგორი განლაგება უნდა კონდეს მგზავრებს საჰაერო ხომალდზე? არაერთხელ ითქვა ჭადრა განლაგების თაობაზე, მაგრამ არც ერთმა ავიაციაში თქვა ესეთმა სერიოზულმა კომპანიამ ან ორგანიზაციამ ავტორიტეტულმა ეს რეკომენდაცია არ გასცა, შესაბამისად ჩვენც არ გავითვალისწინებთ მსგავსი რეკომენდაცია და დასნიშნავს ეს იმ ვითარებაში, როდესაც იქნება დაბალი დატვირთვები, ცხადია კომპანიას რეკომენდაცია ეძლევა, რომ მგზავრები დააშოროს ერთმანეთს მაქსიმალურად. ხოლო თუ როდესაც დატვირთვები გაიზრდება, ჩვეულებრივად განთავსდებიან მგზავრები და იმის გათვალისწინებით, რომ საჰაერო ხომალდში, თავარი კითხვა არის, რატომ იქნა ეს დასაშვები, იმის გათვალისწინებით, რომ მეცნიერულად დაამტკიცეს საჰაერო ხომალდის მწარმოებლებმა და თვითონ ინდუსტრიამ, რომ საჰაერო ხომალდში არის ჰაერის ხარისხი ძალიან მაღალი დონის და გაწმენდა ფილტრაცია არის უზრუნველყოფილი ძალიან მაღალ ეფექტურად, შესაბამისად აუცილებლობა იმისა, რომ სავარძლის გამოტოვებით იყოს მგზავრები განთავსებული, არ დგას. თან იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ იქნება პირადი დაცვის საშუალებები, პირბადეებით მგზავრები, ასევე ეკიპაჟი აღჭურვილი, ასევე ძალიან ბევრი სერვისები, თქვა კვების სერვისი იქნება შეზღუდული და ინტერაქცია, ანუ შემხებლობა როგორც ეკიპაჟის მგზავრებს ნაკლებ ავიარეისებზე იზღუდება კვების მიცემა. მოკლე ფრენასთან დაკავშირებით და რაც ითვლება 3 საათზე ნაკლები ფრენის შემთხვევაში, ჩვენ მხარი დაუჭერეთ ამ რეკომენდაციას, რომ ბორტზე კვების სერვისი იყოს შეზღუდული. ასევე თქვა ბორტზე რაც გაყიდვები, ზედმეტ ჟურნალების, სარეკლამო კამპანია და
მსგავსი სახის პროდუქცია არის შეზღუდული. სამ საათამდე ფრენაზე ცოტაღანი მოთმენა მოგვიწევს და კვებას ვერ მივიღებთ. ან წინასწარ ჩვენივე გამზადებული საკვებით შეიძლება მივიღოთ. ანუ შეუძლიათ რომ გზავრებს თავის საკვები ცხადიან შეუძლია საკვებით და სასმელი წყლით კი რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც საუბარი არის ხანგრძლივ ფრენაზე, ახლა ეს რეკომენდაცია არ მოქმედებს, მაგრამ კვებაზე ბევრი იყო კითხვა. მთავარი ამოსავალი არის ის, რომ ნაკლები იყოს შეხება, როგორც ეკიპაჟის წევრებს შორის და ესე არის მოძრაობა. თავარია რომ გზავრების ჯანმრთელობა დავიცვათ და თავიდან ავირიდოთ ზედმეტად ისე ვირუსის გავრცელება. ან ჩვენი რეკომენდაციები ეფუძნებოდა ერთადერთ მიზანს, რომ ფრენების აღდგენისას და ეს ფრენები გაცხადდა რომ აღდგება პირველი ივლისიდან ეტაპობრივად, ფრენების აღდგენისას ყველანაირად იყოს შემცირებული რისკი და ჩვენი გზავრებისთვის და ზოგადად მგზავრობისთვის პროცესი იყოს უსაფრთხო. სამგზავრო გადაყვანა გადაჯდა საკმაოდ კომპლექსური თემაა. მაგრამ ჩემი შეკითხვა მდგომარეობს იმაში, რომ ეს დამატებითი ზომები ხო უფრო არ გაართულებს ამას პროცედურულად და ხო არ გამოიწვევს ეს ვთქვათ ტერმინალებში რიგებს ან ავიარეისების დაგვიანებას, რაც ნეგატიურად აისახება თვითონ ინდუსტრიაზე. ზოგადად ამაზე არის საუბარი საავიაციო სამყაროში, თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ პირველ ეტაპზე მაინც გიორგი არ იქნება დიდი დათვირთვები სავარაუდოდ და სამწუხაროდ. მეორე ფაქტორი არის ის, რომ ჩვენ შემთხვევაში საქართველოს სიტუაციაში ჩვენ პრაქტიკულად არ შეგვიწყვეტია რეისები, იცი შენ რომ აეროპორტებმა გააგრძელეს მუშაობა და მრავალი სატვირთო ფრენა იყო თუ სარეპატრიაციო ფრენას მოიმსახურა ჩვენი აეროპორტები წარმატებით და არ ქონია ჩვენ არც ერთი გადადების შემთხვევა ან ვირუსის გავრცელების кейსი და ამ იმედს გვაძლევს რომ ეს შეყოვნების გარეშე იქნება პროცესი ის რომ სრულად არის მობილიზებული სექტორი როგორც ავიაკომპანიების აეროპორტები შეკითხვა ზუსტად მდგომარეობს ამაში რომ რამდენად პირველ რიგში მაინტერესებს რამდენად იყოს ავიაციო სექტორი კერძო სექტორი მხედველობაში ამ პროცედურების შემუშავებაში და რამდენად არის მზადყოფნა ავიაციო ინდუსტრიიდან ამ წესების დაცვის კუთხით ჩვენ თავიდანვე, როდესაც კი ჯერ კიდე გაიდლაინები არ იყო დადებული, მაგრამ უკვე ვიღებდით საერთაშორისო ორგანიზაციებიდან საუკეთესო პრაქტიკას, რეკომენდაციებს, ხდებოდა სააგენტოს მიერ გავრცელება ამ ინფორმაციის ინდუსტრიისადმი. ცხადია, ინდუსტრია ემზადებოდა და იყო ჩართული პროცესში, როდესაც დაიდრაფტა პირველი პროექტის სამუშაო ვერსია გაიდლაინების და რეკომენდაციების, ესეც ასევე გაზიარებული იქნა აეროპორტებისთვის, ავიაკომპანიებისთვის. მივიღეთ მათგან რეკომენდაციები, შევაჯერეთ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ამ პროცესში ჩართული იყო დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, ეკონომიკის სამინისტრო, გაიმართა რამოდენიმე შეხვედრა, მათ შორის ინდუსტრიის მონაწილეობით და შემდეგ ეს შეჯერებული პროდუქტი უკვე ისე რომ თავსებადი ყოფილიყო საერთაშორისო მოთხოვნებთან დაიდო და გამოქვეყნდა. ლევან, ვიცით რომ პანდემიით შექმნილი კრიზისის გამო ავიაცია ძალიან დიდ ფინანსური კრიზისის პერიოდში იმყოფება. მინდა შეგეკითხო, რას ფიქრობ, ახალი ზომების მიღება, რომელიც გარკვეულ ფინანსურ დანახარჯებთან არის დაკავშირებული ინდუსტრიის მხრიდან, ხომ არ გამოიწვევს კერძო სექტორის მომსახურების გაზვირებას? ეს ძალიან კარგი შეკითხვა არის და ბევრი კომპანიაც ამ კითხვით მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციებსაც და საავიაციო ხელისუფლებებს. ნუ ცხადია ნებისმიერი დამატებითი პროცედურული ნაწილი, რაც დამატებითი მოთხოვნა გარკვეულწილად დანახარჯების ზრდას იწვევს. თუმცა, როდესაც საუბრობთ ამ კონკრეტულ დანახარჯებზე, ახლა არ ჩადებულა ისეთი არაფერი ამ მოთხოვნებში, რაც ვერ შეიძლება რომ დაკმაყოფილდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საუბარი არის პირბადეების ტარებაზე, სოციალური დისტანციის დაცვაზე, პირადი ჰიგიენის დაცვაზე, სადეზინფექციო საშუალებების გამოყენებაზე, მაგალითად ავიაკომპანიებისთვის დამატებითი ფილტრების მონტაჟის ვალდებულება. ფილტრებზეც გიპასუხებთ თანამედროვე საჰაერო ხომალდებში, აი რა HEPA ფილტრებსაც ეძახიან, ეს არის მაღალეფექტური გამწმენდი ფილტრები ჰაერის. პრაქტიკულად ჩვენ მოვიკითხეთ წარმოებლებთან და თანამედროვე თვითმფრინავები თითქმის ყველა აღჭურვილია ამ HEPA ფილტრებით. უბრალოდ, რა თქმა უნდა, ეს კარგიც არის, ამ ვირუსის გარეშეც უნდა ყოფილიყო და არის ისედაც. პრინციპში ბევრი კომპონენტი, რაც უკვე ჩვენ ამ მოთხოვნებში ავსახეთ, დაკმაყოფილებული იყო და უკვე სრულდებოდა ავიაკომპანიების მიერ, ზუსტად ამ პერიოდში, რაც იყო პანდემიის გააქტიურება და აი პარალელურად ფრენებს ახორციელებდნენ ჩვენი კომპანიებიც და აეროპორტებიც ემსახურებოდა მგზავრებს. ბევრი დამატებითი ისეთ სიახლე არ შემოდის, რომ ეს ფინანსურად იყოს იმხელა ტვირთი, რომ რაღაც კატასტროფულად გააძიროს. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი ეწოდება იმ კითხვას, რაც მე მინდა რომ დაგისვა. როდის გაიხსნება საჰაერო სივრცე და როდის აღდგება რეგულარული მიმოსვლა
და ის გამოცხადებული თარიღი, რომელიც აქამდე ვიცოდით, ხوار შეიცვლება გარკვეული გარემოების გამო. თარიღი არის გამოცხადებული, იცი, 1 ივლისიდან ეტაპობრივი აღდგენა. ჩვენ დავალება გვქონდა მიღებული სექტორს მთავრობისგან, რომ ყოფილიყავთ სრულ მზაობაში ამ პერიოდისთვის. ჩვენ თვითონ ავიღეთ ვალდებულება, რომ 15 ივნისისთვის უკვე მზად იქნებოდა ინდუსტრია იმისთვის, რომ მიიღო ფრენები, რეგულარული ფრენები აღედგინა. პრინციპში ამ გეგმას მიუყვებით სრულად, იმიტომ რომ ივნისის დასაწყისისთვის დაგეგმილი იყო, რომ გაიდლაინები გამოქვეყნდებოდა, სწორედ ასეც მოხდა, გასულ კვირას გამოქვეყნდა ეს გაიდლაინები. აეროპორტები პრაქტიკულად უკვე მომზადებულია, იცით, რამოდენიმე შეხვედრა გქონდა ჩვენ აეროპორტებში, არის დასტიკერებული, არის დამცავი ფარები აღჭურვილი, ან პროცესები ყველა გავლილია, პერსონალი მომზადებულია, შესაბამისად პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ 15 ივნისიდანაც კი იმ შემთხვევაში თუ იქნება გადაწყვეტილება მიღებული, რომ ამა თუ იმ მიმართულებით გაიხსნას ფრენები, რეგულარულ ფრენებზე არის საუბარი, ჩვენ ვთვლით, რომ ინდუსტრია უკვე მზად იქნება 15 ივნისისთვის სრულად რომ ესეთ ფრენები აღდგეს. მე მაინტერესებს რომელი მიმართულებით იგეგმება ავიარეისების აღდგენა და ასევე მინდა კითხო სააგენტოს დირექტორს, რომელი ქვეყნის მიმართულებით მას მოენატრა მოგზაურობა და რომელი ქვეყნის მიმართულებით გაფრინდებოდი რეისების აღდგენის შემდეგ. სამსახურეობრივი მივლინებებიდან გამომდინარე, ჩემი ძირითადი დანიშნულების პუნქტი ბრიუსელი და პარიზი იყო, კიოლნი ასევე. აქ ჩემს მონატრებაზე არ არის, მე მესმის ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის და ყველა საინტერესებს. გიორგი, მთავარი არის შემდეგი სიტუაცია, რომ ჩვენ პანდემიასთან ბრძოლაში სახელმწიფომ გამოიჩინა მაღალი პასუხისმგებლობა და მაღალი ეფექტური მენეჯმენტი, შესაბამისად გვაქვს ძალიან შთამბეჭდავი ციფრები და პრაქტიკულად კითხვის ნიშნის ქვეშ არც ერთი ქვეყნიდან არ დამდგარა საქართველოსთვის საჰაერო სივრცის გახსნის საკითხთან. როდესაც არის საუბრები და იცი ძალიან აქტიურად არის ჩართული ეკონომიკის სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ პროცესში, არის ორმხრივი მოლაპარაკებები პარტნიორ ქვეყნებთან, ყველას ძალიან მაღალ შეფასებას აძლევს ამ ჩვენ შედეგებს ამ ციფრებს. შესაბამისად პრობლემა იმისა, რომ საქართველოსთან საჰაერო მიმოსვლა აღდგეს პანდემიის ვითარების გამო, არ დგას. სიტუაცია არის შემდეგი, რომ თვითონ ქვეყნებში, ანუ ევროკავშირის ქვეყნებში, რომელთანაც მოლაპარაკებები მიმდინარეობს, ჯერჯერობით არ არის ბოლომდე გადაწყვეტილი, არის საუბარი 15 ივნისიდან გაიხსნას მესამე ქვეყნებისთვის, თუმცა ესეც ძალიან ცვალებადი გარემოა და შესაბამისად კონკრეტული ქვეყნების ჩამონათვალი პირობითი ჩამონათვალი არსებობს ჩვენ რასაც ჩართული ვართ მოლაპარაკებებში, გაჟღერდა ისრაელი, გაჟღერდა ჩეხეთი. მაინტერესებს რა კრიტერიუმები იქნება ძირითადად იმ ქვეყნებისთვის, ანუ ქვეყნების შერჩევის კუთხით, სადაც გაიხსნება, ვთქვათ, რეგულარული ავიაგადაზიდვები. ძირითადი კრიტერიუმი არის ბუნებრივი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და დინამიკა, ტრენდები. ანუ ეს ეპიდემიოლოგიური როგორც საერთო ციფრები, მთლიანი მაჩვენებლები, ისე ფარდობითი მაჩვენებლები, პირობითად 100,000 ან 1000 მოქალაქეზე რამდენი შემთხვევა, რამდენი ახალი შემთხვევა არის. სხვადასხვა ქვეყანამ სხვადასხვა მიდგომა დააწესა ამასთან მიმართებაში. არის ქვეყნები, რომლებიც ამბობენ, რომ ბოლო 2 კვირის განმავლობაში თუ იყო, არ ვიცი, 1000 მოქალაქეზე 15 შემთხვევაზე ნაკლები მაშინ გაუხსნით. არის პრიბალტიკის ქვეყნებს ესეთი დამოკიდებულება, მაგრამ მთავარი კრიტერიუმი არის ეპიდემიოლოგიური სიტუაცია და აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის შესაბამისი ექსპერტების და სპეციალისტების ჩართულობა, ჯანდაცვის მხრიდან გულისხმობ. ესეთი შემთხვევა იყო, გუშინ მკითხულობდი ინფორმაციას, მაგალითად ისრაელში მეგურიონის აეროპორტი, რომელსაც ფიქრობდნენ, რომ მანამდე გახსნიდნენ, დაიკეტა და გადაიდო 1 ივლისამდე. აი ეს სწორედ მადლობა ამ დამატებით ინფორმაციას და კომენტარისთვის. ზუსტად ამიტომაც არის ძალიან რთული. ჩვენ როდესაც საუბრობთ გახსნაზე, საუბრობთ პრინციპებზე, ანუ გაიხსნება მიმართულებები, რომლებიც იქნება უსაფრთხო. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მნიშვნელოვანია ეს მონაპოვარი, რაც გვაქვს ამ ეტაპისთვის ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან გამომდინარე, არ გავაუარესოთ და ავიაცია და საჰაერო მიმოსვლა არ გახდეს ერთ-ერთი ფაქტორი, რის გამოც შეიძლება გავრცელება გამოიწვიოს ვირუსის ქვეყანაში. აქედან გამომდინარე ეს პროცესი არის მუდმივ რეჟიმში, ახლა მიმდინარეობს ახლაც. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საუბარი იყო ისრაელზე, ჩეხეთზე, ავსტრიაზე, პრიბალტიკის ქვეყნები, უნგრეთი, სხვადასხვა მიმართულებები. ანუ ჩვენ უყურებთ ყველა მიმართულებას პრინციპში, მაგრამ დამოკიდებულია იმაზე, თუ ამა თუ იმ ქვეყანაში რა ეპიდემიოლოგიური სიტუაცია იქნება
და ამის შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, როგორც ახსენეთ ჩვენ ისრაელთან მქონდა ძალიან მჭიდრო და გვაქვს კომუნიკაცია, ასევე საბერძნეთთან, მაგრამ არ არის დამოკიდებული მხოლოდ ჩვენ მხარეზე, ეს ორმხრივი პროცესია, თუ იქნება მზაობა მათი მხრიდან და საბოლოოდ შეჯერდებიან ჩვენი ეპიდემიოლოგები და ჩვენი საგარეო სტრუქტურები, რომ მიმართულების გახსნა არის შესაძლებელი, უკვე უწყებათა შორის საფრთხეზე იქნება მიღებული გადაწყვეტილება და ამის მიხედვით იმოქმედება. ლევან, მაინტერესებს როგორი აქტიურობა ავიაკომპანიების მხრიდან, განსაკუთრებით აღმოსავლეთის მხრიდან, სადაც რეალურად რეისები სრულდება, უფრო გაცილებით ადრე დაიწყო ეს პროცესი, ვიდრე დასავლეთის ქვეყნებში. არის თუ არა რომელიმე ავიაკომპანია, რომელმაც შემოიტანა საქართველოში ფრენისზე ნებართვის განაცხადი? განაცხადები იყო შემოტანილი მანამდეც, ანუ ეგრეთ წოდებული განრიგების დასამტკიცებლად, გიორგი რო განრეს სლოტები რო ქონოდათ, 36 კომპანიასთან მქონდა ჩვენ კომუნიკაცია ამ რამოდენიმე ხნის წინ და პრაქტიკულად ყველამ დაადასტურა რომ ექნებოდა მზაობა, ოღონდ დამოკიდებულებული იქნებოდა ისევ ეს ყველაფერი ეპიდემიოლოგიურ ვითარებაზე და იმ კონკრეტულ ქვეყნებში მათი საავიაციო ხელისუფლების თუ სამთავრობო სტრუქტურების გადაწყვეტილებაზე. თვითონ კომპანიების მხრიდან მზაობა და ინტერესი არის ბუნებრივი. კიდევ ერთხელ მეორე ამას ხაზს უსვამ რომ ჩვენი ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან და ჩვენი წარმატებული кейსიდან გამომდინარე კომპანიებს აქვს სურვილი რომ აქ განაახლონ ფრენები, იქნება მწვანე კორიდორები, ეგრეთ წოდებული უსაფრთხო დერეფნების მიხედვით თუ სხვა პრინციპების და კეთილი, ლევან, აუცილებლად უნდა გითხო სამომავლო თქვათ სამომავლო გეგმების და პროგნოზის შესახებ. მე ვიცი რომ შენ რეგულარულად ახდენ ამ პროცესების ანალიზს, ასევე შეხარ ჩართული აქტიურად სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში შენი სტატუსებიდან გამომდინარე, რომელსაც არ ჩამოვთვლით დღეს. როგორია ხედვა საავიაციო სექტორის განვითარების პერსპექტივის თვალსაზრისით, როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე საქართველოში? საერთოდ პროგნოზები ამ სიტუაციაში არის ძალიან საარისკო საქმეა, კი. ჩართული ვარ პროცესში ჩვენ სრულად, გიორგი მართლაც და დღესაც მექნება ჩართვა სამოქალაქო საერთაშორისო ორგანიზაციასთან სერიოზული შეხვედრა არის ონლაინ კონფერენცია. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ სამწუხაროდ ნეგატიური პროგნოზები ამართლებს ამ სიტუაციაში. იყო რამოდენიმე სცენარი, იცი შენ ოპტიმისტური, რეალისტური და პესიმისტური და რასაც ჩვენ ახლა ვადევნებთ კურსს, იქიდან გამომდინარე რომ ეპიდემიასთან ბრძოლა ჯერ კიდევ აქტიურ ფაზაში არის მსოფლიოში და გლობალურად, აი პესიმისტური ტრენდით მივდივართ. დანაკარგებს თუ რაც შეეხება იქნება მრავალმილიარდიანი დანაკარგები, ორ კვირაში ერთხელ აიატა აქვეყნებს ახალ მონაცემებს და 10 და უკვე 300 მილიარდს რო. პროგნოზები არც ისე პოზიტიურია და უფრო URS-ისკენ უნდა URS-ისთვის უნდა ვემზადოთ ვიდრე ჩვენ მოლოდინები. ველოდებით რომ წლის ბოლომდე თუ დინამიკა იქნება ასეთი როგორც ახლა ანუ აი გააჩენ როგორ განახლება ფრენები, ალბათ 50%-მდე ავალთ წინა წლის მონაცემებს. ლევან, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. მე მინდა წარმატება გისურვო და წარმატება უსურვო სრულიად საქართველოს ავიაციო ინდუსტრიას და არა მარტო საქართველოს ავიაციო ინდუსტრიას. მე ვემშვიდობები ლევან კარანაძეს. მე მინდა ჩვენს ტელემაყურებლებს მშვიდობიანი კვირა უსურვო და ჩვენ უკვე შევხვდებით მომავალ ორშაბათს დროებით. როგორ შეცვალა კორონავირუსმა მოგზაურობა, რა წესების დაკმაყოფილება გვიწევს ჩვენ როგორც მგზავრებს და რა ტიპის უსაფრთხოების სტანდარტები შემუშავდა აეროპორტებში. კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ ამ თემაზე. ვრცლად მარიამ ადამია და პრაქტიკაში გვაჩვენებს რა ხდება ტერმინალში, მანამ სანამ საჰაერო ხომალდზე მივალთ. რა გვიჭერს, მარშრუტი გვიჭერს რაღაცა, ვიმგზავროთ. მარიამ არავის არ გაუგზავნიათ. ასევე თავად პერსონალის უსაფრთხოებისთვის არის საჭირო. მე ახლა პრინციპში შევალ ტერმინალში და ყველა ნაბიჯს დეტალურად გაჩვენებთ თუ რა გზა უნდა გაიაროს მგზავრმა მანამ სანამ საჰაერო ხომალდზე აღმოჩნდება. ნომერ პირველი წესი ისევ და ისევ რა თქმა უნდა პირბადი არის, თუმცა მე დროებით მას არ გავიკეთებ, გამომდინარე იქიდან რომ უკეთესად აგიხსნათ თუ რა პროცედურების გავლა მოგიწევს უსაფრთხოების თვალსაზრისით მოგზაურობის დროს. შემდეგი ნაბიჯი როგორც ხედავთ ეს არის დეზობარიერი და უკვე შემოვდივართ ტერმინალში. შემდეგი ნაბიჯი, რომელიც თითოეულმა მგზავრმა და ასევე მომუშავე ადამიანმა აეროპორტში უნდა დაიცვას, ეს არის ვიდეო სკრინინგი. როგორც ხედავთ, არის უკონტაქტო ყველაფერი.
აუცილებელია გავიზომოთ სიცხე. ცხადია, ტემპერატურის აღმოჩენის შემთხვევაში შენობაში არ დაგუშვებენ, ჩემი ტემპერატურა 35 გრადუსი არის. აუცილებელი პირობაა და შემდეგი ნაბიჯი არის, რა თქმა უნდა, ჰიგიენის დაცვა. შესაბამისად, ტერმინალის შემოსასვლელშივე დგას უკონტაქტო ხელის საშუალებები, დეზინფექციის საშუალებები. და აქეთ წამოდი მაყურებელსაც რომ ვაჩვენოთ, არის მარკირებული ტერმინალი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით გაფრენის ტერმინალში და აქვე შეგახსენებთ, რომ აეროპორტი არის გადატიხრული ორ ზონად. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საერთო სივრცეში, აქ შემოსვლა შეუძლია ყველას. უკვე ბარიერების შემდეგ იწყება მგზავრთა მომსახურების ზონა. ამ ბარიერების იქით შესვლა შეუძლია მხოლოდ მგზავრებს და ასევე აეროპორტის თანამშრომლებს. გამონაკლისის სახით დაიშვა მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისა და ბავშვების გამცილებლები. როგორც ხედავთ, არის მარკირებული იმისათვის, რომ უსაფრთხო დისტანცია იყოს ადამიანებს შორის დაცული. აქვე დადო თუ შეგიძლიათ დაანახო მაყურებელს ბანერები, რომლებიც ინფორმაციული ბანერები არის, რომ გვამცნოს თუ რა უნდა გავაკეთოთ ტერმინალში შემოსვლისას. იგივე ვითარება არის გაფრენის ჩამოფრენის ტერმინალში, უბრალოდ ჩვენ ახლა ვიმყოფებით გაფრენის ტერმინალში. რაც შეეხება უკვე სარეგისტრაციო დახლებს. როგორც ხედავთ, 40-ვე სარეგისტრაციო დახლი არის აღჭურვილი უსაფრთხო მინის ბარიერებით. შესაბამისად, პასპორტისა და ბარგის შემოწმების დროს პირადი კონტაქტი მგზავრსა და ასევე აეროპორტის თანამშრომელს შორის არ იქნება. დაცული არის ყველა იმისათვის, რომ არ დაინფიცირდნენ ადამიანები და ერთმანეთს არ გადასდონ. ასეთი არის აეროპორტში მიმდინარე უსაფრთხოების ზომები, რომელიც მგზავრმა უნდა დაიცვას, მანამ სანამ საჰაერო ხომალდში აღმოჩნდება. ახლა თან ვიაროთ და თან მოგიყვებით რა ხდება საჰაერო ხომალდში. როგორც ხედავთ, სკამებს შორისაც დისტანცია უნდა იყოს დაცული. ახლა რაც შეეხება საჰაერო ხომალდს, როდესაც აღმოჩნდებით საჰაერო ხომალდში ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, პირბადე უნდა გქონდეთ, ერთი თან უნდა ატაროთ, ხოლო მეორე უნდა გქონდეთ თან, იმისათვის რომ გარკვეული დროის შემდეგ გამოიცვალოთ. ცხადია, იქაც აუცილებელი არის მგზავრებს შორის დისტანცია, ისე უნდა იყოს ადგილები განაწილებული, რომ ადამიანებს ერთმანეთთან ახლო კონტაქტი არ ქონდეთ. ასევე კიდევ ერთი რეკომენდაცია და მოთხოვნა, რომელიც გაიწერა საქართველოში ავიაციის მიმართულებით, ეს არის ეს ეხება კვებას, რომლის თანახმადაც 3 საათზე ნაკლები ფრენის დროს იკრძალება ბორტზე კვება, ხოლო ყოველი რეისის შემდეგ თვითმფრინავი გაივლის დეზინფექციას და სველი ტიპის წმენდას. ასეთი არის კორონავირუსის შედეგად შემუშავებული უსაფრთხოების ზომები და სტანდარტები საქართველოში. ახლა რაც შეეხება მსოფლიოს, თუ როგორ შეცვალა კორონავირუსმა თამაშის წესები მსოფლიო ავიაციაში, ამას უკვე ჩვენი სიუჟეტი და მოგიყვებით. საქართველოში თბილისის საერთაშორისო აეროპორტში კი აი ასეთი მდგომარეობა ჯერჯერობით არავინ არ არის, ხოლო რამდენიმე დღის წინ ნათია თუნავა იმყოფებოდა ვიზიტით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, შეამოწმდა აბსოლუტურად ყველაფერი შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, იმისათვის რომ მგზავრები და ასევე უშუალოდ აეროპორტის თანამშრომლები იყვნენ სრულიად დაცულები და უსაფრთხოდ. ავიაკომპანია Lufthansa მასშტაბურ რეორგანიზაციას გეგმავს, რომლის თანახმადაც ნომერ პირველი ნაბიჯი მომსახურე პერსონალის შემცირება იქნება. შემდეგ ეტაპზე კი ძირითად აქტივებს გაყიდის. ცვლილებები მიზნად სახელმწიფოსთვის 9 მილიარდი ევროს ღირებულების კრედიტის უკან დაბრუნებას ისახავს, რომელიც მან მაისში მიიღო. ამას ემატება პირველ კვარტალში 2 მილიარდი ევროს ოდენობის ზარალი და წინასწარი პროგნოზი, რომლის თანახმადაც ძველი პოზიციების დაბრუნებას წლები დასჭირდება. ამიტომაც მიმდინარე წელს კომპანიაში სამსახურიდან წავა მინიმუმ 10,000 თანამშრომელი და პირველად ბოლო 30 წლის განმავლობაში Lufthansa გერმანიის საფონდო ინდექს DAX დატოვებს. როგორც ჩანს, გერმანულ ავიაკომპანიას რთული წელი ელოდება, ისევე როგორც იტალიურ Alitalia-ს, რომელიც ორთვიანი პაუზის შემდეგ ემზადება შიდა და გარე ფრენების აღდგენისთვის. პირველი მიმართულება კი იქნება ნიუ-იორკი, მადრიდი და ბარსელონა. კომპანიის გეგმის თანახმად ივნისში 36%-ით მეტი რეისი შესრულდება მაისთან შედარებით, ხოლო მესამე კვარტალში პანდემიის დაწყებამდე არსებული მდგომარეობის 40% აღდგება. ნახოთ რა გამოუვა, თუმცა ფაქტია, რომ არასახარბიელო ფინანსურმა ვითარებამ განაპირობა სახელმწიფოს ჩართულობა, რომელიც 3 მილიარდი ევროს ფინანსურ დახმარებას გულისხმობს.
კორონავირუსი რომ დამანგრეველი აღმოჩნდა ავიაციისთვის, ამ ფაქტსა და სტურებს ყველა ავიაკომპანია, მათ შორის EasyJet, რომელიც თანამშრომლების მესამედს, ანუ დაახლოებით 4500 ადამიანს სამსახურიდან უშვებს და 2023 წლამდე მძიმე მდგომარეობას აანონსებს სექტორში. ანალოგიურია მდგომარეობა მაგალითად British Airways-ში, Ryanair-სა და Wizz Air-ში, თუმცა კრიზისის გვერდი არაულია არც Boeing-ისთვის, რომელიც 12000 თანამშრომლის გაშვებას გეგმავს კომპანიიდან. ახლა რაც შეეხება მოგზაურობას, ყველა საერთაშორისო უსაფრთხოების ზომების დაცვის პარალელურად ქვეყნებს დამატებითი რეგულაციები აქვს შემუშავებული და მაგალითად კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით 8 ივნისიდან ყველა მგზავრს, რომელიც ბრიტანეთში გადაწყვეტს მოგზაურობას, 2 კვირა თვითიზოლაციაში მოუწევთ ყოფნა, რასაც ბრიტანული ავიაკომპანია არ ეთანხმებოდა და საპირისპირო გეგმებს აანონსებს. 14 დღიან კარანტინთან დაკავშირებით ევროკავშირში შემავალი ქვეყნები თანხმდებიან, რომ ეს იქნება არაეფექტიანი ნაბიჯი ტურიზმის გაჯანსაღების თვალსაზრისით, ამიტომ უმრავლესობა მგზავრებისგან ითხოვს მხოლოდ COVID-19-ის ტესტს. რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტი რიგ საკანონმდებლო ინიციატივებს სავალდებულოდ უნდა ახდას სრულებები 2020 წელს ამოქმედა და რომელიც საკანონმდებლო ინიციატივებისთვის არის სავალდებულოა და ზოგადად რას გვაძლევს და არის თუ არა რიგას გავრცელება საჭირო ყველა საკანონმდებლო ინიციატივაზე. დავით კლიაშვილი მას პინძლობს დღეს დავით მაისურაძე სილიონის ასოცირებულ პროფესორს კორპორატიული და კომერციული სამართლის ცენტრის დირექტორს დილა მშვიდობის დავით მოგესალმებით. დილა მშვიდობის ბექამ მივესალმები მაყურებელს. როგორც ბექამ თავის შესავალ ტექსტში აღნიშნა, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტს. შეიძლება დასახელება ცოტა რთული ჩანს, მაგრამ ჩვენ დღეს გადაცემაში შევეცდებით ვისაუბროთ თუ რა მნიშვნელოვანი დოკუმენტია ის ზოგადად საკანონმდებლო აქტებისთვის, ქვეყნისათვის და ასე შემდეგ. და ზუსტად ამ თემაზე სასაუბრო დღეს ჩვენ სტუდიაში სტუმრად გვეწვია ბატონი დავით მაისურაძე, დიდი მადლობა დავით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც ვთქვით, 2020 წლის 1 იანვრიდან კანონმდებლობაში შევიდა ცვლილება და რიგ საკანონმდებლო აქტებს თან უნდა ახდეს ეგრეთ წოდებული RIA, ქართულად აბრევიატურით უკვე რეგულირების ზეგავლენის ანგარიში და მაყურებლისას უფრო ცხადი რო გახდეს რა დოკუმენტებზე ვსაუბრობთ, რა დანიშნულება აქვს ამ RIA-ს და უკვე შემდეგ შევალთ სიღრმეებში მის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობაზე და აუცილებლობაზე. რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტი არის მისაღები კანონ პროექტის თუ უკვე განხორციელებული კანონის კრიტიკული შესწავლის დოკუმენტი. გულისხმობ ორი მიმართულებით ხდება ამ დოკუმენტის ამ შესწავლის განხორციელება. ერთი ეს არის სამართლებრივი შესწავლა, სადაც ხდება ზოგადად მარეგულირებელი ჩარჩოს გაანალიზება, ევროკავშირის დირექტივების შესწავლა, საერთაშორისო ხელშეკრულებების და დოკუმენტების შესწავლა, თუ რამდენად არის მისაღები კანონ პროექტი საერთაშორისო მარეგულირებელ ჩარჩოსთან შესაბამისობაში. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ უფრო მეტად მნიშვნელოვანი ხაზი ამ რეგულირების ზეგავლენის შეფასების არის ეკონომიკური თვალსაზრისით შესწავლა მისაღები კანონ პროექტის თუ რა სახის ზეგავლენა შეიძლება ახდენდეს სტეიქჰოლდერებზე, ზოგადად დაინტერესებულ ჯგუფებზე, სახელმწიფოზე, რა ეკონომიკური ფაქტორების ზეგავლენის მოხდენა შეუძლია. რამდენად დადებით ან უარყოფით შედეგამდე მივყავართ. ეს რა თქმა უნდა არ არის სავალდებულო სახელმძღვანელო დოკუმენტი გადაწყვეტილების მიმღები პირებისთვის, მაგრამ ხო, დიახ, მთავრობისა და პარლამენტისთვის, თუმცა ეს არის ძალიან კარგი სარეკომენდაციო დოკუმენტი, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიმღებ პირებს ექნებათ მომზადებული სავარაუდო გულისხმობ, რომ შეიძლება მისი შინაარსი 100%-ით არ გამართლეს, მაგრამ ძალიან მაღალი ალბათობით გამართლებადი, საშუალო და ხანგრძლივი მოქმედ პერსპექტივაზე პასუხისმგებლობაც ექნებათ რაღაცნაირად დასაწყისში გაზიარებული, რომ ამას რომ მიიღებენ, შეიძლება ამ ტიპის გავლენა იყოს ეკონომიკაზე, ან რაღაც სამართლებრივ გარემოში. ესეთი დადებითი ან უარყოფითი შედეგი. დიახ, ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ხის პერიოდში, როდესაც RIA არ მზადდებოდა, ანუ რეგულირების ზეგავლენის ანგარიში, შესაძლებელი იყო, რომ ისეთი გადაწყვეტილება, ისეთი საკანონმდებლო ცვლილებები მიეღოთ გადაწყვეტილების მიმღებ პირებს, თუმცა კარგად დაწონილი არ იქნებოდა შესაძლო დადებითი და უარყოფითი მხარეები.
დიახ, ასე შეიძლება ითქვას. თუმცა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ზოგადად რეგულირების ზეგავლენის შეფასების მომზადება საკმაოდ დროს ჭირდება, როგორც მინიმუმ 4-6 თვე მაინც არის საჭირო იმისთვის, რომ სრულყოფილი დოკუმენტი მოვამზადოთ. აქედან გამომდინარე, მომავალშიც კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება, როდესაც კანონპროექტის მიღების დაყოვნება არის გაუმართლებელი და ამას ითვალისწინებს როდეს ნორმატიული აქტების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებაც, შესაძლებელია შეუძლებელი გახდეს ეს რეგულირების ზეგავლენის შეფასების ანგარიშის მომზადება და მის გარეშე მოხდეს კანონპროექტის მიღება. თუმცა, რა თქმა უნდა, რეგულირების ზეგავლენის შეფასებით ამ დოკუმენტის მომზადება ძალიან მნიშვნელოვანია. კანონპროექტის მიღება ამ დოკუმენტის ჩავერთვები მეც შემოგეჭრები რუბრიკაში. ერთ-ერთი არგუმენტი მათ შორის, რომელიც ჰქონდათ, თქვათ, რიას მოწინააღმდეგეებს ვერ ვიტყოდი, მაგრამ ადამიანებს ვინც ფიქრობდა, რომ ცოტა დროში უნდა გადაეწიოს რიას გავრცელებამ ყველა საკანონმდებლო ინიციატივას, იყო ის, რომ ის დროში გაწელოს კანონშემოქმედებით საქმიანობას ჩვენ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში გავდივართ რაღაც ეტაპებს, რომელსაც შეიძლება ჭირდებოდეს ჩქარა რაღაც ინიციატივების დამუშავება. ერთი არგუმენტი ეგ იყო და მეორე არგუმენტი იყო ის, რომ რესურსები, ანუ რიას ხარისხიანად მომზადება და ეს რესურსები შესაძლებელია ქვეყანაში იყოს მწირი. რამდენად ანუ საფუძვლიანი არგუმენტებია და რამდენად ისეთი არგუმენტებია, რომლის გამოც შეიძლება რომ გადავდო თქვათ მიღება. ორივე ძალიან საფუძვლიანი არგუმენტია, მაგრამ პოტენციურად დადებითი მისაღების შედეგი სარგებელი რაც შეიძლება რიასგან მივიღოთ, მე ვფიქრობ, რომ ბევრია. რესურსთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ზოგადად კვალიფიციური სპეციალისტების რაოდენობა ძალიან მცირეა საქართველოში, რომელსაც აქვს რიაზე მუშაობის გამოცდილება. ამ მხრივ შემიძლია აღნიშნო, რომ მაგალითად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს რეგულირების ზეგავლენის შეფასების სალექციო კურსი, სადაც რომელიც სხვადასხვა სპეციალისტების გულისხმობ, როგორც სამართლის სკოლის, ასევე ბიზნესის მიმართულების სპეციალისტების მონაწილეობით არის შექმნილი და მისი არჩევა შესაძლებელია ილიას უნივერსიტეტის სკოლების ნებისმიერი სტუდენტისთვის და ანუ ამზადებს მომავლის დაახლოებით 2 წელია რაც დიახ გვაქვს და მე მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ აქტუალური კურსია, ბევრი სტუდენტი არის შიგნით ჩაწერილი და ხო, რაც თქვენ ბრძანეთ, აი მომავლისთვის ვცდილობთ, რომ კვალიფიციური პერსონალის რაოდენობა გავზარდოთ. ძალიან მნიშვნელოვანი. და თუ ვიცი ჯერ ჩამონათვალი და ფარგლები რა ტიპის საკანონმდებლო აქტებს უნდა ახლდეს თან რია? მადლობა კითხვისთვის, კარგი კითხვა. ამჟამად პრინციპში ვიცით უფრო მეტად რას არ უნდა ახლდეს რია, ვიდრე იმას რას შეიძლება რომ ახლდეს. როგორც ამჟამად ნორმატიული აქტების შესახებ კანონით გამონაკლისები რეგულირების ზეგავლენის შეფასების მომზადებაზე ვრცელდება თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებზე, ასევე პენიტენციურ და პრობაციის საკითხებთან მიმართებაში არ არის აუცილებელი რომ რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტი მომზადდეს. და რაც მანამდე აღნიშნე, თუ დაყოვნებამ დაყოვნება გაუმართლებელი არის, რაც თქვენ ბრძანეთ ევროკავშირის ჩარჩოსა და დირექტივების დანერგვასთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ რეგულირების ზეგავლენის შეფასების გარეშე მივიღოთ საგამონაკლისო შემთხვევაში. დიახ, საგამონაკლისო შემთხვევაში. მე შემოვალა დისკუსიაში, მე მგონია რომ ცოტა პრობლემური საკითხია ერთი მხრივ ის რომ კი ჩვენ ვალდებულნი ვართ ძალიან მალე მოვაქციოთ იმპლემენტაცია იმ მოთხოვნების, რასაც ასოცირების ხელშეკრულება გვავალებს და მეორე მხრივ ზუსტად მათ იმპლემენტაციას ჭირდება კარგი შესწავლა და ანალიზი, რამდენად შეესაბამება ჩვენს რეალობას, ჩვენს არსებულ საკანონმდებლო გარემოს. არაბათილებს თქვა სიჩქარეს და არასორ გადაწყვეტილებას ეგრეთ. რა თქმა უნდა. და ვისაუბროთ ასევე უკვე არსებულ რეგულირების ზეგავლენის ანგარიშებზე. მე როგორც ვიცი, რამდენიმე კანონპროექტზე მომზადდა უკვე ესა იყო მეწარმეთა შესახებ კანონპროექტი, რომელიც სამწუხაროდ ანდრომდე თაროზია და ჯერჯერობით არ ეღირსა დღისშუქი, ასევე მოხმარებელთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებით კანონპროექტზე. თუ იცნობთ ამ რეგულირების ზეგავლენის შეფასების ანგარიშებს და თქვენი კომენტარები რამდენად სრულყოფილად კარგად იყო მომზადებული და რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ დოკუმენტების წარდგენა კანონპროექტთან ერთად, როდესაც თუ კი ეს კანონპროექტები პარლამენტში განსახილველად შევა.
მომხმარებელთა უფლებებთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ მომხმარებლის უფლებების დაცვის შესახებ კანონპროექტში კანონპროექტთან დაკავშირებულ რეგულირების ზეგავლენის შეფასების ანგარიშის მომზადებაში ილიას უნივერსიტეტის გუნდიც იღებდა მონაწილეობას სხვა უნივერსიტეტებთან ერთად. ამ ანგარიშის ეს პრეზენტაციაც, ამ დოკუმენტის პრეზენტაციაც მოხდა რამდენიმე დაახლოებით 1 წლის წინ და ამ მომხმარებლის უფლებებთან დაკავშირებით რამდენიმე სეგმენტი ქონდა უბრალოდ აღებული, მთელ კანონპროექტში არ განხორციელებულა, ეს ეხებოდა აღსრულების საკითხებს, სანქცირებას, ეხებოდა უსამართლო კომერციულ პრაქტიკას. თვითონ ილიას უნივერსიტეტს გვაქვს გაკეთებული რამდენიმე რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტი, მათ შორის ელექტროენერგიით ვაჭრობის მექანიზმთან დაკავშირებით, რაშიც ასევე აიცეტის გუნდიც იღებდა მონაწილეობას, ასევე გვაქვს ფინანსური კონტროლის დოკუმენტზე, რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტზე ნამუშევარი PMCG-ის კვლევით გუნდთან ერთად და ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ ერთი ეს არის კვალიფიციური პერსონალის არსებობა და მეორე მხრივ დროის არსებობა, იმიტომ რომ რომელიც ჭირდება ამ გამოხმაურება, ასე ვთქვათ, როგორია იმ ინიციატორი, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სტრუქტურების მე ჩვენ ვიცი, რომ კანონპროექტის ავტორი შეიძლება იყოს მთავრობა, რომელიმე სამინისტრო, პარლამენტთა ჯგუფი და ასე შემდეგ. მზადდება კანონპროექტი, მე თქვენ ან ნებისმიერი, ასე ვთქვათ, შერჩეული პირი ახორციელებს რეგულირების ზეგავლენის ანგარიშის მომზადებას და ამას საჯაროდ განსახილველად წარადგენს ან აწოდებს ინიციატორს. თუ გქონია პრაქტიკაში, რომ რიაზე ყოფილა, ასე ვთქვათ, ყისიერი, შინაარსობრივი და საფუძვლიანი გამოხმაურება. თუ კი გამოხმაურება არ იქნა იდეაში, ხომ, მხოლოდ რიას დაწერა დიდ სარგებელს არ მოგცემს ნამდვილად. გამოხმაურება ყოფილა, ყისიერი გამოხმაურება, როგორც წესი, ნაკლებად არის ხოლმე. თუმცა მეორე დადებითი ფაქტორი რაც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ, აი მაგალითად ეს დოკუმენტები რაც ჩამოვთვალე დევს ილიას უნივერსიტეტის ვებგვერდზე და საჯაროდ არის ხელმისაწვდომი და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ისეთ ნაკლებად ტერმინოლოგიური ენით ჩამოვაყალიბოთ რომ ძალიან მნიშვნელოვანია გასაგები იყოს. დიახ, ანუ ზოგადად საზოგადოებასაც შეუძლიათ დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ გაეცნონ, ნახონ, იმიტომ რომ ჩვენ მიერ განხორციელებულ რეგულირების ზეგავლენის შეფასების დოკუმენტებში ზოგადად მინიმალური მოთხოვნაა რომ ორი ვარიანტი მაინც უნდა იყოს ერთმანეთთან შედარებული, რამდენიმე ვარიანტი გვაქვს ხოლმე როგორც წესი განხილული და ეს ზოგად კარგ წარმოდგენას უქმნის დაინტერესებულ პირს, თუნდაც არა სპეციალისტ დაინტერესებულ პირს სფეროში არსებულ გამოწვევებზე და მათი გადაჭრის შესაძლო გზებზე. ეგეც პრაქტიკის ნაწილია, თუ ადამიანებს ეცოდინებათ დაინტერესებულ პირებს შეიძლება იმ სფეროში არაჩართულებსაც ეცოდინებათ რომ რია ყველა საკანონმდებლო ინიციატივა სჭირდება, ეცოდინებათ რომ რია არსებობს და წავლენ და ნახავენ და ხო ზოგიერთ კანონს აქვს ზოგიერთ წარა შეიძლება ვიღაცა მარც მოძებნოს ამაში შესაძლოა. ეგეც პრაქტიკის ამბავია მოკლედ გამოხმაურების ნაწილში მყისიერში და დავით უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ მეტი დრო არის, მაგრამ ბოლოს აი ძალიან მოკლედ რომ ვაპასუხოთ ერთი კითხვით. ერთია რამდენად გჭირდება დღეს რია, გჭირდება თუ არა? პასუხი შეიძლება იყოს კი. მე ვფიქრობ გჭირდება, ხო, ბევრი ამბობს რომ კი. მაგრამ მეორე რამდენად აი მზად ვართ კანონშემოქმედებითი საქმიანობა როგორია დღეს ჩვენი, ანუ ამდენ ზად არის ქვეყანა რომ ყველა ინიციატივაზე გავრცელოს რია. თქვენ შეფასება როგორია? ყველა ინიციატივაზე ძალიან მაღალი ალბათობით ვერ გავრცელდება. მე ვფიქრობ, რომ ინიციატივები შეზღუდულ რაოდენობაზე გავრცელდება, რომელთაც შეუძლიათ რაღაც ესეთი სადამფუძნებლო დოკუმენტის ხასიათს ატარებს. მაგალითად, მეწარმეთა შესახებ ახალ კანონპროექტზე აუცილებლად უნდა ჩატარებულიყო რია. იგივე დიახ, თუნდაც მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონპროექტზე აუცილებლად უნდა ჩატარებულიყო და ასე შემდეგ. კი ბატონო, მადლობა. სტუმრობისთვის დავით კლიაშვილი იყო სამართლის და ეკონომიკის რუბრიკის თანაწამყვანი ჩვენთან ერთად. დავით მაისურაძეს მასპინძლობდით. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. ვასრულებთ საქმიან დილას, საქმის კურს ეთერებში შევხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. დროებით.